Sportului mixtevebi, da o fixiră olimpiur tamașebze da, și să v-am zis, mi-e vot, istalova, rasat, nu zăgădați, olimpiuri, cartea, vă mulțumesc. Oriata strut vețel, sicit, tbilisi masmi zlobda, sa cartoloși, festival, sa halgaznu festival, tbilisi oriata strut vețel. Amiznit, kalax, aușenda, trasahio bisatvis, sportului pazebi, Europoli standardis მოთხოვნებით. Ramas დასაბამი მისცა ზოგადად ქვეყანაში კიდევ სპორტის განვითარებას, მათ შორის ტანვარჯიშის სახეობების განვითარებას. Ჩვენ მაშინ იცით ბრინჯაოს მედალი მოვიპოვეთ სპორტულ ტანვარჯიშში და ამან მისცა იმას საშუალება რომ გაიცნოთ ესე იგი 2016-დან ჩვენთან აქტიურად დაიწყო შემოსვლა სხვადასხვა ქვეყნების სპორტულმა ფედერაციებმა ნაკრებების დონეზე. Ისეთი ქვეყნები, როგორც არის ისრაელი, პოსტსაბჭოთა ქვეყნების რესპუბლიკები, თურქეთი, ბალტიის ქვეყნები, ევროპის ქვეყნები. ამან მოგცა საშუალება, რომ დაგვეფუძნებინა რამდენიმე ესეთი საერთაშორისო ტურნირები ბათუმში, რუსუდან სიხარულის სახელობის თასზე, ქუთაისში, ეს იყო ჩვენი მომავალი ოლიმპიელის ეგიდით, ახალგაზრდული ჭაბუკების ტურნირი. Eu sargeblu, ce am trebuit, mi da batul zaza lovinozis, utra didi madlova, mi toro, ruara is, esturni și leva arceata rebuliho. Trebuie să obit, cel sa smesame ceava tare testurni rida, tavari sariro, izdeba, vizitorta, odenoba. Ise de cuernebi, rogori sari balti, is cuernebi, poloneti, cehia, kazaheti, litua magalita, terti tveiho, ce întanac, stumruda. Aman მისცა საქართველოს კიდევის აქტივი რომ ქვეყანა აღიარა მსოფლიო რომ ის არის უსაფრთხო და შესაძლებელია რომ ქალაქში თბილისში ჩატარდეს ნებისმიერი რანგის სპორტული ღონისძიება. დღესაც ჩვენი ლოკაცია მდებარეობს დიღომში ოლიმპიურ ბაზაზე და აქ წრნას გადიან ისეთი ქვეყნები როგორიც არის ყაზახეთის, უზბეკეთის, თურქეთის, აზერბაიჯანის და სხვა ევროპის სხვა ქვეყნები. Ამის მაგალითი იყო რომ გუშინ წინ შაბათკვირა ჩვენთან ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი ჯიმნო ესტრადაზე, ეს არის ტანვარჯიში ყველასათვის, ეს არის ფართო მასებისათვის სპორტული მიმართულება, სადაც ტურნირი ჩატარდა მაღალ დონეზე, გამოხმებობა ჰქონდა დადებითი და ეს ტურნირები გრძელდება და გაიცნობა უფრო ფართო ვიზიტორების მოწვევით დაგეგმილი და აი ესე ამ გეგმიური განვითარებით მივდივართ ტანვარჯიში წინ. მოგესალმებით, პანდემიის პერიოდში ჩვენ არ გქონდა იმის საშუალება რომ შესულიყავით ბაზებზე, თუმცა დროდადრო ახერხებით ამას და ამ პერიოდში ჩვენმა ტანვარჯიშებმა ისახელეს თავი და 2020-ში, 21-ში და წელსაც ისეთი შედეგები დაიდო ზოგადად, რომელიც არ ახსოვს ტანვარჯიშის განვითარების უახლეს ისტორიას. Მე აქ სტატისტიკა მოგაწოდეთ ბატონო ირაკლი და იქ არის უბრალოდ ერთ მაგალითს ვიტყვი. წელს ახლა გაზაფხულზე 22 მედალია მოპოვებული. ევროპის ჩემპიონატებზე, მსოფლიო თასებზე და სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებზე. ყველა ასაკში, დიახ. ანუ ეს გვაძლევს იმის წინაპირობას, რომ ჩვენ გაიცნოთ სალიცენზიო წელს აქტიურად ვიმუშაოთ. Შესაბამისად, კონდეს უფრო მეტი ბიუჯეტი და ლიცენზიის მოპოვების კვალობაზე მივიღოთ მონაწილეობა ოლიმპიურ თამაშებში. ყველა სამივე ოლიმპიურ სახეობაში. ამის წინაპირობა დღესდღეობით არის. მიუხედავად ამ სიკეთებისა, არის ესეთი გამოწვევები, რომელიც აუცილებელია რომ ახსენოთ თქვენთან და თქვენი მხარდაჭერის იმედით მინდა რომ ეს თემა გავშალო ახლა კონკრეტიკაზე მივიდე. Tu când vine dazarul da, cine a xili suplebis, drăguț, ai sportul îi baze bis gasul, ce bita da, art mevit, mi-amas, xaz gas mi tuit zahi, este cu tânăjist federați. Rame tu, misi, infrastructura, albat prelestii co, zogerte bis tuista, erti magali timi da, mai ucanu, Petriașul este arbazi, îți cu elam, veraze. Romelit cine s-a ucanit, ormuz da atienit, lebidan, ფუნქციონირებდა. ის ატარებდა გიორგი ეგნატაშვილის სახელს. იცით გიორგი ეგნატაშვილი ეს
პიროვნება რა გააკეთა ქართული ზოგადად ქართული სპორტისათვის და ბავანმა ქალაქის მერმა ყოფილმა და კულტურისა და სპორტის მინისტრმა ეს ობიექტი ბავშვებს წაართვა. წაართვა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და გადასცა სხვა ორგანიზაციას. ჩვენ 2013-14 წლიდან ახალი სტაფთან ერთად დავიწყეთ ამ ობიექტის დაბრუნებაზე მუშაობა და ვინც გამოსაძებელი იყო გამოვაძევეთ იქიდან. იყო ერისიოს ამოფარებული ბიზნეს სტრუქტურა, რომელიც აფილირებდა მაშინდელი პრეზიდენტის ოჯახთან. ეს ობიექტი განთავისუფლდა და გადმოგვეცა ისევ ქალაქს. წინა მინისტრმა, ბატონმა მიხეილ გიორგაძემ ეს ობიექტი გადასცა კულტურის მიმართულებას, კოსტა ხეთაგუროვის სახელობის ცხინვალის დრამატულ თეატრს და დღესდღეობით ის არის მეპატრონე. მაგრამ ჩვენ მის საპირწონედ წამოვიღეთ ქალაქიდან 6000 კვადრატული მეტრი ფართი ქალაქის განაპირად, ჩიჩინაძის ქუჩაზე და ველოდები სამინისტროდან ამ ობიექტისთვის ასაშენებლად, რომ გამოვიყოს სათანადო სახსრები, რომ აშენდეს იქ ტანვარჯიშის ფედერაციისათვის სპორტული კომპლექსი. ეს არის ჩვენი ძირითადი მოთხოვნა აზრი იმისა, რაზეც ვარ დღეს შეკრებილები. არის საკითხები, რომელიც აღელვებს ზოგადად ფედერაციას, ზოგადად სპორტს. ამის საპირწონედ მე შემიძლია ვთქვა, რომ როცა შემოვა სპორტის ახალი კანონი, ალბათ გაიწერება ყველაფერი ის პუნქტებად, მაგრამ რამდენიმეზე მინდა მე თქვენი ყურადღება გავამახვილო. ეს არის პედაგოგისა და მწვრთნელის ერთმანეთთან აღრევა, რამე თუ მწვრთნელი ხეცსაც ყავს და მწვრთნელი არ გადის იმ კატეგორიაში, რომ როგორც პედაგოგი მიიღოს ის სიკეთეები, რომელიც პედაგოგებს ზოგადად ყოველ წელს ხელისუფლებას, სუბსიდირებას უკეთებს. ჩვენი ყველა მწვრთნელი არის პედაგოგიური ინსტიტუტ დიპლომირებული, რა ქვია, სპეციალისტი, რომელთაც უწერია პედაგოგი, სპორტის პედაგოგი. თუ კი ის პედაგოგია, ამიტომ ის უნდა სარგებლობდეს იმ ბენეფიტებით, რასაც სახელმწიფო არეგულირებს ამ მიმართებით. არის საკითხი, რომელიც ეხება ბავშვებს, რომლებიც მიემგზავრებიან შეკრებაზე ან შეჯიბრზე, მაგრამ სკოლაში მისი დირექცია ვერ ახერხებს ამას კანონმდებლობიდან გამომდინარე, რომ ვერ იღებს თავის თავზე, იმიტომ რომ იურიდიულად არ არის გამართლებული. არის შეღავათები, გასაგები 2-3 დღის შეიძლება, მაგრამ ზოგადად ეს თემაც დასარეგულირებელია. დასარეგულირებელია აგრეთვე ჯარის თემა. ჩვენი სპორტსმენები ჯარის გადაბადებისთვის წვალობენ, რაღაც გამონაკლისებს აკეთებს ეს კომისარიატი, მაგრამ ზოგადად ისიც არჯდება ამ კანონში, რომ გარკვეული შეღავათები ქონდეს ჩვენ სპორტსმენებს. არის თემები, მაგალითად ჩვენმა აკრობატებმა, სპორტული აკრობატიკის ორეულმა, შარშან ევროპაზე ბრინჯაო აიღეს, ესეთი არ ყოფილა საბჭოთა პერიოდის შემდეგ. ჩვენ რო დავსვით საკითხი სამინისტროს წინაშე, რომ პრემირებაზე ყოფილიყო ელემენტარულად ყურადღება, რაღაც გარკვეული თანხი გამოყოფილიყო, მივიღეთ ის, რომ დებულებაში არ არის რახანის ოლიმპიური სახეობა, ამდენად ის საკითხი გვერდზეა გადადებული. ვითხოვთ, რომ ეს დებულება მოვიდეს სრულყოფაში და რა დააშავა და უშვათ იმ სპორტულმა მიმართულება, რომელიც დღესდღეობით არ არის ოლიმპიური ოჯახის წევრი. თუმცა სპორტულ აკრობატიკას ისე აგზა კავკალული, შეიძლება თუ რაღაც რამდენიმე წელიწადში ვიხილოთ ის ოლიმპიურ ოჯახში. არის საკითხები, რომელიც ახლა არ მინდა რომ შეგაწყინოთ, იმიტომ რომ ფართოა სპექტრი. აქ ბატონი ზურა კახაბრიშვილია დღეს და მასთან ერთად შეიძლება რომ საკითხებში მე ჩავერთო. ეს არის სპორტული რეაბილიტაციის თემა, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი თემაა, რომელიც ითხოვს დიდ ყურადღებას. მოგახსენებათ, ჩვენი ჯელობის პერიოდში იყო ესეთი სპორტული დისპანსერი, რომელიც ბავშვს აძლევდა იმის უფლებას, რომ ის ჯანსაღი ჯანმრთელობის ცნობის კვალობაზე ეძლეოდა მას უფლება გამოსულიყო ამა თუ იმ სპორტულ ღონისძიებაზე. დღეს ეს თემა ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, სპორტი
თამდევი ამ ტრამვების და ტრამვის მოულაუნდა და რეაბილიტაცია ჭირდება. Არის საკითხები, რომელიც მე მზათავარო თქვენგან მივიღო კითხვები და არიან ჩემი სტაფის წევრები, რომლებიც ათარიან ნებისმიერ კითხვაზე გაქცეთ პასუხი და ნუ მზად ვართ, რომ თქვენთან ერთად განვიხილოთ ის საკითხები, რომელიც ნუ დღეს სპორტს აღელვებს. მე ამით შემიდა შემოვიფარგლო, ძირითადი თემა ჩემი მაინც არის ის, რომ სპორტული ინფრასტრუქტურა რომ დაუბრუნდეს არ ვარჯის, იმიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდობის პერიოდში აი დამეთანხმება ბატონი ედიშერი, ჩვენ ერთად ვობდივართ უკვე ჯეილობა ბიჭობიდან და ქალაქის ყველა რაიონში იყო სპორტული ტანვარჯიშის დარბაზი. დღეს ის დარბაზები გასხვისებულია, ან აქ შეცვლილი პროფილი, ან დაინგრა და იმის ადგილზე არ აშენდა სპორტული კომპლექსი, აშენებულია სხვა რაღაცა კომერციული სტრუქტურა. მე ვითხოვ აი ამ თემაზე თქვენ ხარდაჭერას და თანამდებობას. დიდი მადლობა, მზად ვარ, თქვენ კითხვებს მართ პასუხი. ჩემი აგერ სტაფის წევრები სადარიან და თუ გაქვთ რაიმე ესეც კითხვა, რომელიც მე ვერ ორიდანე თქვენამდე. მოდით ესე ვქნათ. მე მგონი ჯობია თქვენ დარჩეთ ტრიბუნასთან და ყოველ კითხოს გასცეთ პასუხი, რომელიც დეპუტატებს ექნებათ და თუ დეპუტატები ამოწურავენ მე მოწვეულ პირებს. აი ბატონ იაგო, ბატონ ვიქტორი მე. მოგესალმებით. Ну, вот მე თქვენ სფეროს სამწუხაროდ კარგად არ ვიცნობ, მხოლოდ ის ვიცი რაც ახლა ჩემ თვალწინდებს. თქვენ ამბობთ, თქვენი ბიუჯეტი ახლა არის 950,000 ლარი და კიდევ მის 3 მილიონ ლარამდე გაზრდა. აი რატომ 3 მილიონი ლარი, რატომ ან მეტი არა, ან ნაკლები არა? სამჯერადი გაზრდა დაახლოებით და რას ემყარება ზოგადად ეს ციფრი? მადლობა ყურადღებისთვის. კი ბატონო. უმადური უნდა იყო კაცი, რომ არ აღნიშნო ის სიკეთე, რაც ბოლო წლებში ზოგადად სპორტში ხდება. ეს არის ბიუჯეტი, ეს არის ინფრასტრუქტურა, ეს არის ეკიპირება, ეს არის სხვადასხვა სიკეთე, რაც სპორტ ჭირდება, მაგრამ ჩვენ იმდენად ვართ უკან ჩამორჩენილები, რომ იტყვიან ხო სხვა ევროპულ ქვეყნებს, იგივე აზერბაიჯანთან მაგეთო შედარება შეიძლება, რომ გვინდა რომ დააბეწიოთ. დააბეწიოთ, აქ არის განსაცრული რა, გათვალისწინებული სწორად. ინვენტარი, რომელიც ჩვენ 2015-ში შევიძინეთ, ანუ ხელისუფლებამ შევიძინა, იმის განახლება, ეკიპირება და ის სალიცენზიო წელი, რომელიც ან სამივე სახეობას ჭირდება. ეს არის შეკრებები, ეს არის შეჯიბრებების მონაწილეობა და ეს არის შესაბამისად ლიცენზიების მოპოვების ხარჯებთან გათვალისწინებული მოგზაურობი, რომელიც ეს სპორტულ ღონისძიებებს ეფუძნება. ძირითადად. ეს არის რეაბილიტაციო თემა, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ტრამვები გვაქვს და ამ ტრამვებს მოვლა და პატრონობა ჭირდება. ძირითადად მიმართულება სტრუქტურა მისი მოთხოვნისა ის არის. ამდეც ხო იყო ეს საჭიროებები და უბრალოდ ბატონო? აქამდეც ხო იყო ეს საჭიროებები და ამხელა განსხვავება ახლა რატო არის საჭირო ვთქვათ სამჯერადი გაზრდა. აქამდეც ხო ეს საჭიროებები იდგა? კი ბატონო, გულასწინებთ. ჩვენ რომ მოვედით 2013 წელს, ხო? ჩვენი ბიუჯეტი იყო რაღაც 100,000-მდე, 100,000 ლარამდე, სულის იყო დაახლოებით 30,000-40,000 დოლარი. შესაბამისად იზრდება ფასები, იზრდება კვება, იზრდება ტრანსპორტის ხარჯები, იზრდება მოგზაურობა, აბსოლუტურად ყველაფერი. ფასები შეცვლილია ერთიორად. მე რა არის ჩვენი ბიუჯეტი მიბული არის პირველ კვარტალზე, თუ ამ დროს ვერ მოასწარი შეძენა სასტუმრო ბილეთებია, ტრანსპორტი სხვადასხვა, ხო? შემდეგ თუ უკვე რომ მოვა მესამე მეოთხე კვარტალი, იმდენად არის გაძვირებული ფასები ყველაფერზე, რომ უკვე ჩვენ ამას 20-25% უკვე ფასები იწევს. ამდენად ფასთა სხვაობა მოგცა ესეთი. ბატონ იაგო, სალამ, აი რუსიკო თქვას და გეტყვით მე. მოგესალმებით. რა შეეხება გაზრდულ ბიუჯეტს? რუსუდან ხოფერია, გენერალური მდივანი ტანვარჯიშის ფედერაციის. ჩვენ სალიცენზიო წელიწადი გვაქვს მომავალ წელს. წინა წლებში, როდესაც ლიცენზიები თამაშდებოდა, მხოლოდ ერთი მსოფლიო ჩემპიონატიც შემოიფარგლებოდით. ოლიმპიურ საგზურს გულისხმობ. მომავალ წელს ჩვენ უკვე 4 მსოფლიო თასის ეტაპი გვაქვს, სადაც ქულებს დააგროვებენ სპორტსმენები და აუცილებელია იქ მონაწილეობა და შესაბამისად ამას ემატება კიდევ მსოფლიო ჩემპიონატი.
Amis gamo, ჩვენ სალიცენზიო წელიწადი რომ გვაქვს, გაგვეზარდა ეს ბიუჯეტი, რათა მაქსიმალური რაოდენობა კონდეს წარმომადგენელი ოლიმპიურ თამაშებზე. Amitom aris amkhela zrda biudzhetis, ro autsilebelia tu ragats ghonizebebs stovebdit chven adre. Momoval tsels uke sheudzlebelia rame gamotovot, imtor khulebis mikhedvit ikneba litsenziebis mobovoba. Baton Iago, minda gitkhra kidev, ro ager galotonis salome ari akha rusiks uqvela, titeuli mati forma romelis gamodian shejirze, sakmot zviradghirebuli, imtor ro is ჩოლებრივი ფორმა არ არის, რაღაც განსაკუთრებული, ლამაზი უნდა იყოს, გამორჩეული ყველასგან და ამიტომ მისი ფასი ხანდახან 1000-დან 3000 დოლარამდეც ადის. Პლუს ამას ისინი რაც მათ ჭირდებათ გამოსასვლელად ბურთი ის ყველაფერი, საკმაოდ თანხებთან არის და ამიტომ არის არ გაგიკვირდეთ ამ თახას რო ითხოვენ, ესენი ალბათ ამ თახას შარშანაც ითხოვდნენ, შარშანწინაც, მაგრამ რისი საშუალებაც არის იმას იღებენ და ну ჩვენ და შევეცადოთ რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ ამ ხალხს იმისათვის რომ აი გოგონები რომლებიც ხედან და საკმაოდ წარმატებულები თავის დროზე სპორტსმენები ესეთ სპორტსმენები პრავლად ყავდეს ალბათ დამეთანხმები მაგაში მერც დავამატებდი ჩვენ არ ვითხოვთ ორს რომ მივიღოთ ერთი ან არ ვითხოვთ ოთხს რომ მივიღოთ ორი არ არის ესეთი ვითხოვთ იმას რაც გვესაჭიროება გამომდინერე იქიდან რომ ჩვენ არავიზე ნაკლები შედეგები და რეზულტატები არ აქვს. მე არ დავეჭიდავები ახლა მოჭიდავებს და რა ქვია ძიუდო საჭიდაო ფედერაციებს. არანაკლები შედეგებით ვარ წარმოჩინებული. მარტო ახლა გაზაფხულზე მაის-ივნისში წარმოვიდგინეთ 22 მედალი მოიპოვა. ამიტომ თავისუფლებას ვაძლევრობ თქვა რომ ტანვარჯიში ღირსია მეტი ყურადღების. Meti infrastructuris, meti echipirevis. Da, ასე შემდეგ. Ბატონ ვიქტორ. Მადლობა ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, კოლეგებო. მე სპორტული ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით მექნება კითხო, თქვენ თბილისში ახსენეთ პეტრიაშვილის ქუჩაზე ეს დარბაზი, რომელიც აქტუალურია ჩვენი ხრიდან, ხშირად ისმება კითხვა ამ დარბაზთან დაკავშირებით და ministrii საქმის კურსში არის და მედია ეს პრობლემა მარე გადაწყდება ისე რომ იქ თორცდები იქ დღეს თეატრია ცხინვალის დრამატული თეატრი ხო და ცოტა ისეთი საკითხია იმ დროის ცხინვალის თეატრის ალბათ უნდა დაგმაყოფილდეს რაღაცა ფართით მე უფრო რეგიონებთან მიმართებაში მაინტერესებს თქვენი ინფრასტრუქტურული გამოწვევები ან მაინტერესებს სად რომელ რეგიონში არის უფრო მეტად პოპულარული ესე ვთქვათ სპორტის სახეობა და სად გაქვთ ყველაზე დიდი გამოწვევები რეგიონებში სად ფიქრობთ რომ აი ყველაზე მნიშვნელოვანი და კრიტიკული სად არის კრიტიკულად ესე ვთქვათ ინფრასტრუქტურის არსებობა მადლობა მადლობა შეკითხვისთვის გეოგრაფია თვითონ ამ დასაქმების ხო არის ნუ აჭარა ბათუმი ქუთაისი რუსთავი მარნეული ძირითადად არის პატარ-პატარა ესეთი ლოკაციები რაიონებში, მაგრამ ისინი მეტნაკლებად ამის ისე არ ქნიან. ბათუმში მოგხსენებათ, უკვე ექსპლუატაციაში შევიდა მულტიფუნქციური კომპლექსი. დღესდღეობით გას საკითხი ინვენტარის შეძენაზე, ნაწილობრივ ხდება ამის შეძენა, დამოკიდებულია ეს ყველაფერი ბიუჯეტზე და შეპირება ყოველ შემთხვევაში ეს ადგილობრივი ხელისუფლების რომ წლის ბოლომდე იქნება რაღაც ნაწილი შეძენილი. ნაწილი კიდე უკვე ახალი წლისთვის, გაზაფხულისთვის. სადაც უბრალოდ აღდგება ის თემები, რომელიც აი რუსუდან სიხარულიძის თასი თამაშდებოდა უკვე რამდენიმე წელია და ეს აძლევს საშუალებას იმ რეგიონს რომ ჩამოვიდნენ სხვა ქვეყნებიდან და მიიღონ ისიკეთე რა ზოგადად წარმოჯის ახასიათებს. არის ქუთაისის მერიის სპორტული დარბაზი სადაც ჩვენ განვაახლეთ საერთაშორისო ტურნირების თემა. დიახ. არის რუსთავი. რუსთავში იქაც ნუ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი გვეხმარება, გამოგვიყო სპორტული დარბაზი გარემონტაის და იქ ორი სახეობა მხატვრული ტანვარჯიშის და ბატუტი ფუნქციონირებს დღეობით, თუმცა უფრო მეტია საშუალება, იმიტომ რუსთავი ყოველთვის იყო სპორტული მიმართულებით ესე დაფუძნული რო ითქვია, უფრო მეც ველოდებით, არის ახლა სპორტული კომპლექსის მშენებლობა მიმდინარეობს და შეიძლება იქ რა ტანვარჯიშისაც გამოინახოს რაღაც ისეთი პატარა ლოკაცია. აი ძირითადად ეს დანარჩენი არა, ნუ როგორ გითხრათ ახლა ძალიან დაბალ დონეზეა. მაგალითად ზუგდიდის რეგიონში ხო, აბსოლუტურად
funcționează tangoji șuli școală, rumbeți da ingra, absoluturat, iar ce rumbeți arapeli aralis. Ari ragața este ti scolepși, ragața este ti camagean sahebeli, ragați grupebi, clubebi. Tidi mătrona, scoata șuli tangoji, imereti sreg regioni, dan, igive samțhe dan, magram, ce rumbeți scola peri ari, e muli biuget zeda, tu arikna, titolikit, dan, samosuli, stinada de bebi, ce Rapesuri au avut. Tum să am xardat ceea ce e gani. Ikneba ovotis, tsknele bi ikneba tu. Poținave, chasla i kadgize, masterclasse bi chatareba, amis kamotsileba guaga, magaritat marneulshi. Ai masterclassit mohta, chavedit ert Novruz bayramze da, meore dges, adgilobriuma municipalitetma gutkhova ro ik navtobis kompaniis darbazia ikra. Da, gama guiqos ik lokatsia da dresdobit funktsionirebs ik. Ori să fie urmă. Madlovă, bătonul Ireclim, o găsă-l năbit, bătonul Constantine, o să-l năbit, Telskăs Federației Saromat Genleps, bătonul Ireclim, Zanaru, Kenderul, Tana Soroba, dar răul Federației. Ei, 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 Madlova, s-a interesat moxenebistis, da, pirolipsi comentarii s-au găsit de sam accent, de pirul iesari, de atcom, da, sportul, infrastructurii, ce s-a heb, razmartlat saldur, tulgomare, obașie, da, ca vadon tiazul, lucian suspendit, cina guireș, da, ariera roi, arvici vindero, gurda, gegbo, magram sportul s-a sahlit, șem dex, babu, s-a aplauzit, am ucitit, da, sam suharul, rom, infrastructura, arike, kmeba, specialist, eptan, sportul comitet, tan, sportul sa ministru, stanertat, rom, realul, da, stora, tihose, infrastructura, când s-a zgurit, m-am ucitit, da, zalian, didi, tanhebi, iharjeba, da, amonagebi, arari, israț, ciocci, debadarat, sport se saciruieba. Meore, absolut, dacă te-am hrăbit, sportul pedagogic, bisa nas ga ureba zrumel, sau ceva tu dai, o scata nas urebuli, scolis pedagogic, tam, e problema, ga, suco, ti dihani, am sau ubrot, canatle bisa ministru, stanertat, da, alba tertal, da, samu, da, mote, sakit, hrăbuna, gada, uscui, tot, șuens, colegi, tanertat, rom, sportul pedagogic, sa nas ga ureba, o smagali, da, ustor de bodes, scolis pedagogic. Mesam, esari, sportul de dispanseri, dar reabilitația, stora ce e hetimitor, trebuie deficitie, n-am duilat sportis, da, sam echimebis, sportsmenebis echimebis, tvilișit, regionepșit, auzeba ta isahreba, babčen sportsmenebze, matšedegebze, dar atko unde im sumnișnelovani, sakit hirat sportis, kakotile bikuia skolaši. Imitorom pandemia am destulit gomare oba conta, da pandemia ishem dekho, vicitrop sartu savalalo, am perioad ce savalalo gomare oba, rasat, cuen, elam, vertat, hurat, reba, unam, vaccinat, rasat, sport, izgakvat, ilebi, ihos, salian, magal, donaze, da, ne boli, sașual, scolepsi. Am asta, da, ca și rebi, ce kit homa, pusme, tu când argat zanet, masterclass, ishe sa, hepper, tert, region, și, mai interesant, rasa, keteb, da, federația, da, ras, gegmaft, momoval, și, Tanvarjishis popularizației satvis, rahteba, rogori kavshiri, kako sta ushat, sašvalo skolebtan, sada cheliba potentsiuri talantebi iqos namdvilat, aris tu ara kasleti shekhvedrebi, da ushat sajaro skolebshi, sada sportis vastavleblebtan, da shemdek ikteb zustat ikimaleba, is talantebi, is okros medlebi, rad chven ese gvesaciroeba. Ras gegbavt ai am imartulebit, kantlebis saministrostan ertat. Ibatonu, ve madoba, kargi shekitva ari. Am din imediatlisti, roca sportic, RTN-ul bulico, canatlebastan, imașim conda sa șolebaru, baton Schenkel tam, conoda, am trebuit să-l abaragi, ca că ta este disapelul de proiecte, magalitis tu sahe bulic, natlisis, roa scola, roa sajaro scola, sadat, imartuleba, o sportul it anvarjishis, gansa cu trebuli, a seti, ca că televis chatareba, specialuri forma, da, ușa, specialuri programa, Chen ma Tanvarjishis Federatsiis randomime ironeba romelis Piskuturis Universitetis pedagogebi arian asociirebuli profesorebi arian mat daevalat es eseti broshuris gaketeba sadats iqo gazerili klasebis mikhodit piruli da mekhute klasande mekhute nazevit specialuri varjishebi romlitats dakavdeboda bavshvi mitumetes dges mogexenebat bavshebshi rogor aris ganvitarebuli kho svoda svoda anomaliebi, simsukne, scoliozebi, gabrudeba, svada, svara, svara, svara. Kaketsta esa,
გამოიყო კომისია, ვიმუშავეთ იქ, შედგა პროექტი, შედგა ლიტერატურა გავაკეთეთ, ეს ლიტერატურა დაიგზავნა სამინისტროს, მიუტანეთ, ეს ყველაფერი ეს გეგერწოდები დროებითი პასუხები და ნუ ეს თემა გაჩერდა. Ну, гайқо машин ისე დაბრუნდი ჩვენ ისე კულტურა და სპორტში და რატომღაც ეს თემა. თუმცა ამ საკითხზე ჩვენ როგორ გიცხათ, რამდენიმე საქაღალდი, სავსე საქაღალდი მიწოდებული გვაქვს სამინისტროს და გაისისთვის ეს თემა უნდა აქტუალური გახდეს. იმიტომ რომ ამაზე გქონდა ჩვენ კონსულტაციები ყოფილ მოადგილესთან, სოსო გიორგაძესთან, ლიტერატურა მიტანილია, გქონდა ამაზე ლაპარაკი ისეთი საქმიანი, მაგრამ ნუ აი წელი დამთავრდება და გაისისთვის ეს თემა აუცილებელია, იმიტომ რომ სკოლებიდან მოვედით ჩვენს მეც და უშეც ყვებით. სკოლაში მოვიდა მწვრთნელი და იქიდან აგვარჩია რამდენიმე ბავშვი და აგიდან მოხდა სელექცია. ეს თუ არ გაკეთდა, ნუ ძნელია ხო ქუჩაში დაიჭირო. იგივე ეს თემა, ჩამთელობის თემა, ხო? დღეს მერხი ჩვენ დროს იცით ხო, სხვანაირი მერხები იყო და თუ არ გასწორდებოდი წელში და არ დაждებოდი ისე კარგეთზე, მოთხოვნა იყო ესეთი მასწავლებელი გიჟიდა ხო. და ეს თემა არ არის და ხშირად არის ბავშვები ესე ძიმე ჩანთებს რო ატარებენ, სხვანაირი სკამები აქვს, სავარძლები ხო. არის ხშირი შემთხვევები რო აი სკოლიოზების თემა ძალიან არის განვითარებული. მით უმეტეს იმ პერიოდში როცა ეს ელექტრონული თამაშებზე არის მიმული მთელი ბავშვები და ასე შემდეგ. Ora le, pardon șoata. Მოგესალმები ბატონო კოტე. მოესალმები თქვენს ულამაზეს მოადგილეებს. მართლა დაბალანსებული და მოწესრიგებული ფედერაცია გაქვთ. ამას წლების მანძილზე ვაკვირდებით და ეს ჩანს შედეგებიდანაც გამომდინარე. Რა მაინტერესებს კოტე? აი ხლა ეს ყველაფერი კარგია, ინფრასტრუქტურა, ეს თქვენი მოთხოვნები. ოლიმპიადა როდის, ოლიმპიადის ლიცენზიები როდის იწყება, რომელ წელს იწყება და რამდენი ლიცენზიას გეკმავთ? სალიცენზიო წელი გაისათ იწყება. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს უკვე პროექტი, პრინციპში წარდგენილი გვაქვს სამინისტროში ამ საერთაშორისო ტურნირების. იქ არის გაწერილი უკვე ცალ-ცალკე სახეობების მიხედვით და გეგმავთ სამივე სახეობაში რომ ყავდეს ჩვენი წარმომადგენელი. რამე თუ ამის წინაპირობა გვაქვს, არის ისეთი უკვე კონკურენცია მაგალითად ბატუზე ახლა რუსუდანი მოგახსენებს, იქ უკვე 1 და 2 არ არის, რამდენიმე 3, 4 სპორტსმენი, რომელიც უნდა დაეჭიდოს ერთმანეთს და მოიპოვოს ერთმანეთს წაართვან და უშოთ აი საგზური. იგივე არის სპორტულ ტანვაჯიში, იგივე იქნება მხატვრულ ტანვაჯიში. ამიტომ ამაზე ვართ მიბულები, იმიტომ მაგვაქვს ეგ მოთხოვნარი იყოს, რატო 3 მილიონი და რატო 1 მილიონი არის სიტყვაზე, ხო? ამიტომ არის შესაბამისი ბაზისი, იქნება ზედნაშენი, ხო? თუ არ მექნა ამის საშუალება მე ან დარბაზში შესვლის, არ მექნა სპეციალური ეკიპირება, ინფრასტრუქტურა არ იყო გამართული თავისი ინვენტარით, ხო? შესაბამისად ძნელი იქნება, ნუ დაიჭიდო ისეთ ქვეყნებს, როგორიც ახლა წინ წასულები არიან. ახლა მაგალითს არ ვეტყვით, რომ აზერბაიჯანში, ნუ შეიძლება ეთქვა რომ იქ სოკარია და ეხმარება, მით უმეტეს რომ ჩემი კოლეგა ტანვაჯის ფედერაციის პრეზიდენტი გახლავთ პირველი ლედი კალბატონი მეხრიბანი, ხო? რამდენი აი კალბატონი ვიქტორმა იცის, რომ როგორი ყურადღება და როგორი თემა და უშო ტანვაჯიშისათვის. თლიანად აზერბაიჯანული თემი იმდენად არის უკვე აი რევერსია უკვე გამიგე შეიცვალა იქაური ქალის აზერბაიჯანის ქალის მონაწილეობა სპორტში. ვინი ფიქრებდა რომ აზერბაიჯანი ქალი გამოვიდო და უკვე ოლიმპიებით, ხო? და დღეს ეს თემა რეგიონებში მით უმეტეს აი ზაქათალას ბატონო? ვატკი, აი მაგას უსვამ ხას. ყურადღების დამსახურება, თორე პირველი ლედი შეიძლება არ იყოს, მეორე ლედი იყოს ან მესამე, მაგრამ ყურადღება იმდენად საყურადღებოთ არის აწეული ეს თამაშა ტანვარჯიშის განვითარება, რომ ნებისმიერი, აი თქვენი წარმომადგენლები, მოჭიდავეები, ძიუდოისტები, ხო? და არა მარტო. სხვები ხშირად მოდი ჩვენთან დარბაზში და ითხოვე, რომ უნარჩვევები შეისწავლონ, რაღაცა ელემენტარული, იმიტომ რომ კოორდინაცია ისა ტანისფლობის მომენტებია, მეკე და ყველა შეიძლება, მით უმეტეს რომ ტანვარჯიში არის დედა სპორტი, ყველა სპორტისათვის, თუ ტანვარჯიში არ გაიარა, ნებისმიერ სპორტსა და
Peori ასეთი მაგალითები, მაგალითად ტანვაჯიში დაიწყეს მოჭიდავეებმა და რო გადავიდა ჭიდაობაზე 4 წელიწად 3 წელიწად სოფლის ჩემპიონი. აი ჭრიკიშვილი მაგალითად ჩვენი ტანვაჯიში იყო, ჩვენ ტანვაჯიშობდა და უცე 4 წელიწად ჩი სოფლიო მოიგო. ესეთი ბევრია ესეთი მაგალითები რა. ეხლა როგორც თქვი ბატუტში, ბატუტში არის კონკურენცია. კი. ხო. ექსპორტულ ტანვაჯიში და თვითონ მხატვრულ ტანვაჯიში როგორი სიტუაცია გვაქვს? Ara, მე ბატუტი რატო გამოვყავი? ბატუტში ეს თემა ისეთია რა, უპრობლემო არის ჯვარი წელია, ხო პრინციპში არის 4-5 სპორტსმენი, რომელიც ერთმანეთს შეიძლება შეეცილონ ამ იმაში. იგეთ იქ შედარებით უფრო ძნელია, მაგრამ გვაქვს იმის წინაპირობა, რომ აქაც მოვიპოვოთ. მხატვრულ ტანვარჯიში ჩვენ თუ ადრე ყავდა მხოლოდ სალომე ფაჟავა, დღეს ყავდა სალომე ფაჟავა. Დღეს რეალური შანსი გვაქვს, რომ ჯგუფური წარმომადგენლობით წარდგეთ. იყვნენ ახლა ესენი მსოფლიო ჩემპიონატზე, სადაც ლიცენზია მოიპოვეს დახურული მსოფლიო ჩემპიონატის ჯგუფურ ვარჯიში, სადაც გათამაშდება ოლიმპიურ თამაშების ლიცენზიები. ეს რაც შეეხება მხატვრულ ტანვარჯიშს. სპორტულ ტანვარჯიშიც ასევე გვაქვს შანსი თითო-თითო ლიცენზიის, ყავს სპორტსმენები, მაგრამ ну ისევ და ისევ დაფინანსებას მივადგებით, რომ თუ კი დაფინანსება იქნება ისეთი, როგორც ჩვენ გვაქვს მოთხოვნა და შესაბამისად მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ზურას გადაუხადო მადლობა, ძალიან ხშირად ვაწუხებთ ზურას. ასევე პრობლემატურია, რომ ღონისძიებებზე როდესაც მივამგზავრებით, არასოდეს არ ყავს მეტ პერსონალი ჩვენ. საკმაოდ ტრავადი სპორტის სახეობები ვართ და ყოველთვის გვიწევს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან მისვლა და თხოვნა, რომ დაგვეხმარეთ რაღაცა გაგვიკეთეთ. მივედი მადამდე, რომ ფინანსები არა. უნდა მაგას ვიძახი, ფინანსები არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მეტ პერსონალი წავიყვანოთ ღონისძიებაზე. ნუ გამიბრაზდები ხა ზურას. ზუსტად აი ეგ აზრი მინდოდა მეთქვა. კიდევ ხო არა გაქვთ? Salome, abaft tot ko. Mogesalmebit, Salome Pajava, Khatruli Tanvarjishis viceprezidenti. Minda mogakhsenat, rom Khatruli Tanvarjishi aris kalta saheoba. Chventan samtsukharo tu sabedgnierot, mamakatsebi ar qvas, magram minda aghnichno, rom aris ori saheoba, individualuri da jgupuri. კონკრეტულად ახლა მინდა გავამახვილო ყურადღება ჯგუფურ ვარჯიშზე, იმიტომ რომ ახალი წესდებიდან გამომდინარე ჯგუფური ვარჯიში გახდა სავალდებულო. ადრე თუ არისო აუცილებელი რომ ქვეყანას წარედგინა ჯგუფური ვარჯიში, ახლა აუცილებელია, არ შეიძლება ქვეყანას არ ყავდეს როგორც ინდივიდუალური, ასევე ჯგუფური ევროპის ჩემპიონატზეც და მსოფლიო ჩემპიონატზე. შესაბამისად ჩვენ ვართ პრობლემის წინაშე ისევ და ისევ ფინანსების გამო, რადგან ჯგუფურ ვარჯიში არის 5-6 ტანმოვარჯიშე, ამასთანავე წვრთნელი რა თქმა უნდა და მსაჯი, რაც არის ნუ ექიმი არ განიხილება. შეიძლება მინდა ტურნირებზე გამგზავრება არის ძალიან დიდი პრობლემა. წელს იყვნენ მსოფლიო თასის ეტაპზე, სადაც დააფინანსა მერიამ და ძალიან დიდი მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ერთადერთი სტარტი ჰქონდათ ევროპის ჩემპიონატის წინ და მსოფლიო ჩემპიონატის წინ. მსოფლიო თასის ეტაპზე პირველად გამოვედით და ფინალში მოხვდით, რაც ესეთი შედეგი მართლა არასოდეს არ ქონია. ევროპის ჩემპიონატზე კარგად იასპარეს და მსოფლიო ჩემპიონატზე მოხვდნენ 20 საუკეთესო გუნდებს შორის, სადაც ახლა მომავალ წელს უნდა იბრძოლონ ოლიმპიური ლიცენზიისთვის. აუცილებელია უბრალოდ ტურნირებში მიღება მონაწილეობის, იმიტომ რომ ანუ არ გვიცნობენ, ეს იყო როგორი გამარჯობა, პირველად გამოვედით და პირველად დაგვინახეს და გვითხრეს, რომ რა კარგი გუნდი გყავთ, უბრალოდ უნდა მიიღოთ მონაწილეობა, რომ ზოგადად გქონდეთ წარმოდგენა, ბავშვებს გქონდეთ გამოცდილება და ბავშვებს დაეკარგათ სტიმული, იმიტომ რომ მარტო ვარჯიში და ევროპის ჩემპიონატზე უცებ გამოსვლა და მსოფლიო ჩემპიონატზე მოხვედრა ისიც უ ყოველასთვის არა. მოთხოვნადია ძალიან ხატული ტანვარჯიში, ნუ ტანვარჯიში სახეობა, მაგრამ ხატული ტანვარჯიშს განსაკუთრებულად აქვს ესეთი პოპულარობა. სამწუხაროდ ბავშვებს ეკარგებათ სტიმული, იმიტომ რომ არ დადიან ტურნირებზე. იმის შესაძლებლობა არ გვაქვს, რომ ელემენტარულად გაუშვათ რაღაც ტურნირებზე, წავახალისოთ ბავშვები, რომ გქონდეთ რაღაცა იმისის, რომ აი მე მინდა რომ რაღაცა გავაგრძელო და უბრალოდ ისე რომ დარბაზში ზიან და ვარჯიშობენ 24 საათი,
Radkma unda ekargebat stimulits da survilits. Холод Европы чемпионатом, соплю тун тасеби рагаца тун патар-патара да мциреди, сакмариси ар арис имистуис ро мовидес ძალიან დიდი რაოდენობით მასად ნებისმიერ ჩვენ სახეობაში, ამიტომ აი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ჩვენი დაფინანსება, რაც აი ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ წელს ექნება მომავალი წლისთვის უფრო სწორად რაღაცნაირად წინ წავიდეთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ სხვანაირად ვერ განვითარდება ვერც ერთი სახეობა. Მარტო რომ რა თქმა უნდა ძალიან ჩვენი სახეობების ბიჭების განსაკუთრებით ძიუდო ჭიდაობა არის და კიდე არის სახეობები სადაც უფრო მეტი ყურადღება მიდის სხვა სახეობებსაც თუ არ მიექსა ყურადღება წინ ვერაზროს ვერ წავა და მით უმეტეს ქალთა სახეობები იმიტომ რომ ცოტა შეიძლება ითქვას ჩამკვდარია. რამდენი მონაწილე არის გუნდურში? ჯგუფში არის 5-6. 5-6. დიახ. Ce mi-am condat imis zogat picrobdro, ce am mâncat, am tortneli, uțhoiti, dar nimic, am cicupul și sam tuharul, argoac, isetiga, moțile, ba, imitor, didihani, argolia, ovul cel si tuleba tendenția, ovul tres, upro magla, da magla, mi dis, nebismier, sahe obaștu, nebismier, sferoși, magam sam tuharul, am isa și ole bara, idam și oble biara, rian, isete biro, magalitat, ce adonda, ragața, gageton, imitor, რეგიონებზე მინდოდა კიდე მეთქვა, რომ აი რეგიონებში არიან ბავშვები, ძალიან იჭიერები, ძალიან პერსპექტიულები. ჩამოგყავს ბავშვები, მაგრამ ცხოვრობენ ან მწვრთნელებთან, ჩემთანაც უცხოვრია სახლში, იმიტომ რომ ფიზიკურად არ არის იმის საშუალება, რომ სადღაც განათავსო ეს ბავშვი. Unda იყოს ყოველთვის ვიძახთი ამას, რომ უნდა იყოს ისეთი ბაზა, სადაც შეიძლება ჩამოიყვანო რეგიონიდან ბავშვი, ივარჯიშოს, შეკრება გაიაროს თუ რაღაც პერიოდით იყოს, რომ მხოლოდ თბილისში ვერ ამოარჩევ ამ ბავშვებს, არიან რეგიონებში ძალიან პერსპექტიული ბავშვები. ეს მინდოდა მეთქვა, იმე თუ დამატეს, მადლობა. ბატონო მიშა ყაველაშვილსა აქ რა. მოგესალმებით. ბატონო როგორ არის იცით ბოდიშო, ჯერ დეპუტატებმა უნდა მორჩენი შეკითხოს და მე თქვენ კი არ მოყველას მიეცემა მგონი საშუალება რომ გამოთქვას თავის აზრი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა ბატონო კოტე თქვენ შესანიშნავ გუნდს. რა თქმა უნდა რთულია, ეხა მეც გამოცდილება დამიკროვდა ამ წლების მანძილზე, არის რეალობა რომელიც ყველასთვის მნიშვნელოვანია და ნათელია თუ რა გამოწვევებია და რა შესაძლებლობები აქვს სახელმწიფოს და არის რა თქმა უნდა მოთხოვნები მით უმეტეს პროფესიულ დონეზე, რასაც ახლა ქალბატონი სალომე საუბრობდა, ამ ეტაპზე ამ რეალობაში მათ სურთ რომ მეტი შესაძლებლობა ქონდეთ და დაფინანსებაც მეტი იყოს, თუმცა რა თქმა უნდა განსხვავებულია შესაძლებლობები, თუმცა მიუხედავად იმისა რომ წლებია, ბოლო წლებია მზარდია სპორტის ბიუჯეტი და იზრდება და რა თქმა უნდა ყველა ეს მედლებსაც ეტყობა და წარმატებებსაც ჩვენი სპორტსმენების, რა თქმა უნდა კონკრეტული ფედერაციების მიმართულებით და ისეთი ფედერაციების და ისეთი სპორტის სახეობების როგორც ტანვარჯიშია, რომელიც აუცილებელიც არის რომ მასობრიობას მოიცავდეს და სკოლებში იწყებოდა და მე კიდე მოესწარი ჩემ ბავშვობაში, როცა პრინციპში ყველა სკოლაში იყო დარბაში რაღაცა ნაწილი ამ ტანვარჯიშის და ტანვარჯიშით ვიწყებდით ყველა ასე ვთქვათ სპორტთან შეხებას, ხო? პირველი შეხება სკოლაში როცა მივდიოდით ტანვარჯიშით იწყებოდა და რა თქმა უნდა ამ მასობრიობის თვალსაზრისით კითხვა მაქვს ჯერ ერთი რამდენი აღრიცხული ასე ვთქვათ სპორტსმენის და მოზარდის და ბავშვის საერთოდ ალბათ ფედერაციას ექნება ეს ბაზა თუ რამდენი სპორტსმენი არის დღეს და რამდენი არის ასე ვთქვათ დაკავებული ტანვარჯიშით, ეს აუცილებელია და მეორე მაინტერესებს რომ მაინტერესებს პრინციპში არა მაგრამ აი რა მინდა რომ რაში ვხედავ ახლა პრინციპში მოვიკოჭლებთ რაში რომ სპორტის როლი ნელ-ნელა ახლა არ დავმალავ ამასაც და რა თქმა უნდა რთულია პოლიტიკოსებისთვის, ბიუროკრატიისთვის, ვისაც ახლა რაღაც მთელი ნაწილია ჩვენი ორგანული ცხოვრების სპორტი და პროფესიული სპორტი, ვიცით მნიშვნელობა. არიან ადამიანები, რომელსაც ახლა როცა გესაუბრება რომ პენსიას ვერ
აფინანსებს და შენ ახლა ტანვარჯიშის დარბაზი გააკეთებინო და აუშენებინო, ხო, ნუ ასე რომ შესაკრავია ეს თემა და ყოველთვის ქონდა ხოლმე, ჩვენ ქონდა წინა მოწვევის პარლამენტშიც ფედერაციების მოსმენა და იქ ქონდა ესეთი გამოკვეთილი აზრი, რომ არა მარტო სახელმწიფოზე ვიყოთ დამოკიდებული და უფრო მკაფიოდ იყოს ფედერაციის თვითონ სტრატეგიაში, გეგმაში გამოყოფილი, როგორც ახლა იაგო მაცი კითხა ეს, რომ თქოს მარტივი კითხვა არის, ხო, ვთქვათ 950 იყო და ახლა 3 მილიონს ითხოვ და რატომ, რისთვის, რატო 5 არ ითხოვ და რატო 10 არ ითხოვს, ეს ჩაშლილი რომ იყოს, რომ კაფიოთ იყოს გამოკვეთილი რა რისთვის არის საჭირო, ეს აუცილებელი არა მარტო ასე ვთქვათ სახელმწიფოსთვის და ადმინისტრებისთვის და იმ პერსონალისთვის, ვისაც შეიძლება ან ბიუჯეტის ან ფინანსთა სამინისტროსთვის, არამედ შეიძლება კერძო სექტორის იყოს დაინტერესებული, იცოდეს რომ სად რა არის საჭირო, რისთვის არის საჭირო, რომ ამაზეც კონდეს აქცენტი აღებული, იმიტომ რომ ვიცით რომ სახელმწიფო ყველაფერს შეიძლება ვერ გაზრდეს, მაგრამ საერთო კონტექსში შესაძლებელია რომ ხარდაჭერა ან შუამავლობა გაწიოს სხვადასხვა კომპანიებთან დაკავშირებით. ხო, ახლა აზერბაიჯანში თავად თქვით რომ იქ განსხვავებული რეალობაა, მითუმეტეს პირველი ლედი და დაფინანსების სხვადასხვა შესაძლებლობები არსებობს, მაგრამ ჩვენთან ის ამას ნამდვილად ვერ ვიტყვით რომ იგივე შესაძლებლობებია. თუმცა რა მინდა ვთქვა, რომ რაში იყოს გაერთიანება, რომ აი ეს მასობრიობის მოთხოვნილება, რომ ყველა სპორტსმენისთვისაც აუცილებელია ეს სპორტის სახეობა, მითუმეტეს საწყის ეტაპზე და ინფრასტრუქტურულ პროექტებში, სკოლებში, არსებულში, განათლების სამინისტროსთან. მე ამას ვერ მივახწე და ამ გზაზე ვარ პრინციპში. არსებობს ჯერ სრულყოფილი დოკუმენტი სპორტის განვითარების სტრატეგიის, რომელზეც დიდი ხანია ჩვენ ვშველობთ, სხვადასხვა მიმართულებებით, სხვადასხვა ასე ვთქვათ ინფორმაციები და სტრატეგიის რაღაცა ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით განვითარებულია დოკუმენტარულად, მაგრამ ის რომ დღეს არაერთხელ ვისაუბრია და ახაც ამას ვეჯახებით ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანი, რომ არ ვიცით პრინციპში, თქვენ იცით თქვენი სახეობას რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ საერთოდ ქვეყნისთვის ტანვარჯიშს თქვათ, ხო, ამ სპორტის სახეობას რა როლის თამაში შეუძლია ჩვენი მოზარდებისთვის, ხო, იწყება ეს ყველაფერი ჯანმრთელობის კუთხით, ხო, თითოეულ მოზარდს, ბავშვს, ხო, ჯანმრთელობა, ანუ რატო უნდა იმოძრაოს, რატო უნდა იაროს სპორტზე და რატო არის მნიშვნელოვანი ტანვარჯიში და რატო შეიძლება ყველა ბავშვისთვის აუცილებელი იყოს და ვალდებულებად გავხადოთ სკოლებში ამის უხეშად დანერგვა და წარმოება, აქ უნდა გქონდეს ეს შეკრული, რომ თავის ხარჯებით გათვალისწინებული და როცა უკვე მთავრობასთან იქნება უკვე უშუალო კომუნიკაცია და სამინისტროსაც გაუვადვილდება ალბათ, როცა ეს დოკუმენტალურად ექნება და ხარჯებიც იქნება გაწერილი და მნიშვნელობა იქნება და სარგებელი იქნება, რას თავარია და რას იძლევა ეს ყველაფერი, ხო? ეხლა ტანვარჯის ვეხები, მაგრამ საერთოდ სპორტს ვეხები და საერთოდ სპორტის მნიშვნელობას და რას აძლევს ეს თვითონ ქვეყანას, როცა სპორტი არის განვითარებული ქვეყანაში და რატო მივდივართ იმ ქვეყნებისკენ, სადაც ეს დარგი მაღალ დონეზეა და განვითარებულია და არა მარტო სპორტია ის განვითარებული, არამედ ყველა დარგი არის განვითარებული, თუ სპორტი არის განვითარებული და სპორტი არის შემხებლობაში ყველასთან. არა სპორტის განვითარება, არამედ სპორტით განვითარება ქვეყნის. და ამაში დიდი როლი აქვს, რა თქმა უნდა, ტანვარჯიშსაც რა და რა თქმა უნდა, უნდა გავმიჯნოთ ერთია, რომ მასობრიობაში ეს პროცესი რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოზარდისთვის, ბავშვისთვის ტანვარჯიშის აუცილებლობა და მეორე პროფესიული ნაწილი, რომელიც რა თქმა უნდა მეტ ნიჭიერ სპორტსმენსაც მოიზიდავს და დაინახავ თქვენ, რაც მეტი ბავშვი იქნება ჩართული ასე თქვა ამ სპორტის სახეობაში და ქვეყნისთვის დასარგებელი უნდა ქონდეს, რაც უფრო მეტი ადამიანი არის ჩართული და რაც უფრო ასე თქვა ტანვარჯიშის ეს სახეობაა, რომ ჯანმრთელობასთან პირდაპირ კავშირშია, ხო, რაც თქვენ ის გარაგადამდები დაავადებების არაერთი ასე თქვა სახეობა დაასახელეთ, რომელიც პირდაპირ კავშირშია ამ მოძრაობებთან და სწორად ასე თქვა ტანის მოძრაობებთან და საჭირო პირდაპირ კავშირში რაც არის და ეს უნდა შევკრათ. თუ ეს არ გვექნება მსგავსი მიმართულებები, გავგიჭირდება რა თქმა უნდა კონკრეტული ფედერაციის დაფინანსება ან კონკრეტული ასე თქვა მესმის შეძლების დაგვარად. წლიდან წლამდე კი ემატება, მაგრამ საკმარისი ნამდვილად არ არის, ხედავთ კიდევაც და აგერ გუნდურ სახეობაში 4 ლიცენზია დაემატა და
principiul ro vitxovt, kho zarmoidgine khra, rotsa 100 lari gakda 120 larisas vitxovt, ratkomunda sheuzlebelia am tanxis modzieba, kho? Am realobidan gamomdinare rtuli ikneba zedmeti dafinansebis modzieba, magram tu am temas shevkravt rom tanvardishi ramdenat mishnelovania, tuton sportshi ramkhlan ramdenat mishnelovania da kveqnistvis ra ase tvka sargeblis motana sheuzlia ცვლის სურათს და ამ ერთიანობაში შეგვიძლია ჩვენ სხვა ასე ვთქვათ შესაძლებლობები დავინახოთ. Მე ხა მეტი ინფორმაცია მაქვს სხვადასხვა ფედერაციებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ყველას რა თქმა უნდა არც ერთ ფედერაციას იშვიათი გამონაკლის შეიძლება იყოს, მაგრამ არც ამის მჯერა რომ ყველა ფედერაციას ის რაც დღეს აქვს ბევრად მეტი ჭირდება იმისათვის, რომ უფრო მაღალ შედეგებს მივახციოთ. Იმიტომ რომ ერთადერთი რაც შემიძლია და სადამდეც ვერ მივედი, რომ საქართველო, ნუ შეიძლება გამონაკლისი სპორტის სახეობები იყოს, მაგრამ ნიჭიერი ბავშვები და ეს მონაცემები და ფაქტიც არის, ხო? Აღარ დავიწყებ ჩამოთვლას რამდენ სახეობაში, რამდენი მაგარი სპორტსმენი ყავს და რამდენი ჩემპიონი ყავს და წრიდან წამდე როგორ იზრდება და დარწმუნებული ვართ ალბათ თქვენს უფრო ჩემზე მეტი გამოცდილება გაქვთ და უფრო მეტი იცით რომ როცა გამართული სისტემა გვექნება სპორტში, შესაბამის ინფრასტრუქტურა, განათლებული მსვლელები, შესაბამისი აგერ ახლა სად არის სამედიცინო თემა, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელესია, ხო, სპორტული მედიცინა. ეს გამართული სისტემა კიდია გაათმაგებს ჩვენ ჩემპიონებს და ქვეყანა იქნება უფრო მეტად წარმატებული სხვადასხვა დარგებში, მაგრამ ასე ვთქვათ, სხვადასხვა დარგები მაქვს ხედველობაში. Აი აქ უნდა ვიყოთ, აქ უნდა ვითანამშრომლოთ ცალცალკე ამ ეტაპისთვის. ეხა ეს შესაძლებლობები რო ქონდეთ, რაც ბოლოს თქვი რომ ესე ვიყოთ გამართული, მაშინ კონკრეტულ ფედერაციაზე შეგვეძლებოთ და მეტი ვისაუბროთ, მაგრამ თუ ეს არ ჩამოვაყალიბეთ და არ შევკარით კონკრეტულად მარტო ერთ ფედერაციაზე რაღაცა დაფინანსების მოპოვება, რომელიც დარწმუნებული ვარ არ იქნება საკმარისი ამ შესაძლებლობით, რა შესაძლებლობა დღეს აქვს, ანუ რაზე მაქვს საუბარი, როცა ბიუჯეტის დაგეგმა ხდება და მხოლოდ სპორტის ბიუჯეტით, რომელიც რა თქმა უნდა წრიდან წამდე იზრდება, არ იქნება საკმარისი. Მე აქ საუბარი მაქვს რომ თავდაცვა ვახსენეთ, ჯანდაცვა ვახსენეთ, ეკონომიკა, ფინანსები ვახსენეთ, რა ვიცი, და კიდე სხვადასხვა დარგები, ხო? იმ დარგებს შესაბამისი ბიუჯეტები აქვს, მაგრამ თუ გვინდა რომ ჩვენ ჯამრთელი, რაც შეიძლება მეტი ჯამრთელი ბავშვი ყავდეს და რო ვიცით და ჩვენ აგერ არაერთი კვლევა ჩავატარეთ და დაახლოებით 79-70%-ამდე ჩვენი მოსახლეობის არ არის ფიზიკურად აქტიური და არ დადის არც სპორტზე და ასე შემდეგ, ბავშვებში კიდე უარეს მდგომარეობა აქვს, სკოლებში ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი აქედან უნდა დავიწყოთ, რომ ამის გამოსწორება მარტო სპორტის ბიუჯეტით ვერ მოხდება, მარტო ერთი ფედერაციით ვერ მოხდება და აქ ამაქვს საუბარი და აქ ნელ-ნელა მისული ვართ, არ არის ახლა ეს დასამალი, რომ შეგნებაც შეცვლილი აქვს, დაინახეს წარმატებები ჩვენმა ასე ვთქვათ კოლეგებმა და პოლიტიკოსებმა, რომ სპორტს რა ძალა აქვს და ნელ-ნელა უნდა მივიდეთ, ჩამოყალიბდეთ მე ერთად ალბათ დიდი სამუშაო ჯგუფი, რომ სპორტის აი უკვე კაფიოდ განსაზღვრული ამაზე დღეს შეგიძლია დაიწყოთ ამაზე ფიქრი, რომ ტანვარჯიშს რა შეუძლია ამ საერთო ასე ვთქვათ მოცემულობაში, რა ძალა აქვს, რომ ერთად შეკრული სპორტის განვითარების სტრატეგია მინიმუმ 10 წლიანი კაფიოდ ჩამოყალიბებული თავი სპორტული მედიცინით და სხვადასხვა სპორტის სახეობებით და მასობრიობით, რომ რა სიძლევა, რა შედეგს იძლევა და ეხა არაერთხელ მაგალითი მომყავს ხოლმე, რომ სოფლის მეურნეობაზე არანაკლები წილი აქვს ზიანში და პროდუქტის რიგ ქვეყნებში სპორტის შემოსავალს და სპორტს წილს ეკონომიკაში და ჩვენთანაც შესაძლებლობა არის, მით უმეტეს ვიცით, ხო, სპორტის ძალა და ყველას მით უმეტეს ის ვიცით, კავშირში ვარ სპორტთან, ვიცით ამის შესაძლებლობა და ძალა სპორტის. კარგი, გამიგზელდა სიტყვა, მაგრამ ამის გარეშე შეუძლებელი იქნება. მოგახსენებთ. რაც შეეხება აი თვითონ მასობრიობას, ფედერაციაში წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ ორი მიმართულება, ეს არის სპორტული აერობიკა და ტანვარჯიში ყველასათვის. მე ვახსენე ზეღან, აი ახლა შაბათ-კვირას გქონდა საერთაშორისო ტურნირი ჯიმნო ესტრადა ჩავატარეთ და დიდი გამოხმაურება პოვა მან ზოგადად საზოგადოებაში. მთლიანად ვიზიტორთა დაკავება ფედერაციაში დაახლოებით 5000 პირამდე არის. ამ 5000-ში ჭარბობს უფრო მაღალი შედეგების სპორტის სახეობები. ეს არის მხატვრული ტანვარჯიში, ბატუტი,
sportului acrobatică, da, sportului tanvărgiși. Tumța, tendenția masobrio sportii se ademi, hura drăbis, ho, gazrdiliari. Ritari gamoțăuli. Doro, amas arcii de vechla, didi sportului infrastructura, șegizliaru, huceași, stadioze, zui spirze, dinari spirze, ceataru, se activă, da, amiti moizido, suada sua, Slovanevis, sporti da interesevuli pironebi. Ăsta e școala, deli școala sau universitetul da, cel gazdebi. Aia am visnat eli magalite, o magalite da e șabat cu iras, șentan, ormuz da ați scadat cele boli calbatonebi, șelibratul argișobne, mire certificate vita, oela. Ich monatile, oela campionia, igara repirole vei oreve să mi-a digli, oela, gildov de bas. Și să avem certificate, da, is astrul epsi margis, rat smis, Slovanevas, mie s-a dat geba. La ce e geba titlul ai business-ii smonații leobas, ai mașii ho, ce au de aceste business-ii, mobmuli, rugurți generalul sponsorii, VTB Banki, s-am tu hară doria să-ți hrame cel smași da politicit amoiru este tema, imitoro, nu, mai înțe business-ii, indenat, Hristia mati damoki de buleba, am teme abstandu. Is mai înțe damoki de buleba, tavis, șemo sau lepse, mis comerțiul, și de gheață, cam e gheață. Am venit, verdea de anul și spiritul, umaduri unde ai urul, ați me, da, ușa, ce e zogat, da, talva, ce scau, că ta, VTB Bank, ma, madliere, vismedi, arapeli, arbet, cum se roi, tu gheață. La ce e hebat, hitul, n-ai mis, masovri, bis, ganuitare, bas, ho, ce e vad ginet, șarșana, da, celsat, ganuitare, bis, concepție, romelic, ardgeniliari, sa ministroși, i gat eniliari, punct obriuat, asa cobriuit, gufe, bis, mihedvit, Visra valde buleba, visra amuțanibi, echisreba, de imi șesurile, bisqualobaze, ai țarboid gine, tiho, este ti, mozeroba, geteo, mâșete, complexi, albat gasot, ho, ce mihnis, pironebeps, este cu masobrivi sportis, RTT, romelis, mibuli, cu sportida, tavdatsvis, tembeptan. Ambas, avalde buleba, mașii sahemțe, pe srogori, cu marto, hagaldei, cerebuda, tu armara. Amăși, mă, monațiile obdă, ce mihnis halhi, uprosebiți, ho, monațiile obdă, ne s-au al debuli, normativi, ho, ipo, se ti sam ca din ișnevi, al văd gasot, ho, keteos, sam ca din ișnevi, e s-au al debuli, ba, ho. E si ho, erterti, gamoli, ne ba, emisero, parto, masebi, e mi-o bude, amăși, aki ho, vi martul, ba, tau dat fisunariu, no, ba, da, sporti. Și să vam istat, eri, Jansagia, da, jamtelia, și să vam istat, economica, zlieria, da, politicura, da, zlieria, emitoru. Chansa, pironebas, moetro, prometida, azrunebada, kvedebats. Amitom, me, psalgi bluf, șem trebuie da, kida, nu, ovoti, cemi, rucahari, masmedia, stana, da, ușat, ho, șehvedar, ovoti, me, kerzo structuri, staro, madgileps, me, patijebi, mobzandit, tu, kirame, gauti, se ti, rați, mie sa da geba, ce ai masobriobas, da, și să vă amintesc, ce reclamirea vă zgaugă, mis producția, da, se știe, nu, ce am zadvart, e sarari, ce am spirikit, e suprusama cu arida, și e hideba, matsak mi-a nu vă sasa, ce am sasa, s-a bolo džam și moi egips cu ekanamit. Maldopt, în unii am înțurat, i s-a obrăz, ce am deputat, am spus, am încă o teză, am am acoperit la parache, cu golemat, idi madloba, e tramodenive, și e chit homac, vă dăm cote. Ai tu înghițeriet rom sportul stipendieze sau bari. Ia să nu-ți dai ten să mă slaram de. E zvi sportul. Ce ni sportul ne bis helpas? E zvi sportul ne bis segretul de buni helpas. Mare helpas iară, e zvi stipendia, e zvi subsidiere buni tanhe, bibiuge didan, helpas și sargadis. Joariceria, tu daci ilda, da, ușat sportsmestru, mi-i uite zvan și da. Agația s-a mohvare blu credit, ia i-o se, s-a ritualist in deva, imitorul amas rogurt schelpa, s-a nazgaureva, s-a ritualist in deva, s-a anki. E sari, arab, vim, maduri chiară, va pirichi, trazie la vare, vis cargie, este mă, hutas la vare. Dar am de sportsman sa, că este tihelpa stuita. Tliana tesia. Tliana tesia, vechla veget, inga, gaxine statistica, da. Anu, realurat, camarciubat, inga Gheorgobiani, sportul acrobatic, viceprezidente. Realurat, umravlesopas, vinț ședegi dado, șarșan țels, da, da, aus e, a, am imași maris eschelpas, nu samas laram de. Erta derti ruso golovina saps, mem goni, aha golovina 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 citro, atas lars
აღწევს მისი სტიპენდია. დანარჩენი ეს ბავშვები, ვინც ევროპის ჩემპიონები, ვერცხლის პრიზიორი, ბრინჯაოს, ევროპის თასის მედალოსნებს, ყველას აქვს ამ ნიხრით 100-დან 300 ლარამდე, რაც ვფიქრობ, რომ ესე შედეგს რო დადებ, ნამდვილად დაბალია, მოტივაციასაც უკარგავს, რა თქმა უნდა, სპორტსმენს. აი, ბატონი ზეხტომამ 2 ოქრო, 7 ვერცხლი, 2 ბრინჯაო, 300 ლარიან მას მორწონება. კი. დიახ. უფრო ნაკლებიც, მე მგონი არც აქვთ ის. 200-200. ბატონო ირაკლი, ერთს ორ სიტყვას დავამატებ, ზუსტად როგორც იცით, ეს სპორტული აკრობატიკა არის ერთ-ერთი სახეობა ჩვენ ფედერაციაში, რომელიც განვითარებულია ძალიან კარგად, მაგრამ არის არა ოლიმპიური და დიდი ტრადიციების მქონე. ზუსტად ბატონმა კოტემაც აღნიშნა, შარშან პირველად ალბათ 30 წლის მანძილზე ევროპის ჩემპიონატზე ჰქონდა ბრინჯაო, ბიჭების წყვილი ყავს ესეთი და ისე მოხდა, რომ ძალიან ბევრი ვარკვიეთ, მივწერეთ, ამ ბავშვებმა ვერ მიიღეს ვერანაირი პრემია, პრემიალური თანხა. რა შეხვდა, ვიცით, იმ დადგენილება არის 2000. არ არის, ხო, ის დადგენილება არის ძალიან. კლავჭიდი თუ წერია და. კი ბატონო, იქ წერია, რომ მარჯვენა ხელით თუ გადაწევამდეს მიიღე მარცხენით, მაგრამ რატომღაც არა, სხვა, ანუ არ ვიცი. ძალიან ბევრჯერ დავაყენეთ ბატონმა კოტემ და მე სამინისტროში ესაკითხი, მაგრამ პასუხი იყო, რომ კი, გადასახედია, გადაიხედება და ნუ უბრალოდ იკარგება ყველანაირი мотиваცია, იცით, იმას უყურებს სხვა სპორტსმენი, იმას უყურებს რა ვიცი, მომავალი ბავშვს არც ვერც სტიპენდია გაუზარდეთ, ვერც ის ვერ მი 100 ლარი, ხო და რა ვიცი, თვითონ გამიკვირდა, იმიტომ რომ მოგვეწყვეტება შედეგი, ალბათ მოგვეწყვეტ სპორტსმენებს სხვა ფედერაციებში ევროპის ჩემპიონატზე აქ საკმაოდ დიდი ხელფასი და ამიტომ გამიკვირდა. კი ბატონო, კი, ეს ჩვენი რაღაც სხვა რაღაცაზე იყო საუბარი და ეს თუ მოქმედ სპორტსმენია, რომელიც ევროპის ბრინჯაოს და თუნდაც ოქროზე აღარა მაგ ლაპარაკი მოიპოვებს, როგორც მეგონი იმისთვის ცოტა არა ოლიმპიური შეიძლება ხა, როგორც ოლიმპიური სახეობის ისი არ განისაზღვროს, მაგრამ რაღაცა იყოს, სუ ესეც არ შეიძლება გააკეთებ თუ არ გააკეთებ ერთნაირი მდგომარეობაში. მე მესმის თქვენ ყველას. კი ბატონო, მადლობა. გეთანხმებით. კარგად ვიცი რაც არის და როგორც. ბატონო ირაკლი. იგივე ხა. შესაბამისად. ბოდიში ჩავარჩები ამ საუბარში. ალბათ ყველა სპორტული ფედერაცია ერთდაიგივე საკითხს ვამს, რომ უკვირდებით აი ამ პრემიალურებთან დაკავშირებით და საერთოდ ეს ფინანსები, რაც გადის სპორტის კულტურის სამინისტროს, ეს გადავცეთ ფედერაციებს და ფედერაცია თვითონ გადაწყვიტოს ვის რამდენს მიცემს. ეხა ჩვენ რომ ვკითხულობთ 26 ოქრო მსოფლიო ჩემპიონატში, აქ ასაკობრივებიც აქ შეიძლება 14 წლიანებს მივცეთ 100 ლარი, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონებს 20 და 25. მაგაზე საუბარი, აკრობატიკა არ წერია იმ დადგენილებაში და ფედერაციამ გადაწყვიტოს თვითონ. თვითონ გადაწყვიტოს ფედერაციამ გაუზარდოთ ბიუჯეტი. ეს სამინისტროს პრეროგატივაა, სამინისტრომ უნდა ის იქნება, რომ აღარ იქნება პრეტენზია არც სამინისტროსთან, არც ფედერაციამ გადაწყვიტავს თვითონ უფრო სწორი. გადაუზარდა რა არის, ჩემი ბიუჯეტი არის, აი მიზნობრივია. გამიგეთ, პირდაპირ არის ღონისძიებები და თუ კი გვაქვს წყალობა დაუშვათ რაღაც ინვენტარის შეძენის, პირდაპირ წერია. იმისი გადახვევა, ანუ დაუშვათ იმის გამოყენება სხვა რაღაცაც, ხო? თუ დაუშვათ რაღაც ეკონომია წამოვიდა მე მაინც სამინისტროს ნებართვის შემდეგ, იმიტომ რომ იქ სხვადასხვა სტატიებიდან უნდა შეიცვალოს, იცით ეს თემა თქვენ კარგად და იმის კვალობაზე ვაკეთებ დაუშვა თუ კი იქნება რაღაცა დანამატი, თორე ეს ძალიან ისეთი თემაა, რომელიც ბიუჯეტია მხოლოდ მაინც მიიღება. პირდაპირ ჩაიდება იმ ბიუჯეტში, რომ აგაშენა ღერცმა თუ კი ეს ევროპის მსოფლიოს ოლიმპიურ ჩემპიონების საპრიზო ფონდი. არ არის ეგრე, სხვანაირად არის. რთულია ძალიან, მაგრამ ფედერაციამ გადაწყვიტოს. ბატონ ზაზა. ყველა ფედერაცია ამას საუბრობს. ბატონ ზაზა. არსებობს დადგენილება, რომლის მიხედვითაც ეხა ხდება პრემიის გაცემა. ალბათ ის დადგენილება უნდა გადაიხედოს. ხო, ამაზეა ლაპარაკი. რომელსაც მაგ დადგენილებას, შეიძლება თავრობა. და ამიტომ შეიძლება რომ ვთხოვოთ თავრობას, რომ გადახედოს და შესაბამისი ის არაოლიმპიური სახეობები, რომელიც პოპულარულია, რომელიც ეხა ну გასაგებია რომ კლავჭიჩი დაუშვათ მიდიან და ბევრ მედლებს იღებენ, მაგრამ მარტო კლავჭიდი ხო არ არის, რა არის სხვა სახეობებიც. ამიტომ ალბათ უნდა გადაიხედოს დადგენილება 2015 წლის თუ ახვდები 916 თუ რაღაც ესე
Cargit, marut, bă, nu cote, horegat, kide. Ara, nu, ai. Cargit, da, ce gizne. Nu, sunt scunda. Havotul nu sunt, stau că se pe situa. Se pe. Mi-a ghitrat, da, mergi un etrom, s-a numat movidodit, ce în Zalian Pevri. Vinul și avet federația și tura probleme bit. Armul cinele avit, tocmai în aședa, mi-a ghitrat rom, ai Zalian, Zalian. Sota s-a gătit armova cinetki de în probleme bidan rumlebit federația zgaacinia pe evri gajgherda metna gleba zogierti s-a gătit șeho im s-a gătit sat rumeliți gajgherda ma gramari s-a gătit rumeliți ac ar gajgherda a cedan echa pirvel rikși minda avunișnoro ac sau pari o regionalur sportis gantare baze Mindeut cu arom, insebe batum și cutai și arient, alien, perspectivul, paușebira ce e heba, ce e heobas, te ise vin biuget, ce e heba, e clarat, mindeut cu arom. Esaris isrom, ce e biuget, e romel sa ce e debata, calendar spadgent. Rov debit mereda, mi-uepit am calendarii ședgenas, იწურება ფაქტიურად ამ ევროპის ჩემპიონატით, მსოფლიო ჩემპიონატით, ნუ იქ ორი ტურნირი გვაქვს საქართველოში და საქართველოს ჩემპიონატით. Da, ეს ეხება ფაქტიურად უკვე ეროვნული ნაკრების წევრებს და ნუ იქ ახალგაზრდული წევრებიც არიან. Მინდა გითხრათ, რომ თუ ასე გავაგრძელებთ ჩვენ, არასდროს არ გვეყოლება პერსპექტიული ბავშვები. Პირადად ჩემი სახეობიდან გამომდინარე მინდა აღნიშნო. Არანაირი საშუალება არ მაქვს პერსპექტიული ბავშვების ჩამოყვანის და ძალიან ბევრია ქუთაისშიც, ბათუმშიც, მაგრამ რა გავაკეთოთ, თქვენ იცით ჩვენი სპორტის ასაკი. Anu, ჩვენთან ბავშვი იწყებს 6-7 წლიდან მუშაობას. 8-9 წლის ასაკში ის უკვე არის ძლიერი პირველთანრიგოსანი. 10 წლის ასაკში სპორტის ოსტატობის კანდიდატის პროგრამას უნდა ფლობდეს. Თუ ჩვენ მობილიზება არ გავუკეთეთ ამას, ეს ბავშვი ფაქტიურად იკარგება და რამდენი ბავშვი დამეკარგა უკვე ამის აღნიშვნა ახლა აზრი არა აქვს. Რატომ? Იმიტომ რომ ვერ ჩამომყავს ბავშვი, თუმცა გვაქვს შესანიშნავი ბაზა დიღუმში, სადაც როდესაც ჩვენ ამ ბაზას გეგმავდით და მეორე სართულზე სასტუმროც გათვალისწინებულია და ვერ ვიყენებთ. Გამიგეთ და შეკრებებს ვაკეთებთ სასტუმროებში, სადაცა ვიხდით უაზროდ ძალიან დიდ თანხას. Ხომ ცნელებიც ხო იზდება შეკრებაზე რომ ჩამომყავს ბავშვები და გამოდის რომ ჩვენ ფაქტიურად არსებულ სიტუაციას ვერ ვიყენებთ ბოლომდე და აი ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ანუ ბაზა არ არის ფედერაციის გასაგებია მაგრამ ჩვენ უკვე ის წვდომა არ აგვაქვს იმ ბაზაზე რომ ის რიცხვისაც გავაკეთეთ ის ბაზა იმ მიმართულებით გამოვიყენოთ Da, perspectivul e bavșebis gareșe, tu nici sportul, dar mă gândești, zali artul e sapeoba. Mem cu nie scuela micista. Tu e sakit chiar dadga, zali anga gmicir deba. Am sahiopis șemt gomigan vitare bada. Nida githatro, ucove nelnela vatro prom klebulops. Arari, zali anga artul da, bato no iraklit, cu nalba tu ureb sportul, dar mă gândești. Ce perioadă ce kide me varjishobdi 50 წლის წინ შემიძლია ვთქვა დღეში ორჯერ სამჯერ და დღევანდელ ბავშვებს ვავარჯიშებთ დღეში ერთხელ როგორ უნდა დავეწიოთ ჩვენ იმ მსოფლიო მასშტაბებს ფაქტიურად ისე ჩამორჩენილ ქვეყნებს რომლებიც ჩემ დროს აი მე-20 ადგილებს იკავებდნენ გუნდური ისინი დღეს წინ არიან იმიტომ რომ იმათ დააყენეს ეს საკითხი შექმნეს ის სპორტული ბაზები და პირობები რომელიც ამ სახეობის განვითარებისთვის არის საჭირო ანუ ის ბიუჯეტით რომელსაც ჩვენ ვითხოვთ რომ გავშალოთ ის 300,000 ყოფნის მარტო ეროვნული ნაკრების წევრებს და ეს პერსპექტიული ბავშვები რო ჩამოვიყვანოთ. Სასტუმროში ვაცხოვრო, რა ამხელა თანხები უნდა, ხო? ამიტომ ვერ ვაკეთებ და ერთი და ორი შეკრება ხო არ ეყოფა. Ან სულ უნდა ჩამოიყვანო, ან ერთ 3-4 შეკრება წელიწადში მაინც უნდა ქონ.
ერთი შეკრება არ მქონია წელს, აი მინდა გითხრა, სპორტულ ტანვარჯიში. Ისიც რა მაინტერესებს. Ეს ბიუჯეტი. Მადლობა რომ ამბობთ, აი ბატონმა კოტემ თქვა რომ დიდი მადლობა უმადური უნდა იყოს. კი, ყველა წელს რაღაცა გვეზდება ეს ბიუჯეტი, მაგრამ იმდენად ინფლაცია უსწრებს წინ რომ არა მარტო ჩვენთან ქვეყანაში, იმ საზღვარგარეთაც რომ მივდივართ, ის ეს რა ქვია, სასტარტო გადასახდელები 50 ევრო იყო, 150 გახდა. თვითმფრინავის ბილეთები, სასტუმროს ფასები და გამოდის რომ ჩვენი ბიუჯეტი კი არ გაიზარდა. Ანუ პირიქით შეიძლება კარგად რომ დავთვალოთ, შეიძლება ნაკლებიც მივიღეთ. Მადლობთ, ხალბატონო, ბატონ ვიკასა აქვს შეკითხვა. Ისიც რა მაინტერესებს, თქვენ რო საუბრობთ ახლა თქვენ პერსპექტიული ბავშვების თბილისში ჩამოყვანაზე, ხო? რამდენად ესე ვთქვათ, უკეთესი იქნება, რომ ვთქვათ, იქ რეგიონში იყოს ის ინფრასტრუქტურა იდეათ მოწყობილი, რომ არ დაკიდეთ ვთქვათ თბილისში ჩამოყვანა ბავშვების, თუ ეს ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი აქ თბილისში ტურნირებში მიიღოს, იმიტომ რომ სხვა ფედერაციებშიც იგივე პრობლემა უშუალოდ მეწარმოებს ფედერაციას. ჩემთვის მაგალითად პირიქით უფრო სუ იმას ვიძახი, რომ რეგიონში იყოს იმდენი ისეთი ინფრასტრუქტურა მოწყობილი, რომ თბილისში აღარ ჭირდებოდეს იმ ბავშვს ჩამოყვანა, მწვნელიც ისეთი კვალიფიციური იყოს ადგილზე, რომ თბილისი გადაიზარდა. თქვენ შემთხვევაში რამდენად არის ეს საკითხი, რომ თუ მწვნელი იქნება კვალიფიციური და ინფრასტრუქტურაც ხელ შეუწყობს თუნდაც მაგალითად ქუთაისში, რომ ეს პერსპექტიული ბავშვი თქვა აღარ საჭიროებდეს მის თბილისში ჩამოყვანას და ან თუ მაინც საჭიროა, რატომ არ აკრიტერიუმ? აი თქვენ ახლა სანამ საუბრობდით, უკვე რეპლიკები წამოვიდა და აბსოლუტურად ვეთანხმები ჩვენ გოგონებს იმაში, რომ მწვლელთა კადრები არ აყვავს იმდენი და მაღალ კვალიფიციური, რომ იქ ადგილზე დაუშვათ გაგრძელდეს ეს მუშაობა. რო გითხრათ, რომ ეხლა ჩვენ ავდგებით და წავალთ და იქ ვიმუშავებთ, ქონდა ასეთი გამოცდილებაც, ბატონი კოტე დამეთანხმება, რამოდენიმე მწვნელი ჩავედით ქუთაისში, ჩავატარეთ სემინარები, აუხსენით მწვნელებს როგორ იმუშაონ. მაგრამ რაღაც დროთა განმავლობაში ერთი თვე, ორი თვე ეს ყოფნით, მე ეს იკარგება იმ ყოველდღიურ ცხოვრებაში, იკარგება. Da, sportul tanvarjis kide kho geunebit ai zalyan spetsifiuria chveni sakheoba imistvis rom ai dghesh sami varjishi rato chirdeba chven sakheobas imitoro zalyan rtulia da im sirtulebis shesavla zalyan didi dro chirdeba mtsnelebi ik ro gaushva ak makldeba mashin minda gitkhat rom tbilishi faktiurat vart uprostora tbilishi ki ara sakartveloshi vart მხოლოდ თბილისის ბავშვების ხარჯზე. Და მე დაგითხეთ ახლა, თუ ხატულ ტანვარჯიშზე კიდე ქართველი გოგონები მიყავთ, სპორტული ტანვარჯიში ნაკლებად უნდათ, ბატონო ირაკლი, იმიტომ რომ უკვე მშობლებით ძალიან გათვითცნობიერებულები არიან, რომ რთულია ეს სახეობა. გამიგეთ და აქედან გამომდინარე, ჩვენც გვიჭირს და იმიტომ ვეძებთ იმ პერსპექტიულ ბავშვებს და გვინდა ხელი შეუწყოთ, რომ როგორმე არ დავკარგოთ. Მადლობა. ხო, მოკლედ, თორე გადავწეთ. აი, ამიტომ გვინდა ცოტა მზარდი ბიუჯეტი. მოგესალმებით. ჩემო. მე ყურადღებით ვისმენდი ახლა თქვენს გამოსვლებს და მე გახლავართ გიორგი გორაშვილი, ათლეტიზმის ოსტატი, მეცნიერებათა დოქტორი, კომპანია Power Max-ის გენერალური დირექტორი. მიკროფონთან ახლოს. კერძოსფეროს, ფიტნესის კერძოსფეროს წარმომადგენელი. Და ახლა დღეს თუ რაღაცა ვითარდება, არ მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად, ეს ფიტნესი ძალიან სწრაფად ვითარდება და კერძო ინვესტორები მაქსიმალურად ბევრ თანხებს დებენ ამ სფეროში. მე შეიძლება ახლა სხვა სპორტის სახეობა რო ყოფილიყო არ გამოქმაურებულით, მაგრამ ნახეთ, ტანვარჯიშის ელემენტებს დღეს თანამედროვე ფიტნესი იყენებს თავის ტურნირებში. არა, გახურების ელემენტებს არა, სპეციალური კატეგორიებია თანამედროვე ევროპის მსოფლიო ჩემპიონატებზე, როდესაც ტანვარჯიშის ელემენტებს იყენებენ. ეხლა მე როგორც კომპანიის დირექტორი ესეთ რამეს ვიზავდი, მაგალითად თუ იქნება საინტერესო ფედერაციისთვის, რომ აგერ პეკინის 51-ში არის შესანიშნავი ფართი კეთილმოწყობილი, თუ იქნება შესაძლებლობა, რომ მოგზანდეს თქვენი ცნობები ჩაატაროს იქ
და რამდენად განიხილავთ იდეაში კომერციალიზაციას გარკვეულ წილად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გადაიხდის თანხას იმისთვის, რომ კეთილმოწყობილ კლუბში ბავშვი ატაროს სტანვარჯიშზე. Და რამდენად განიხილავთ იმას, უბრალოდ ხედვას გთავაზობთ, რომ დღეს ყველა რეგიონში შეიძლება არ იყოს პროფესიონალური სტანვარჯიშის დარბაზი, მაგრამ საკმაოდ მოწყობილი, კეთილმოწყობილი ფიტნეს დარბაზებია. Სადაც ფიზიკურ მომზადებას იღებენ მოჭიდავეები, იღებენ გარკვეულ წილად შტანგისტები, და თქვენ არაფერი არ გჭირდებათ, ფაქტიურად გჭირდებათ ერთი სივრცე, დიდი სივრცე, სადაც თქვენ კეთილმოწყობილი სივრცე, სადაც თქვენ, ასე ვთქვათ, ანუ მე ვამბობ ქალბატონო რას, რომ ძალიან ბევრი მშობელი მოიყვანს ბავშვს, ძალიან ბევრი გადაიხდის თანხას. Დიდი სურვილი ექნებათ და იქნება აი ამაზეც ფიქროთ, რომ გახვიდეთ უფრო მეტად, ანუ პროფესიული დარბაზები, ბევრი სპორტსმენი წამოგივათ, აი ამ ბევრი ასე ვთქვათ ფიტნეს კლუბებიდან, სხვადასხვა დარბაზებიდან. ესეთი ხედვა შემოგთავაზეთ, მარჩენზე მე რა ვისაუბრებ. Მადლობთ, მადლობთ. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მეც მინდა ერთი ორი სიტყვა ვთქვა. Და საინტერესო ესე ვთქვათ ინფორმაცია მოვისმინეთ. ეს ბევრი ინფორმაცია მე 2000 წელსაც ხონდა მოსმენელი და სამწუხაროა რომ დღემდე გრძელდება ეს ყველაფერი. Ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ნამდვილად წინსვლა არის დაწყებული შედეგებით, დამთავრებული დაუშვათ იმ ინფრასტრუქტურით, რომელიც მასში საერთოდ არ იყო და რა ვიცი, მე გავამახვილებ ყურადღებას რამოდენიმე საკითხს. ეს არის ბაზასთან დაკავშირებით და გთავაზობთ აპარატს გთავაზობ ესეთ რაღაცას, რომ მოამზადოთ ესეთი სახის, არ ვიცი, დადგენილება დავარქვათ, რაც გინდათ, რომ თხოვოთ, ესე იგი, სპორტის სამინისტროს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში გაითვალისწინოს საპროექტო და სამშენებლო თანხები, თუ საშუალება იქნება. მაგრამ ორივე ჩავწეროთ და ვთხოვოთ, რომ მომავალი წელს, ეხლა ამ შემთხვევაში არაფერს არ ვიცი, მომავალი წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული იყოს ეს, სადაც ალბათ უპრიანი იქნება, რომ აი რაც ქალბატონმა რუსუდანოვმა ისე მინდა გითხრათ, რომ 50 წლის წინ, რომ მე მეგონა, რომ 50 წლის იყო ის. რატო ზახი არ ვიცი. ხო და აი ქალბატონო რუსუდანოვმა რაც ბძანა ეს სავარჯიშო ბაზა სასტუმრო, ბატონო კოტე, მე მგონი შეიძლება იმავე შენობაში რომ გამ ხო და ეს ძალიან კარგი იქნება, რომ აი ეს საკითხი დაუშვათ ამ საკითხის მოგვარების გზით წავიდეთ. ეხლა რაც შეეხება ეს ჯარიდან გათავისუფლებას, სკოლიდან გათავისუფლებას, აი ქალბატონო მე აქ არ ჩვენი განათლების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ვთქო რომ დაგხსნებოდა ეს ჯარის საკითხის დაუშვათ შეიძლება კითხვის სახით დავსვათ და იგივე სკოლიდან გათავისუფლების საკითხი. მე არ ამგონია რომ ეს ძალიან ადვილად მოხდეს, მაგრამ შეიძლება ამ საკითხზე მუშაობა და რაღაცა ნაკრების პირველი ნომრები და ისინი ეს შეიძლება რომ დაუშვათ მათ რაღაცა შეღავათი გაუწიონ. თუ რა თქმა უნდა დახვდება შესაბამისი დარგის ხელმძღვანელობა. და ხელფასები და პრემიები, ეს ალბათ უფრო სერიოზული საკითხია, რომელიც ბიუჯეტის ფორმირების დროს უნდა განვიხილოთ და უნდა მე მაგალითად მინისტრის საათი რო იყო ეს საკითხი დავსვირო სკოლის მასწავლებელს. აქვს ხელფასი 1200-დან 1600-მდე, ნუ თაში ვინც არის ფიზკულტურის მასწავლებელი, იმას ალბათ 1600-ი. ისე არის ძალიან დაბალი ხელფასები. დაწყებული მასწავლებელი და დამთავრებული სპორტსმენები ალბათ ბიუჯეტის ფორმირების დროს თქვენ ექიმებს აი ხა რომ განთავისუფლდეთ, განხილავს მაგაზეც მივართ აუცილებლად. მე ძალიან დიდი მადლობა ბატონო კოტე თქვენი ინფორმაციისათვის და ალბათ უნდა მივიღოთ ჩვენ ესე ვთქვათ ეს ინფორმაცია და ვთქო კიდე გთხოვთ ბატონო ელიშე რომ აი მოამზადოთ ეს ხوار დარჩება ინფორმაციის მოსმენა ალბათ უნდა ვთხოვოთ ან წერილით ან დადგენილი რა ვიცი რითიც გინდათ ვთხოვოთ ეს საკითხები სამინისტროს რომ გულთან ახლოს მიიტანონ მომავალი წლის ბიუჯეტში ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამით ძალიან დიდი პრობლემა მოგვარდება რა დიდი მადლობა შემდეგი საკითხი არის მე შემიძლია გითხრათ ტარმაჯიშის ფედერაციას თქვენ შეგიძლიათ დაგვწოთ გაინტერესებთ ბატონო ზურაბის მოხსენება შეგიძლიათ მოუსმინოთ ახალ ვთხოვ სპორტული მედიცინის ასოციაციის პრეზიდენტს ბატონ ზურაბ კახაბრიშვილს რომ მომზანდეს. კი, მივიღოთ. მოგესალმებით, გილოსავთ ამაღლების დღესასწაულს. მე
როგორ დაიწყო ბატონოზა და პრობლემები თუ ჯერ კაი თქვა და მე რიცუდი თქვა თუ როგორ აღთქვა იქ მე ინტერესი. Ara stipendiebs de noi saierta khoda dges ganxilvashi, mara minda ichodet batono Irakli, rom ara ichit mara richqvi minda ra 72 ekibi mqas olimpiur gundshi. 40% igebs 1300 laramde. Tanvardis ekibebi ramdes igebe kargatsit, kho? Is premirebats anaris, an araris, mara ekibi mains mushaobs. Mstvelits varta mushaobs da khleba gadanatsileba mere imis. Rat sheekheba biudzhets, ro magin davitsqe mere saiptar mindo da, magra me ise fikro batonaza da stori tkva. Qola laparakos tankhaze. Khu sheileba erti didi gapartulebulis movitsuot qola federatsiis prezidenti, qola tkvas ramdeni biudzhetia da mere sheekitqon meditsinas ro daakda milioni rato daakda. Rogor sheileba biudzheti gaizado shekrebebis kharjze ხო შეჯიბრებების და მედიცინას დააყდეს იმ შეკრებაზე რის ფაქტორი ბატონოშოთა რამდენია ყველა ვარჯიში შეიძლება 1000 სხვადასხვა ტრავმა მოხდეს ამიტომ არასწორად დაგეგმილი ვარჯიში და შეკრება არის მიზეზი ტრავმის ეს ტრავმა მე რჩევთან მოდიყა და მე დღეს ყველაფერი შემიძლია დავიფიცო რომ 127000 ლარი ვალი არ ვიცი სამინისტრო გადამიხდით ალბათ ეხა რაღაცას და მადლობას უხდი მაგრამ მე დღეს თანხა თუ ჩაიწყო პრემიერი პერემებით ვალავირებ ამ თანხებს ანუ ვარძლევ, იმიტომ რომ ის 6 თვე როა ვაღაცის ვალი, მე ხას უნდა გადაუხადო. ხანდახან აღარ აჭერს უკვე 1 თვე და 2 თვე გადაგივადებ და კონსიგნაციებად დღეს რა პრობლემებიც არის. მე ამას არ შემილია ეს არ შევეხო, იმიტომ რომ სულ სხვანაირად ვიდოდა მე თქომა რა არაუშავს. Ну, როცა პრობლემებია, ჯობია რომ ერთად მოხდეს, იმიტომ რომ თუ არ შეიძლება მაპატია ტაქსაობა ჩემი ეკიპების აღამოობით. პირდაპირ გეუბნებით. მაქსიმუმი 5 კაცა 1000 ლარი, დანარჩენი 500 ლარი და 1000 ლარი, 100 ლარი და ხა მე გაჩვენეთ მე ბოლოს პრეზენტაციაზე როგორ მოვარჩინეთ აგი აკამყა შემი ექიმები წარმოგიდგენთ მაგას და მე გადავწყვიტე თუ არა და ისე გამოდის რომ აღიარება მაშინ ჩვენ მოდით ხალკე ვიქნები და ბატონო კოტე რა გიღირ თქვენი ექიმები მე იმ სტანდარტს მე დავაჯერ თუ არა მოძებნეთ სხვა ექიმები ყველა ფედერაციას ესე მიუმართა ალბათ ეგრე იქნება უკეთესი რა იმიტომ რომ ჯანდაცვის სამინისტროში საერთო არჩევნებისა და ყოფნის შეხვედრას პირდაპირ გიყვეთ რომ იწოდე იმიტომ მიხარია თქვენთან ყოფნა რომ იქნება თქვენ მაინც დამეხმაროთ რაღაცა კონსულტაციის სახით მაინც რაღაცა გავაკეთოთ დიდი საქმე. არ არის ეს მე რომ აი მიზნობრივი პროგრამა და ხელფასების დანიშვნა და შესწავლა არ არის მე მგონი დიდი პრობლემა. უბრალოდ ყველა მერცხალეს მოусვიდო და ეკონომიკის დამიდის ხო ქვეყანაში. რაღაცა გავაკეთოთ და ეს კანონი მივიღოთ რაღაც სპორტში ისეთი რომ ყველა დაცულები იყოს შვილებიდან მაღალი მეხწევი და მასობრივი სპორტში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მინდა გითხრათ რომ მას პატივი ბატონო ზურაბ ერთ შეგაწყვეტიებთ რა. როდესაც იუგოსლავია დაიშალა და ხორვატია ცალკე გამოეყო, ხორვატიის პრეზიდენტი გამოვიდა და თქვა, რომ რაც საგონარი იყო მოგონილიაო, რაც ასაშენებელი იყო, ყველაფერი აშენებულია სხვაგან, თუ ჩვენი ქვეყანა რამეთი შეიძლება გახდეს ცნობილი, ეს არის სპორტიო და მას შემდეგ გიცით თქვენ რა. და პროცედურაში ვთქვა, შუკარო თავიანთი ფული წავიდა, და მეზარი გაგ, ვიცი, ყველაფერი და მაგიტომ მინდა რომ ზუსტად მიზნობრივი პროგრამა სპორტს კონდეს ისეთი, რომ სპორტი არის ყველაზე წარმატებული. დღეს ვერავინ წარმატებული არ არის. წალახაზეს უფრო მეტი გამომწერიყავს, ვიდრე ზოგიერთ აღარ მინდა ხა თქვა ვიღაცას, ხო? ამიტომ თხოვნა არის ესეთ რომ მოვებ ეს დღეს ხდება ღმერთის იმედად, მეგობრების იმედად, ენთუზიაზმი არ არის სწორი. უნდა იყოს სახელმწიფოს მიდგომა და მაღალი მიღწევა, სადაც მე ფულს ვიღებ, ხო? და ვეხსახურები ეროვნულ ნაკრებს. არც ეგ არის. ბავშვთა სპორტი თუ არ მოვიდა იდეოლოგიურად და ფინანსურად, რა გავაკეთოთ? აგი სოციალური პრობლემა არის. ჩვენ 11-ის გუშინ იყო თქვენი გოგო და მოსული. 11 საათი ვარჯიშობენ. 11 საათი ვარჯიშობენ და რა სჭამენ ეს სოციალურად კითხე შობლის საათთან ხა? არ შეიძლება წყალზე არის და მე 1000 დაავადება, რომელსაც ბავშვი მალავს და ძალიან გვიან მოდია ჩვენ. რათა სადღაც იმ რაღაც შეკრებაზე და შეჯიბრზე წავიდეს, ვიქტორ. ეხლა აქ ოლიმპიური სოფლიო ჩემპიონები ხარ და იცით ეს რა ხდება და თქვენ გაგივლიათ ხო ბატონო? მე დღეს თურმე ვისწავლე, არ მალავ და ვისწავლე თქვენთან ურთიერთობით. რა შოთა ხაბარის გვერდზე ვიყავი და ბანუჩას გვერდზე და შენს გაფრენს უყურებ და ჩატენოს და ესე ვსწავლოთ ურთიერთობა, ამას ციგნებში ვერ ვისწავლე. ამიტომ ერთმანეთს მოვეფერო და ერთმანეთის ერთად გომით გავაკეთოთ ეს საქმე რა. მე ხა პირდაპირ გეტყვით, რომ აი ცოტა ისეთია, რომ ამ ბავშვთანაც დასულ სპორტსმენთა პირველ სამიზნეს დახმარება შევეხები და მე დავამთავრე ძალიან მოკლედ ვიწყვი, იმიტომ რომ მე ბატონ დედიშას გადავეცი, ჩვენი რაც გვინდა წარმოადგენდა მიზნობრივი მოგესალმებით ბატონრატი, მიზნობრივი პროგრამა, სადაც აუცილებელი მოხდეს ყველა ბავშვის გამოკვლევა
Rato is baușebi arari, ola sportsmeni, ola olimpiuri de soplu campioni, verga hteba. Magram jamteli jazis katsi gokoleba, jamteli samsakhuri gokoleba da jamteli mokalaki gokoleba. Romelis kvetqanas gamuadgeba da. Dges imas rasa chamotli, batonizadze zhan kaia ro esleba, elementarura tqeli tepis saqmochebis shemtkhovashis ki tsurat ar ganovitare da tsurat ar irbina, khelkhemaze medi is koliozebis 57 ro dges 87% gaxta, marto jdomis brali ar ari. Ari chveni mtsvelebis da chveni ekimebis ara prevensiuli gonizebebis gamo. Ეს არ არის ესე ლიტონის სიტყვა ვიდე ეს არის ნამდვილად ფაქტები რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს უფრო დიდი კატასტროფული წყვება და მე მაგას არ ვიზახი ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ იმ ბიუჯეტი რაც ჰქონდა დაგვეწყო ეროვნული ნაკრებისა პირველი პარაჯიუდოისტები გავატარეთ ვერძუ რომ მოვიდეთ დავამატეთ ჩვენ აუცილებლად ნუტრიციოლოგის და კვებითი სპეციალისტები იმიტომ რომ სწორად უნდა მივიცეთ კვები და ნამატი არ შეიძლება რასაც გაიგონებენ დღეს ბატონატის ერთად ხოდა რასაც გაიგონებ ყოველ დღე არ შეიძლება ერთი იგივე პროტეინი და ამინო შეიძლება სხვადასხვა სახელით იყოს შეფუთული და არ შეიძლება ყველაფერი მიიღო იმიტომ რომ ამ ჭიქაში წყასო ჩაასხა რაც მესასხა მიიღურება ანუ და ჩაასხა იმდენი რაც ორგანიზმი ჭირდება და ვერ ვაგებინებ ამას ამიტომ ჩვენ და ის რომ ვერ ვაგებინებ გადავწყვიტეთ საგანმანათლებლო კუთხე წავსულიყავით და დღეს იმიტომ წარმოვადგინე მე ჩემი გუნდი ყველა ვერ არის ვიცე-პრეზიდენტი საერთო სოფლიო კონგრესიდან მოფრინდა და თუ მე ჩამოფრინდება თემური უკლება დოპინგი რომელიც მარტო დოპინგს კი არა სწავლებასაც მიაქცეს ყურადღებას ვახტანგ უკლება რომელიც ფსიქოლოგიის კუთხით არის და მუშაობდა გენოპეტრიაში და თურმე კითხვები ეკება მინდა რომ ეს თემა ძალიან წამოწევს და როცა წააგებენ ფსიქოლოგიის ბრალია საჯის ბრალია ხაცა ვიღაცას ყოველთვის აბრალებენ მაგრამ თავის ბრალი არავის არ არის ანუ მე მინდა რომ მიზანი ვიცოდეთ რა არის მიზეზები ჭიდაო ზღეს დახევარი გუნდი და ეს მიზეზები ბაგასა ჩამოთვლი რა დავით ასკურავა ერთ-ერთი შემოქმედი რომელიც გვერდში მედგა როდესაც ყველა უგუალყო ბექაურისისა და განახევთ როგორ მივიყარეთ ის კაცი იმიტომ საინტერესო იყო როგორც ეკიმებს და როგორც გულშემატკივრებისთვის ასკურავა თავმოვალი იმის მაგრამ პაპამისის გასწავით მედიცინა უფრო კარგად იცის ეგრეა იმიტომ რომ დიპლომია ვერ დაგეთახოვე არა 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 ვაგე ის უშვე დაცვალე აბუაზე ვერ დაგეთახოვე იმიტომ რომ ბევრი გამოჭავთ გიორგი გორაშვილი თვითონ წარმოგიდგათ ფიტნეს აკადემიაში ჩამოყალიბდა სადაც მე პირადად ჩავერთვები რათა ამ ფიტნეს ინსტრუქტორის დოპინგიც ვასწავლოთ კვებაც და ეს ელემენტები რაც საჭიროა უფრო უნივერსალები გახდნენ ამ კუთხით რაული ცირეკიძე ევროპის ჩემპიონი ძალოსნობაში რომელიც კვებს ეხმარება და ასევე თვითონაც ფიტნესის იმაში ძალიან მაგარი ბიჭია ნუ ჩემი საზოგადოების წარმომადგენელი ქალბატონი მაგდა და ნუ ეხა მე აგე მოვიდე პრეზიდენტები რომელთაც მუშაობთ ხო მიხარია და მინდა რომ ეს საკითხი ფაქტურად 3-4 კაც ისედაც ახარდათ მაგრამ ეს საკითხები დადგეს ყველა მერე იმიტომ რომ მე მართლა გულის კივილით ვარ რომ ბიუჯეტი მაკდება და არავინ არ მეუბნება რატო დამაკდა და ყველა მირეკო ზურა ზურას უარი არავის არ უთქია რა აი ვერ იყვია და დღეს პირიქით თანვარჯიშ იმი და პირდაპირ გოლოვინა თვითრინავამდე ნემს გაკეთებული გაუში და სწორი თქვა რუსიკო მე ეკიმები გავზარდე და ვაკას ვაკეთებ რეგიონებში მაგრამ თუ არ წაიყვანე რატო უნდა ეხოცებოდეს ზოგადად ბელარუსის ეკიპს რომელმაც შეიძლება ხვალის სხვა რაღაც დაალევინოს კიდე დოპინგის პრობლემა შეგვიდეს ამიტომ ჩვენ ამაზე როცა მივედი იმ ჩემი ბიუჯეტი მაღალ მიღწევებზე გავთვალეთ რომ მაღალი მიღწევები არ იყო მთავარი და იყო ბავშვთა სპორტი ამიტომ გადავწყვიტეთ რომ რაღაცა სხვადასხვა ის გაგვიკეთებდა რაღაც პაკეტი ჯეკაბერს მასაც ეძახიან და ეს პაკეტი იყო ნუ ეხა რაც იყო ხოლმე ჩვენ დროს როცა ოლიმპიური ჩემპიონები აგვესრებიან და იყო ეს დისპანსერიზაცია ბატონო კოტემით ხო ვიღაცა ლებედევა იყო მე მართლა თუ არ გაივლიდი გამოკლა ცნობას არ გაძლევდა დღეს რა ხდება მე არ ვიცი როგორი ფორმებით არის რეგიონებში ეს ბეჭდის დარტყმა თუ რაღაცა ბავშვები მიდიან პოლიკლინიკაში ყველას აყავს ექიმი ოჯახში ან ათესავი და მიდის ფორმალურად ამ დროს ეს არის დანაშაული ამიტომ მე მინდა რომ სწორად ხდებოდე ჩვენ გავუწევთ გადამზადებას რეგიონებში და პირველი რაც გავაკეთე რეგიონებში გავედით და მეთაყვით იგი გორში პირდაპირ მერებთან არა აღნიშნულ მეგობარია თუ არ არის თუ ჩემი სპორტსმენი არა ჩვენ ჩვენი თანხები ჩავდეთ აი რაც არ მოგსა აღარ მინდა ვინ ჩვენი სპონსორები მოვიდა ჩვენივე პრემირების თანხით გავაკეთეთ ყველაფერი და ერთადერთი ფედერაცია სხვადასხვაობის ბატონო ირაკლი რომელმაც ნურავის თუ ეჭკინება იმიტომ რომ მომეს სპონსორი მონახა ახალ წელს რომ წარმატებული ექიმები დაეჯილდოებინა მგონი ეს წრებოდი და ეხლა რა არის ჩით სპონსორებსაც მოუძებნე რაღაცა მაგრამ უბრალოდ ამ დაჯილდოებაზე უბრალოდ საერთოდ ვაპირებ და რაღაც ამოვარ მე ხოვნა მაგრამ ყველა ოლიმპიადის მერე ბატონი შოთა და ბანუჩარიც ხშირად ყოფილა რომ ჩამოსულა და სხვანაირი დახვედრას ველოდება სულ არ ჩემდებია ამ არ ჩემდებია სულ პრობლემებია
წეს შარშან უფრო სწორედ ამაზე წარმატებული რა უნდა გაუკეთებინა ხო ყველა სხვა საერთაშორისო ხოდია პრეზიდენტი ნუ თუ არ შეიძლება თამასა ავწიოთ გამარჯვებული სპორტსმენის გვერდში მდგომი მწვრთნელის გვერდში მდგომი ექიმის და გვერდში მდგომი მასაჟისტის ან თუნდაც ფედერაციის პრეზიდენტის როცა მოიგებს გუნდი ხუმაგარია ყველა სხვაა და ფედერაციის პრეზიდენტს რა აი გეკითხები ბატონ ვექტორ კარგად ვითამაშეთ ესპანეთი მერე მოუგეთ და ის ჩემპიონი რა ყველაფერი მერე მიდის იმას ყველა იბრალებს მე არ მინახე ვინმე სიტყვა ჩემი ბრალია მაგრამ როცა ვიგებთ მაშინ ხო შეიძლება რაღაცა თამას ავწიოთ აი ხა მე ნაწყენი ვარ მე არ ვიცი ჩემ თავზე რომ ბოლომდე ვერ მივიტანე მაგრამ ის წერილი არ განუხილე იმიტომ რომ პიროვნული რაღაცების გამო ვიღაცას არ მიწერა რატო არ უნდა იყოს დათო ასკურავობ სიტყვაზე ღირსების მედალი ან ბოლო-ბოლო სპორტის კომიტეტმა და სპორტმა სამინისტრო რო სპორტის რანგიდან რაღაცა შემოვიღოთ ნიკოლაძის ეგნატაშვილის რა ვიცი ვინც იყო სპორტში კორიფეები ოლიმპიური ჩემპიონები არ შეიძლება ცოცხალი ადამიანის ის დავაწესოთ რაღაცა რომ განვასხვაოთ ევროპის ჩემპიონები არა მე ფიქრობ საჭირო არა ერთი რაღაც მინდა გითხრათ თავის ძროზე სპორტის რანგის მოდელი ვინც მოიგონა ხო გახსოვთ და გვაცალეთ გავი ხო და არა თხოვნა მაქვს უბრალოდ ამას მივეხი ეხა რას ვაკეთებთ ანუ დამატებული იყო დიეტოლოგი და აუცილებლად მაღალი მიღწევები სპორტში სისხლის საერთო ანალიზი ანთროპომეტრია სპირომეტრია კარდიოგრამა მოსვენების დატვირთვაზე ეს საჭიროა დავამატეთ აუცილებლად ფსიქოლოგი და დავამატეთ კვები და კვებით სპეციალისტი რა ის ვიცი ორად იმაშობა დიეტოლოგი ის მაგრამ ბავშვებში მე ვფიქრობ რომ იმის მიხედვით იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე წავიდა ეხლა მაგრამ შემოა რატე ალექსიზა რომელიც პირდაპირ ჩელსი წავიდა პირველგას ჩვენი ისა ჩვენი ცნობით კიდე კაი გადარჩა ჯარიმას დინამოცი რატო იცი ერთი თირკველი ქონდა არავის არ გამოუკლებია და რამდენი ადამიანი იყო ცი წყალბურთელები და ისინი გადარჩენ რომელიც ნაკრების დონეზე ახალგაზრდები და საერთოდ პროლაფსები ქონდათ აი არ ვიცი ხა მე წარმოიდი ხა მოსვენებო მდგომარეობა შეიძლება არ ხდება სიცხლის შემო და არის მოსვენ მაგრამ დატვირთვის წეს რო უკეთებ უკვე პრობლემა ამიტომ ჩვენ გვინდა რომ მოსვენებო მდგომარეობის გარდა კარდიოგრამა და ეხოსკოპია და ეხოკარდიოგრაფია გადავუღოთ დატვირთვა ეს ძალიან დიდი პრობლემა ერთი რვა შემთხვევა იყო რეგში ყალბურში ზიმარში სადაც სიკვდილიანობის ლეტარის შემთხვევის იყო კიდე პრევენცია ახმეტაში რამდენიმე კვირის წინ მოხდა ხო მე არ მინდა ეს ყველაფერი იყოს იმიტომ არც მე მინდა რომ პასუხისგებლობას გავექცე მაგრამ მე თუ არ მაქვს გამოკლება და შეხება ამ ბავშვებთან როგორ გავაკეთო ამიტომ გადავწყვიტე ჩვენ რომ გავიდეთ რეგიონებში ამ რეგიონებში რასაც თქვენ და იგივე თქვენი საფრთხის გაკეთე იმიტომ რომ მეც მივესალმები იმას რომ ტანვარჯიში ცურვა და ძლეოსნობა იყოს საწყისი ყველა სპორტის სახეობების ხა დიდი ფუფუნება მე რამდენიმე კაცი გამოიკვლია გენეტიკურად და ნუ სადაშდება $500-$600 და შეგიძლია ერთი წამი უნდა ზუსტად აიღენაცხი გაუშვი და პირდაპირ გეუბნო რომ ამ ბავშვი ფული ჩადება არ შეიძლება სათამაშო სახეობებში ვიქტორ დღეს შემოტანილი ეგ ისა რედისონშიც არის რამდენიმე BMM როარ მედიკალ ლაბორატორი მათ შემოდი გენეტიკური კვლევის იმაში დღეს რამდენი ბავშვიც მიდის შობელს კი არ უნდა უნდადოს ჩვენ უნდა ვეძებდეთ სელექციურად რომ ის ბავშვები მერე კალათბურთში უფრო გძელის კამი ქონდეს $400-$500 ვერ გადაიხდეს ბავშვი ვერც სახელმწიფო ვერ გადაიხდეს ამ ეტაპზე მაგრამ რაღაცა უნდა მოვიფიქროთ რომ აი ამ ელემენტარული რაღაც 30-იანი 50-ლარიანი პაკეტით დავიწყოთ სადაც მერე თუ დავინახოთ აუ რაღაცა კედლებზე დადის და რაღაცა მაგარი ბავშვია იმას მოუსაბამ იმიტომ რომ ჩვენ ყვილად არ უნდა ჩავდოთ თანხები არც ფეხბურთში არც კალათბურთში აგო როცა ის ბავშვი არის ორთა ბძოლის და ძალისმიერი სახეობა ტალახაზეც დადიოდა და ჩიყურას აჭხელის ფეხბურთზე მაგრამ ვერაფერს ვერ მიახსნა და გასდო ეგრე იყო ხო დღეს ოლიმპიური ჩემპიონი და პირველი ადამიანია ჩვენ სოფლიოში ხო ამიტომ ჩვენ ეს ყველაფერი რომ გადავწყვიტეთ იგივე ყველა კლინიკასთან ამ ხელშეკრულება დადებული ნიუვიჟენი ბალნეოლოგიური ტატიშვილი ის პლუს ავერსი ჩემი ჯგუფელები არიან და 300,000 უფასო კვლევა მაქვს მე მგონი სარგებლოთ ხოლმე ხო ბატონო შოთა რა მაგრამ არც ეგ არის სწორი ეგეც მეგობრულ დონეზეა ხო ამ ცენტს ბოლო-ბოლო დაადგა მე განახე ძალიან მაგარი შენობა გამოდის ალბათ ქალაქის მერია მოგხსენს ამ თვეში მავიცი თუ თქვენ შეგიძლიათ კიდე დამატებით დაგვეხმაროთ უფრო დააჩქარო უფრო კარგი იქნება მინდა რომ ზუსტად ეს ცენტრის მერე ინდივიდუალად მოამზადოთ უყოლე ანუ მე მივცე ზუროსი იქნება თუ სამიული იქნება რეცეპტი. მაგრამ ძალიან კაი ურთიერთობები მაქვს ცნელებთან, ფეხბურთელებთან, იმიტომ რომ ჩემი ექიმები არიან სუყველანი, მაგრამ მე არ მინდა რომ ისინი ერთდონეზე გაჩერდნენ. მე რაღაცავთ ურთიერთობებით უფრო მეც ვსწავლობთ. ურთიერთობებით გაიხსნა კარტები და შეიძლება ძიუდოს ცნელებისგან უფრო მეტი ვისწავლე, ვიდრე წიგნები და იმიტომ რომ თეორია არ არის სპორტი, სპორტი პრაქტიკაა. და იმ რაღაცას რომ ვაკეთებ, ისიც მე შემთხვევით არ გამო ის ვიღაცის გამახ ნასწავლი, მაგრამ მე უკვე ვაკეთებ და გამოდის კაი საქმე.
Amitom, bavșta sporti, ce mi-ți sare, colează tavari. Magra, cu ebi si sato ceausui. Temuri, că le vei mete obese. Topingi, trebuie să zici problema. Să am cargat atunci când le parlament și ministrii s-a ciro, zusta de eurocomisie, vidă, colea ceartulie. S-a galonat lușa uba și deba. Trebuie să vei ghet cu itro, ide vert helmuhta incidenti, magra, da, i da, i sa, vari, o sa iertașu. Fura se midi. Colea dopingul, nu era ca zvira drire. Sfra, te trebuie, scho. Mitoru, mapatiet, mara, uvicim cupnele, mi-o mi-e charceni le biere, mi-e schrameli sau cune și ghidă, mi-e oțe da sa scrie. I se uți ona sa clebi, rogur și ele, bau și Romelis, dacă te abucta, dacă adete mi șegem ze gata, da, că le vidu furaz de vidă, gamo uita, nu iți rac sa sarge bulu, iți minerale vidă, iți la perioadă, da, upo. Ho? Da, nu, ai rața, ai comisia, dar ai rața, te-ai liceau, ești dacă nu vorți, da, mă va goare, te spui la perioadă, au se întors, șem, tovit, mohta, mi s-o organi și mera. Ho, o, tu, ești cocat, ca să vermoi, tas. Amidom, e sa galant nu șoba, șo, da, uita, ne regionu, și e ca da, tu am opro. Dresat, gorși, patumși, zestaponși, zugdici, marneulși, zdit. Plus, Meghet Kutor, Regbis Kaushita, Bagzan, idealul lui Tietova, da, e Magda Damita, Ramdeni Isiho, Sajirebi, programul Gagda, Rasuaketet, Upasot, Pirikit, Dimat, Kine, Stipendie, Sazdes, Tremaladze, da, Teri Samedicu Gundi, Vagzaunit, Gundem, și Rata, practic, Israel, Vasaunit, Samedicu, și practic, Olad Gadaho, Tamouk, Idebolo, Bisimasod, plus am lecție, zic, ei, pireba, chinezi, ei, pireba, dopingi, pireba, Lisamiz, Dahmareva, despala, pe nu, ce nu, Nagadis. Am ido, Tanhebi, Rata, Repactul, da, este, Pondivit, Gawak, Etet, Romesas, Vegar Gauțu, de Vitra. Imitoro, Mecam, Pasoja, Hida, Pela, Sakozda, Ari, Ragața, Romesas, Verga, Control, Trevitoro, Masiura, Zan, Beori, Adamiani, Mudis. Tamei armindaru și eu sunt adamieni, era vinar. Vigața mere mitrasro, ara peri masa, peri, ki trebuie să vas sau li, sam sa husa zuaz leu, handa ca numa duru bacari, mare ara ușa, mi mai ma copili varu, ca u bebi izdeva da, trebuie să ziudos șekrebari, da, ce mi e kime bia da, peri, ki mei sitski miharijaru, handa ca rupcam nișna, tavari kime ce gibze, tu covid benege dopingze, ce mi adgiru, tavi supta, e ti adamieni, metic avipano. Am văzut că în categoria boitului, de ce nu am făcut asta? Dacă ești în arcaudă, te chemi, da, îi e problema, rubica, am arătat, ce au făcut, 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 parulii da, zustat ești rața otkiro, barto sportic era, cekua, baleti, teatri, ravici, organari, acti urba, aga salome, cekua e vascula și ufrometi ismo ipuva, aghiareba, da, biharu da, roca mizgorci gomar, martla calpeha iqo da, iskide negatehili iqo, timacea varier, șeri concurenti, ho, nu au dechida, medicini sima și raga ce te piarești, arți pe cona, gada sa gari istan hamara, nu este anestat, dava ketetu, dava nahe, martla e scalat burtelic, Victor Amicis, na operație, mi-a spus, sami, rugăuide, Miharo Daro, ce mi-e chimie, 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 mi Nu e chiar atât de aris, bem îndaro, rar, cit, gadahedet, bem îndaro, auzile beli gahtes. Aravint, atamzet, anuarici darbați, ringzet, pe acurtis mod, arhude bodes, bauși gamoclui zgariș. Da, e scoala pe remet felici, arminda, regiune și guinda. Imitoro, regiune și rat, ovataro, mea, samuza, tertmet, iată, se bauși adres, registre bui, dahal gazarom, pirichet, zatawar, chavide. Da, i gavataro, i se echibebi, am portat ulița, am roțat centri gaketeba, gavaketot filiale, da, i gives, hoada, sua clinică, și uvrot cadri gadaumza, do sportului medicinis, romesa, damate, mi dogur, su univers, a cecot de ba, dopingi, cecot de ba, kinezoterapie, de cecot de ba, sua istrat, sa ce lua dres. Rom șeile, ba, da, mi-e nigamo, e un ertic, o titori, tu da, psihologul meu, dragața, da, e hmaruda, am eu sușe, zata, ba, dres, agar ce am odit, zambiu, region și orga, sulebi, Da, nu ca dacă mă vreau asta, ce mi grafic este gama, mă ră, vedeți eriu, am ascult la pes, mi câte ben, ce mi aromat gelebi. Mi-a gătit atunci, am iz garda, vato era, ce mă mova ces, mi-a luat ce biuget, aram dar mi-a zis, mă ră, ibedia, da mi-a zis, da mi-a zis, ce mi-a gătit, ce mi-a gătit, mă ră, ce mi-a gătit, ce mi-a gătit, vato nu șota, ziudos, soplio de Europis Federației, Congresi, da, Medicinis Congresi, da, conferinția. Anume, mi-a dat ce am avut, anu, cu ela.
რადგანაც ჩამოიყვანეთ, იქნება დაწყებული იყოს მეთქი მანამდე, თუ არ და შეიძლება გადავდეთ, იმიტომ რომ ბატონო ვიქნო, ჩვენ არ უნდა უგებდეთ დღეს არც იაპონელს, არც ამერიკელს, იმიტომ რომ ხალხი ნასაში და სადაც კოსმოსში ემზადება. ბატონო ზაზო, ყველას გონია რომ მე და ასანიძეს გვაქვს რაღაცა გერმანიის დემოკრატ GDR-ის ისა იატაკოშა ლაბორატორია და იქ მოამზადეთ კვირკველია და ისა და ხაბარი. არა, ესე თავიანთ ხასიათი და მერტვა შეკრება, რა ყველა ხოველი გახდება. მაგრამ ხო შეგვიძლია შრომის მოყარეობითაც მივახციოთ ამას და არა მარტო ტალანტის ხარჯს. ყველას გონია და ვატყუებ რომ აი რემონტი მაქვს, აი ისა მაქვს, არ უნდა ვიგებდით. ხო იგივე გენეტიკაში როცა საბეზდეს ახავს სამი იანისი, ხო? მეც ვიდა რომ სამი ისა მყავდეს, რა ქვია. ხო ყარაცხელი ერგუშ მარ არის ისე ხო? ამიტომ ნუ ცოტა ისეთი ის არის რა. ეხლა ამიტომ გადაწყვეტილება გვაქვს, სოფლიო ადრე ტარდება, მაისში ტარდება და ალბათ დავამთხოთ ისე რომ მინდა რომ ეს ხალხი ჩამოიყვან, ძალიან სერიოზული ექიმები არიან, მაგრამ ამასთან ერთად დავამთხიო მსვლელების და სასწავლო კომისიის ჩამოყვანა, რათა ოლიმპიადის წინა პერიოდზე რაღაცა მაინც ჩვენი დავანახოთ, რომ აი რა გარგები ვარ და როგორ ვიგებ და ამ ხალხს გაუჩნდეს რეალური სურათი წარმოადგენა ჩვენს შესახებ. ეხლა მე მაისში ტარდება თქვენი კონგრესი? აა მაისში ტარდება სოფლიო, ანუ ყოველ ტარდება ხოლმე ამერიკაში და ამიტომ რაღაც მაისშია გადავწევ ამ ყველაფერს იქითკენ რომ ისახვდათ. ეხლა აი ბავშვთა სპორტი, ეხლა ანთროპომეტრია, ბრტყელი ტერფი, სპირომეტრია, კარდიოგრამა და ეს ყველაფერი ძალიან ისეთი სისხლძანა კაია, მაგრამ მე აგე დატომაც ვახსენებ ფსიქოლოგი რომ ეს პრობლემა რომელიც არის, ნუ მე მაგალითად მარტო ერთი რო 0.3-ში ვიქტორე დამეთა ხდება რო კალადბურთი არ არის, ხანდახა ბურთი ჩაგდება და ის რაც გენოპეტრიაში ზამბოლოს ემართება, თუ რამე კითხვები გეთება, მინდა მასთან, იმიტომ რომ მუშაობის დროს გაჩნდა პრობლემები, მერე კიდევ გაჩნდა პრობლემები და ამ კაც რატოღაც მარტო და რაღაც ეულათ უნდა ყოფნა და ხა მე ნიგზარსხიას ვერ გავაცოცხლებ და არ ვიცი ეს კაცი რა შეუმნეოდა, მაგრამ ერთად ვიყავით ხოლმე და არაფერი ხანდახა ნუ უბრალოდ ცოტა უხეშად შეუძახებდა ხოლმე და რა ვიცი, მინდა რომ ამაზე ეს არ არის, ეს არ ვამბობ ხა სახელმწიფო პროგრამა იყოს, მაგრამ ფსიქოლოგის როლი რო უნდა იყოს და ასლარზე არავინ იმუშავებს, ბატონია მაღაზი დამეთახვე და მე თხოვნა მაქვს რომ რეკომენდაცია გავაკეთოთ ბატონზა, თუკი კოვიდის დროს ისაა, ჩვენ წყურის სემიდია, ჩვენზე მეტრისი არავინ არ მიდის, იმიტომ რომ ფეხი და ხელი შეიძლება მოიტეხოს ადამიანმა ტატამზე და თვითრინავში და ის კაცი უნდა შეუშა უცვლელია და რამდენჯერ აი ბატონი შოთა ბალავდი ზვიადაური ცალფეხა გახდა ოლიმპიური ჩემპიონი, რატო ინდივიდუალ ყავდა კუთხე შევარიში, ხო ესე იგი. ამიტომ ამას აქვს დიდი მნიშვნელობა, მაგრამ ის 2004 წლის მერე გავიდა 18 წელი და სხვა ტექნოლოგიებია, რომელიც ჩვენ ნელ-ნელა ვისწავლეთ და მზათავარ დავეციოთ, მაგრამ ეხლა მე განახებთ ეხლა ტალახაძის შეფუთულფებს, ლითაცაცია მან ბოლოს ის 252 კილოგრამი ხო გაუშვოთ ეხლა ნელ-ნელა და მე თუ რამე კითხვები იქნება, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი მაქვს ჩამოწერე, მაგრამ ისა ანუ ესე იგი შევთანხმდეთ ერთ იმაზე რომ ამაზე ეს მე ისე წეგანაცა ვთქვი რომ ისე ცვლილებიდან და კარგია რომ ჩემთვის ყველაზე ესე იგი ძირფასი ადამიანი რომ მეთა ეთანაც მე უკრო ავიღე და ცრემლი და სისხლი დავღეთ ორივე აქესრება მანუჩარი და მანუჩარის კლიპი კიდე საერთოდ ჩემთვის ალბათ ყველაზე მე სპორტული მედიცინის ყველაზე მაგარი პიარი იყო და ხა აღარ მინდა პრობლემებზე სუგვიწერე კომენტარებში, სპორტი რაც არის ტაქტიკა, ტექნიკა, ფიზიკა, ფუნქცია, ფსიქოლოგია, გვინდა. ყველაფერი 100% არ გვეყოლება. მაგრამ, როდესაც ტრავმას მიიღებს, მაგრამ არ აყავს ვიქტორ სანიკიძეს დიდი სკამი, რა გავაკეთოთ? ეხა არ არის ეს, დაუშვათ ესპანეთის ნაკრები, რომელმაც აკარჩავო იყო, მაგრამ მე გამოუჩნდა ხუთი კაცი და არ არის ეს. არ სლოვენია, რომელთაც ვეღარ შეძლეს პატარა ტრავმების გამო. ამიტომ რა არის ციტრო, აი ზუსტად აქ მინდა რომ ფსიქოლოგმა თუნდაც ის თავის 10% დაუმატოს ტაქტიკური ისა, მაგრამ მე სულ ვიძახი ბატონო ზაზარო, ცდელი უნდა იყოს თვითონ კაი ფსიქოლოგი. ეს არის ყველაზე დიდი რაც მე დავი, რატო? ბოლო მომენტში ისე უნდა ჯადოსნურ სიტყვას, ხო? გასახდელი იქნება თუ ტატამი იქნება თუ რიგი იქნება რა. ამიტომ აი ამაზე მინდა რომ მე როცა რაღაც არ ვიცი, მე ყოველთვის მივადა ვეკითხე ბატონ თემოს, აუ თემო ეს დოპინგში ხوار შევიდა. რაღაც ახალი წამა, ხო ესე თემო? არ მერიდება. დღეს რა არის? ჩვენი მიზანი რა არის? რომ საქართველოს დროშა ავწვიოთ. არა, ეს არის მიზანი. მაგრამ დღეს მე რასაც უყურებ სპორტსმენებს, ყველა ჭიდაობს თამაშოს მიზეზებით. აი ეს სამწკიო და იქ შეყარება ცუდი მესიჯი გავომიგზავნა, იქ რაღაც არ შეხვდა, იქ ცუდი პროტეინი იყო, იმისა დამიჯერე, მიზეზები არ არსებობს. შენ თავში დაჯექი და ჩამოთვალე. იმ დღეს საქართველოს ჩემპიონი იყო ძალოსნობაში და ჩვენი სოფლის ჩემპიონი მიშველიძია და ვერაწია. და რატო არ მეწედა აქ და დაუყვირე და 0.1 წამი იყო დარჩენილი და ვერ მოასო ეს განწყობა და დაუყვირე ცოტა ისე და აი მიდი შენაწიო, მოდი მეთქი აქა. რატო მიხვედი? აი რაღაცაზე ჩავფიქრე. ხო და მიზეზი ეგა, ეს საქართველოა. არავინ არ მოგიმატებს. ეს არის ჩეულებრივი სტარტი სოფლიო ჩემპიონი. იქაც რო გააკეთე, ხო დაგაღუნა სასანიდე შტანგას. და ჩო ჩამოთვალა მიზეზები. მივიდა რომ თავის ბრალი იყო.
აღარ ჩამოდი ყველაფერი რატო არ ძინა ცუდა თვალები რატო გონა შეშუპებული იქ რაღაცა ისა და გადავწყვიტეთ რომ რაღაცა სხვა ნამდვილად ან ტელეფონზე ჩამოვარდოთ ან რაღაცა ისაუბრეთ ხო არის ეგეთ არა ხო ხო და ამიტომ ეს თავარისა ეხლა ფიზიკური მომაძე აქ ეხლა ისინი აღარ მინდა ფიზიკურ ვარჯიშებზე იმაზე იმიტომაც ამოვიყვან რომ ყველა ადამიანს კუნთ ტრენაჟორებიც კი რომელიც შემოვიდა ძალიან კარგი შპარგალკა იმისათვის რომ ადამიანმა სწორად იცოდეს და აკუნთ სამითარებს დელტისებს მუცლის თუ ორთავოს სამთავოს მაგრამ არ უნდა გამიგეთ ამიტომ ეს ინდივიდუალური ფიტნეს ინსტრუქტორების საყვანა რაც ბატონო გიორგი გააჟღერა და გააკეთა აკეთა მომწოს იმიტომ რომ იმ ადამიანს რომელიც ბოლოს მიდის და დღეს ძალიან ბევრი ფიზიკურ მომზადება საქართველოში გადიან, გუშინაც ხოდა ძიუდოს ფედერაციის საუბარი რომ გაიარონ, იქ მეც დავინახე რომ ნამდვილად სწორი ვარჯიში ბატუტიც ადგას, ხალიც ადგას, ეს ქართულად რო თქვა მოკრივეების და სალტოები და ანუ უნდა იცოდეს, იმიტომ რომ შენ თუ არის ანატომია, ხო? იმას ვერ მომამზადებს სწორად და წაიყვანს უცხო მიმართულებით. Ну, я хам есть да, ეს რაცაც ვაკეთებთ და ამას ყოველთვის ვიზახებ. ბავშთა ასაკში იქნება ეს ყველაფერი დამატებული. თბილისის მერია სხვადასხვა წამოვიდა და პილოტურ სკოლებში ალბათ 1000 ბავშვს ვინც არის მაგათ გავატარებთ და იქნება როგორც გასვლითი ასევე კლინიკაში ჩვენ სხვადასხვა კლინიკებს გამოვიყენებთ და დიდებში აუცილებლად ჩემი თქმა უნდა იქნება რომ ჩაჯდეს დოპინგის თეორიული მომზადება ჩაჯდეს ფსიქოლოგი და ჩაჯდეს ისე კვები დანამატების ისე, იმიტომ რომ უში ქონდა მეგობრად და ჩაჯდეს არა, ფედერაციაში პაკეტში ჩაჯდეს მომსახურების ის, რომელიც აუცილებელია, იმიტომ რომ კი ბატონო, შეიძლება ახსარება ფსიქოლოგი ჩააბარო როგორც მომაუსაბარებ, მაგრამ ის ინფორმაცია მაინც უნდა ქონდეს, მაგრამ ბავშვთა ასაკიდან რატომ იდეს ყველაფერი, ნუ ეხლა დიდი მე მაგალ მეცნიერების სპორტზე განსხვავებული რომ მონაცემთა ბაზა შევქნათ და მე ჩვენთვის უფრო ადვილი იქნება 8 წლამდე დაწყებული ბავშვის როგორ იზრდება სიმაღლეში კონტური მასა და ასე შემდეგ ასე შემდეგ. Ну, თვალი და ოფთალმოლოგიდა ისა უკვე სპეციფიკურად ჩვენ ახლა გვაქვს სხვადასხვა კლინიკებში, მაგრამ ჯობია რომ ეს. აი ეს არის ცოტა თუ დაამუქებ მაგრამ აი ახლა ნახეთ, აქედან ნახევარი გაკეთებულია. Ну, იცი ზაზა ახლა ეს ყველაფერი ხუთივე სტადიონი მზად არის. შუაში ცხენები ყვა სადაც ხერხემაზე მუშაობდა რაი თერაპიის კურსები მიდის. Ну, ჩვენი ოფისი მდებარეობს აქეთ, აი რაც არის აქეთ ხარეს ზედასუმაში არის ჰოსპიტალი, სადაც ბატონო ვიქტორ ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ დიღომში, გუდუშაურის წინ. ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ჯერ აქეთ ჰოსპიტალი დავიწყოთ, რატო უნდა მიდიოდეს? უ მეკითხები ექიმებს. რატო უნდა მიდიოდეთ თურქეთში ან ისრაელში? როცა შეიძლება რომ ის კადრები ჩამოვიყო და ის ტექნოლოგიები ვიყიდო და მე თუ არ ვიცი, ამიტომ ჩამოვიტან გაზოანალიზატორი არ არის კრიოთერაპია, მაგრამ ყიდულობ, მაგრამ მე ვიცი, შევედი, გავიარე, ხო? მაგრამ მე მინდა რომ ვიღაცა გადავამზადო. და ამის აღიარება უნდა შეგველოს, რომ ვიცოდე. ამიტომ ის კლინიკაში იქნება კამპუსის უცხოელი ექიმები ჩამოსაყვანის სასტუმროც, ყების ბლოკის რათა ჩამოვიდნენ და ერთი დღით კი არა, გამიზარდო ხალხი. და ასწავლო იგივე ფიზმომზადების სპეციალისტებმა, იგივე და სპეციფიურად მაღაზია ბატონო ვიქტორ, შეიძლება ვინც აღარც უყოლა მიყავს, შეგვიძლია ინდივიდუალურად სახეობის მიხედვით. რატო? იმიტომ რომ ნაკრები არ არის ჩვენთვის ამომავალი. იმიტომ რომ დღეს პირდაპირ გეტყვით გუშინ ვკითხულობდი გუნდები, რომლებსაც შარშან ინგლისი და იმ შესაძლებელი ახალგაზრდები როტარდება, მოუგეთ, გუშინ ნეფსითოლ ინგლისსაც წავაგეთ, დანიასაც ამიტომ და 4-4-1 პორტუგალიასთან. და რა თავის გამართლება რა არის, იცი? ყარაცხელია და დავითაშვილი გვემატება. არ არის ეგრე. სპორტი ის გუნდი უნდა შეთამაშდე 1 და 2 კაცი ვერ იმას იზამს რა. ამიტომ შენ იმის იმედად ვიღას დაგემატებ ამ ბავშვებს რა დააშავეს. ან იმ წინა თაობა რა დააშავო მეც აქ უნდა მოვიდეს. ამიტომ იდეოლოგია აქ უკვე კვდება. ამიტომ ეს სწავლების ის არის ჩვენი აი ესეთი ფიშკა რომელიც მაინც ესე დააბრუნე ისე ვიქა. აი ამ ცენტრში აი ნახეთ ეს აქედა მხრიდან არის სტადიონები ზათ არის სადაც მილანის აკადემია გაკეთებული მილანის ინტერის ხო ნუ კომერციული მე წავედი მაგრამ მე არანაირი ინტერესი არ მაქვს იმიტომ ჩემი არის რომ იქ ოლიმპიური გუნდი და ბავშვები ვარ ესეთი 10 რო კონდეს პლუს კიდე ბალნეოლოგი დაუმატოთ მაინც არ ეყოფა იმ რაოდენობასო წელიწადში ერთხელ მაინც მოვახდინო სპეციფიური სამედიცინო შემოწმება. რაზეც ვიძახე და რაზეც ვიდა თქვენი მხარდა ჭერო ამის გარეშე არ უნდა ხდებოდეს. მაგრამ ამ ცენტრში უფრო მაღალი მიღწევებზე რომ ვიქტორი რომეტუზო ზურა ხვალე მე გუნდი მინდა რომ კრიოთერაპია ლაქტატი გამოვიდეს ამისთვის ზათვიქნებით. თუმცა ბავშვთა სპორტს აქ მაგლა მივხედოთ, მაგრამ მე არ მინდა რომ ეს რაღაც კომერციული იყოს. ეს გადაწყვეტოთ ბიუჯეტი კონდეს უფედერეს საერთოდ არ მინდა. მე ტრავმაც არ მინდა. ასე რომ რა თქმა უნდა ტრავმა ხო? მაგრამ
tu ar ar da, vreodată spiradul lui Sanu ar, ai gata, tu când tot mi-hedet. Da, gata, ai gata, tu când bar, juri da gici deva, tu prăvitoro, plus, ispase vi romesa, mi-a gata, hef mere, mi-a gata, vitor, suspanat, a vorbit, da, an, cu ea, mi-a gata, grup electric, ce mai este, tu nu patriot, ai gata, achet hares, are sasau do centrebi, ai cu ea, mota centrebi, la paista, de unde, zatari, șuași are, achet are, otri saturi, șuași, e cu saturi, e kitisa. Nu zicem tot corte bidaragatez, catarși de imagine dacă zânise, iar o vi persoane mă tota își este atât. Anul are, primul sătu zare, subța trenajore bizarbaz de fitnessi, tău este crossfit, pădurele bizarbe, meureze saune bizacuze, bicrioterapia, izrat arariz, mesa mese echipa darbaze, alat burti, hel burti, mici bicrioti tro, șereuli, specificul ara, specificul ara, rubul ana, rubul ara, ce bici avide zda, nu meu tot sătu zare, ce seti, seti, sătu corte bidei sări. Răce e ceva amex startus. Ce mi-i seti isari proiectul, mi-i sulebe bi hovero, pirul este atunci dacă muzeumul mi-a cates, sport muzeumul mi-a reagda, la to unde ai fost, putem și rodi sați și ele vor roi să cadă. Poate și ori, zogi e tunele, zgonia de pedirea de prezident Estro, mi se nici ce-mi tanari, m-am încercat cu Elia Spinca, mi-a zis, azi a fost, mi-a arhone. Am uitat, originale, medal de parine, meșeocni muzeum, razdai, argada, șota, havaz, medalii, mă pare să ai fost olimpiorii ocrosi. Am uitat, me mat, izragacei, romitat, salke mi dar, bau șebi, moiți al unam muzeum, mi da, ma, grad, camari, becauris, grad, becanam, beri, da, se șem, grad, se bobi pică. Polovolos, o să ne sa și bobi cont pomerica. Rar, ci, meoris, pirul sartuz, meoris sartuz, mă, clianat para. Șez odului, adamian ebis, reabilitat-o. Imitorul, Zan didi contingenti au câte amusuri, batoni la teha, ziudos gardat, olcimia, claucidia, premburtia, aladburtia, da, nu, am azi daimata sa fedurim, aș da, ceruan și mara, mindar, am haspana, era tmui, la Ksheheba, la Pritmara, zadeba și eu, o să vii torbe, olimpiada sucură de paras, turketis, da, crevit, o tu japonele, marazga, ketis, gravat, aladburti, sama și hoai, gentim tehnologie, ze tundați, magați, etlebzeți, mi s-a sulit, da, mi tot. Îm fac mara da, așa ori mă scuie până șase zile, atâta vizi jam telefonul, dar șeful lui e că ești cu gamu adus sau cu până. Mă ore să artul, tu le-am dat para, mă să mă echipa, bau șoie, mă ore că echipa, magal mi se vei sporti, mă ore să echipa dispanserizația. Da, nu, is raga ca, că pe balneologul urmează, vei ce-au să-i vitoro, arse voz de is, helis ca, ludam ce de veți, au cu arari, cali, ho, magram is rats arari, gazul analizat, criat, magaz, au să-i vei ce-au să-i vitoro, imitoro, arau în arcet cu rozat, oi, mesi surat, iu, pas, magdas, ho, mi-a pe acolo televiz, gamu ce nu. Imitoro, rato tamașus, cu ira și otru tamaș, imitoro, zusta tamaș smeri, am râzis, jabis, gamu, tara, da, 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 arce de voci masajisti, erti, o samicu, ti ce de hada, a câte mama spoila. Şi tu şi eleva. Pirul ăla de xmareva. Mi agar am o mihia. Ei xlab. Arts mesiz da arts isa. Mi tu arabize nakleba tarva. Ete magi supleba zvazgle. Şi tu azda. Şi ei sportsmeni bici sinia zustat. Odat dresat. Mi tu mi xaria xom. Roșu tavare kibat dischavero. Ik şi ei prestigia cu ei nizami tu mi coala peri mi magi. Mi sa tu zro arşe ucuda goerci da uite nu esam. Ai xlab mi da naxot. Bat onu zaza becauris. Aki chamu alu isaknat. Ai am xaliti ce dava olimpia. Aki isem mi şi xedat roguri motefileva. Microfonul. Aga e chiar pe hili, trebuie tacet, poi la peri, gata hili, am uamas delti seguri punti, ortava punti, santava punti, acromioni, edlavi, eseni, un tebis gata cu taziarul la paroc, un tebis gata cu șefcomit, helonuri, un tebis da, ezi motehiloba, uzda cu dreși, motehilobi da, uzda cu dreși, gavi de olimpiade, zda muigu. E hai sari, o ertic acisisa, este cu toalepsi, șefedor, odisat, mepsunelepsat, federația sat. Am avut mal audit, mi-a dat megit, se martle, mi-a dat bau și mouide, mi-a dat mai interese, am muhta, vinda ma edera, tot am ena mara, mi-a dat rubi, ho, tot am idechit gurci. Consiliul meu, ho, la muari mi-a dat, ho, la traumatolog, ortopedic, artul, ho, da, mi-a dat ce vice sia, da, nu, ai iertat dedicații, da, mi-a dat o ascoro, romelic, da, mi-a dat, da, ai iertat harizage, primul lista, ho, rusa mi-a dat, arce mi-a dat, ho, și da, ho, ulia. Da, David Kerkhishvili, upe individualat, es ari tsagaprelis tsina pirveli vari zuda Kemanosis chavatsuda tatamze sheushvit da erti vari chatara Kodokanshi Dziudos akademiyash batona shotamitsis, da ich ertsamit da iqo psikhologiya ekha ik telefoni miqiras khesh da is 300 ara anu katsi mushaovda me eseti asfurtsel adamiani ar minakhia. Qovel meore dges vigevdi MRT-s, qovel dge meore dges vigevdi KT-s, magis pufuneba miveti chemtaws, chamovitaret qela nemsi, romeli saertot aravis daufinansebi da aravis ukitkhia, chinetidan ibida, qovel naeri urtiertoba rats ki mkonia,
ქართული გვინიდან დაწყებული და ეს ურთიერთობები ყველა შევახსედო, ეხლა მე მინდა თქვენი დახმარება, ძალიან სტრატალ კოვიდის პერიოდი და თვითონავე როგორ და ყველაფერი ჩამოვიდა, ჩავიდა ისე ვთქვათ ეგეთი სვარკას ვიყენებდით, რომელმაც გაამართლა დათო თან ვავარჯიშებდა, ბოლოს ბასენში შემოვიდა და ინდივიდუალურად მიუდეკით ამას ყველაფერს და ნუ მე რაცა თქვა და როგორც თქვა აღარ მინდა მისცა. ეხლა შემდეგი. მე მინდა დიდა ბაგდა ერთი წავ ის მინდა რა საპავი. აი ეხლა მეორე ათლეტი, ხო? ყულისებში რა ხდება და ადამიანი რო გამოდის, ხო, სპორტული მედიცინის კი ბატონო, ყველა იძახის მინისტრის ოლიმპიურიც ყველა. აია. მაგიტომ ვთქვი რაღაცა სხვანაირისა და ის პრემირება როცა 100 ლარი გაქვს ხელფასზე და 10000 აზლევ ხელფასზე გამოდის მაინც 1000 ლარი და მოდი თქვენ ის 1000 ლარი და მინიშნეთ ხელფასზე და იმ პრემიაზე მე ვილაპარაკოთ. იმიტომ რომ ის შედეგი თუ არ იქნება ეს ბავშვი თუ ვარჯიშები ვიდა ჩემი ექიმი როგორ გაჩაატა როგორ დაეხმაროს. ეხლა ნახეთ აი ტალახაძე ჩათო ვიდეო მაგდა თუ შეიძლება. აი ეს არის კინეზოტეები დაკრული. მას აქვს 12 მმ-იანი თიაკარი ბატონო ზაზა. ხელოვნურად უქმნით კორსეტს. მე ეს არაჩანს ახლა ფინგაში, რა ხუეგრია რა. დავოსანი ხა. ზემოთ ხარი. ეხლა მე ამის ფასები აღარ წამოიღეთ. აი ამღენი დაკვრა ხის 20 ევრო. ეს არის გერმანული შვედური. ეხლა რამდენი აკრია შეხედე შენო და ეხლა ფერდღეში გავხდები მილიონერი. საერთოდ მარტო ვიმუშავე, არავის არ ვიყავ გვერდში. არა, საერთოდ ამაზე არავინ არ ფიქოს, რომ სპორტული მედიცინა ხანდახო შენ რომ ჯანდაცვა მიგითხა, რომ მოდი თქვენთანაც შემოვიდეს რაღაც სტანდარტი. ამას არ ხმავთ, რომ ეს რაც ჩვენ ვიცით, შემიძლია სხვას ვასწავლო, მაგრამ არ უნდა ამ ძველთაობას და მე აგავაკეთო, ამიტომ ძალიან ადვილი შესაძლებელია სპორტი. ჩვენი სპორტსმენები ოლიმპიური ჩემპიონები არიან, ვიღაც სპორტსმენები ჩვეულებრივი მოქალაქეები არჩევიან. ეხლა ეს აქეთ არის ზუსტად როცა ლაშა ტალახაძე შეჯიბზე გაყვოს 25 დღის წინ და გაწყვეტილი ბარძაყის 80 პუნქტით, მაგდა შემდეგი ისა უფრო ის სურათი ნახო როგორი გემატომა იყო. ეს პალტრაბგეია ეს არ მინდა პორტატული აპარატი ჩვენი თუ ნაყიდიგო ჩვენი თახი და ვატარებ. არ არ დააბრუნე რა იქით კენისა. აი პუნქტი. აი ეს არის 253 კილოგრამი რო დაგეცემა და გაგიწყება პუნქტი. და აი ამის მერე 25 დღეში 24 დღეში არ ვატო, ასე 25-24 დღეში რა ისე დაგუჭდა ბექაურზეც. აი რიცხვთა წერია იგებს უკვე იმას. აი როგორ გავაკეთე, შეხედეთ ვიდეო რო იყო მუხლებიდან ბარძაყზე და აი აქ დავაჭერი. ანუ აწევის მომენტში წელის კუნთები, რომელიც თან პლუს თიაქარია, ის სალკემ ხონა დაფიქსირებდა, აი ესე ვაწევინებ შტანგას. და ხავს გონია გამოვიდა აწი, არ არის ის. მე მინდოდა დღეს ასაზიდე ჭინჭარაული, მაგრამ სამწუხაროდ იცით რომ დაიღუპა რაფაელ ჩიმიშკიანი და იმის იმას დარბიან და ამიტომ მიუტოვე ერთ-ორი მე შევხვდები. ეხლა რა არის, ბერეს ეს ყველაფერი იკარგება. მეც მიხარია სურათები, ყველაფერი ისა, მაგრამ ამის მერე ისევ ჭირდება რეაბილიტაცია, რომლის ტექნოლოგიები დღეს საქართველოში არ არის. ვეცეთი კლინიკა ვერ მეწყვის, მე სამად გააჩნიათ. მაგრამ ჩვენ ამას ვაკეთებთ. ვაკეთებთ და ყველას წეგანასავთი გონია რომ GDR-ის ლაბორატორია მაგ რაღაც იატაკფეში. არა გვაქვს ბატონო. და წეგანასავთი არ უნდა ვიგებდეთ. და იმიტომაც არის რომ ის რაღაცა რამაც სიტყვაზე ყალადბუს და იყო რაღაც შეიძლება სუნთქვითი ისე, იყო შეიძლება ძელის კამი, მაგრამ მე და ვიქტორი მაგას გავიგებთ, მაგრამ თეორიულად არ გვინდა, გვინდა რომ იყოს ეს ბაზაზე, რომ იმ დღეს ხელი შეუწყო, დღეს ვერ უწყობთ ხელს. მარტო ფინანსები არ გვინდა ის, რაც ჭირდება დღეს, მაგისთვის ხონდა ჩვენ ბატონ გიოს საჭიროა გაზო ანალიზატორი, ადამიანს ბაკურიან შრომეკა შეკრებაზე თუ ეკვადორში რომ ჩავსულიყავით, უნდა იცოდე რომ იმათ კლიბატო და იმაზე მოარგო ჟანგბადი, მოარგო გაზო ანალიზატორი, ზუსტად მოამზადო. თან მეორე თავარი რომ საქართველოს ჩემპიონატის ჩატარება, ბატონო შოტა და შეკრების ჩატარება თან ხის მოთხო, ძალიან მარტივია. შეკრების ბიზანი რა არის? ოფლის გამოდენა, ერთი ფეხი შეცვლა ქონდა და მე არ ვიცი, 4 მედალი და 3 მედიცინა მაიღო. ეგ მედალი პირდაპირ ვამბობ, ხუიწერება, მომიყარე ცვლენი და პირში ვეტყვი, 3-ვე მედალი აიღო მედიცინა. ხო არ ვიტყუები? და იქაც აღარ ვაჩერი სურათები, როგორი ფორმით გავიდნენ იქა. ამიტომ ვიძახე რომ მეც ამაქ შეცდომები, მაგრამ შეცდომებზე მეტად მაგ ის რომ ტექნოლოგიები რაც შეგვილია ჩვენი შევიძინოთ, შევიძინეთ, პატარა კინეტოტიპებს ვიყიდი. მაგრამ გაზო ანალიზატორს ვერ ვიყიდი, კრიოთერაპიას ვერ ვიყიდი. იმიტომ რომ ეს გუნდი მიჩვეულია და სპეციფიურია. მე რა ვიცი, შეიძლება ჩამოტალილი ქონდა და არც ვიცი, ქონდა, მაგრამ ჩვენ ქონდა? არა გვაქვს, ვიქტორ. ამიტომ იყო რომ გუნდი ვეღარ აძლევს მაგას. ხო, მე მაგალითად იაპონიაში ჩავდიოდი ამასთან, იმასთან, ბატონი შოთა რო ბანკეტზე გაიყო და მე იმას ექიმებს ვიაბელა. მე ინსტიტუტში არ მისწავლე, მაგრამ გავიგე რომ აი ამ წყალში რომ მაგნეზიუმი
ნოლიმთელი 004-ია 300 გრამი მინიმუმ უნდა მიიღოს სპორტსმენი, იმიტომ რომ ოფთალმოსთან ყველაზე მეტი მაგნეზიუმი და კუნთის კრუჩხვას, კალციუმი კი არის, მაგნეზიუმი იჭვის. მაგრამ ამას რო ასწავლი, ის თუ არ მოვიდა შენთან, ვერ მიიღებს ამ ინფორმაციას. ამიტომ არის ეს უნდა იყოს სისტემა, თეორიაც, დოპინგი, ფსიქოლოგიაც და ის. ამაზე ალაპარაკი. დღეს ვიღაც ამბიცია, მე არაფერი ამბიცია არ მაქვს რა. მე ჩემი გაჩემელო გავაკეთე. Da sportul amanaha, cremeni, ciharuli, droșat, colaferi, bednieriu. Parameti amanaha, umaduruba, da isrom, su, ertadgilas, trialeft, dar uak este timasul, baușta sportul, rugot că horvate bi-a sedet, horvata serbsul gaigone, pupe asociate bi-a sportul, tako este, Victor. Da, ala s-a tamaș sa heugășida. Mesvidaru sa cartolul asociate bi-a sedet, aramarto, huino, dudu, kaltan, dar agat asta, sportan, da, siharul, tana, gamar, jubitoro. Marta da șeguiliesa, da, Marta la uprometi șuri, da, urze gasca de baie, scalca, vin ce în teria, eu se tic nematul mongolet. Ce am dus pe la teria? Didi Madlova. Marlo, dva domnul Zura, pe se tic emoții, uri, da, argi gamos, nu știu. Ne su vegeti, uba, tu. Vicit. E hai să șeu tahte. Tu ai moi zmine, deputate mi șeki, tu ai vedea, moțul halt, tu ai crema, ai mesat, kmeli, da, când ești chiar tu, ești un canada. Motorul este tot mai mesmis. S-a chiar zilele actuale, mă gândeam, Santu Zemet nu gada volti. Este parlament. Reglamenti, reglamenti. Tot deputat este scoară la tre. Pato Zaza, Pato Zaza, Gahla, Tara Marto, Ceni Comitet, Istevri, Arame, Ceamtelobis, Dacis, Comitet, Istau și Dobare. Deci, Zaza, Mișlovania, Misia, Gdastre. Egriere, Ribato Zura. De pire, că Viharie, ro. Rom, ismati are gundi hart. Israz beca urta ca agete dat. Allah hazestat, martlat ismati cu un harasi go, imi doro verserti e kimi, magas set abistabzo vera igeps is did risk, tundat sim mota hilobit dat, tu mi do tava contis gagle jushem de cro, tatam zeda. Tano crossmedli. Tabitom es ismati cu un harasa da. Carc sor accentep sacete. Te vitor obiect maxus, odesat sacartul ăsta grepșivi, ca un jabtul obișnuit, vorum evitane, șemde, psiholog smima bare, se ia, tu argai, șansiere, nacrepșivi, mohte bioda. Cargie, ruam sacve, saburune, te vitor obiect psihologii uri, strese, biare, ciun cartul, da, aramarto cartul sportului, da, martiu, da, psihologii uri, samzadi, si, odesat, tavarie, zustat, sportsmeni, si, speca, ursi, si, tu ai bilu, are, tu ai numai ca sarca, razu, sarca, ca te vitor, ca te vitor, ca te vitor, ca te vitor, psihologii uri, zati, imistui, srast, cu en, Mastan ertat gaaketet. Eha ra ce eheba ai tkven mohsenebis shi gaaketebul aktsates es ari is shetstomebi rasats ushveben ekimebi pirlel rikshi ai tsilovan danamatebtan da ase shemdeg rats arastori absoluturat gansakutrebit bavshis agzastan dakavshirebit baxsendeba shetkhova rodesats samedicino shemotsoba gasuli sportsmenebi arastorat ikda interpretirebuli da savalalo shedegebi miviget Tundat zodesat, cardioekoscopia smi axie, când curat rebada, sam care e în sarcolis naglovane, bitrocat, gunci ce are nebda, istinova și amboita, sadla cehetis, sadla cnova, sadla cuena arvendovit, asta sunt da iho, sunt da dalge, tu promagla, da, adamianis, da, sportsmenisit socle, da, trauma, unda dalge, tu promagla, vidre, ragat, ce sadzlo, sportului mihceva. Amiton, batoni temuri samsahuri, ucleba si vid odro, topigi, sorat, eceva, im samsahurs, da. Are erti sportsmeni da gupula, da uitzot, Sharapovati da Mildroniumi, da kagzelebuli, tundac, zog, čuentan Mokhtari šetstome bit, mi am avidurus, ka vam ahuleb, da kurat gheba fitness darbazebz. Sada stavi suplat, igideba, da namatebi, romlis, absoluturi, ševangeloba arvicit, romasac, zog, činura taceri anotacija, zog, koreula, zog, kragac, da, fitness darbazebz, eseni, sahdeba, rogurc, aucilebeli, da namati, da ghir srapasi, kiicit, kuen, ეს უნდა იყოს კონტროლ ქვეშ მოქცეული. თქვენთან ერთად რომ არ შეიძლება იმას თუ ექიმის რეკომენდაცია არ მიეცა რომ ეს დანამატი არის სავალდებულო გინდათ სპორტსმენისთვის და გინდათ ფიტნესით მოვარჯიშისთვის ისე არ გამოვა იმიტომ რომ ამით დამატებით შემოსავალს ნახულობს ფინტეს კლუბი და რეალური სარგებელი იმ დანამატს რომელსაც ღებულობს არ მოაქვს.
მე ერთამეს ვისურვებდი თქვენთან ერთად, რომ პროგრამაში ყველა მუნიციპალიტეტში იყოს ჩადებული ბავშვების კვლევა. აი, ბევრ მუნიციპალიტეტს აქვს გამოკვლევები ტყელ ტერფიანობაზე, ხერხემალზე, მით უმეტეს, აი, ვიცით, რომ სპორტის გაკვეთილები 3-4 წელი არ ჩატარებულა პრაქტიკულად, ეხლა რაც COVID პანდემია დაიწყო, ხო? ამ ბავშვების კვლევა ხერხემალზე და სკოლებზე. ბატონ ზაზა, სპორტსმენი ბავშვების თუ ყველა? არა, არა, ხლიანად. ყველას. ხლიანად, რამე შეიძლება ჩვენ იქ უნდა გავაკეთოთ. უბრალოდ სპორტსმენებს დაუმატეთ უკვე იმას, რაც ეხლა ახსენეთ, ეხო. სპორტსმენი რომ მიდის სექციაზე, ვინც დადიან, ხო, ჯერ ხო შემცირებული ამ ორ წელიწადში ბავშვთა რაოდენობა, ყველა სპორტში აბსოლუტურად შემცირებულია, მთელ მსოფლიოში COVID პანდემიის გამო და ჩვენთანაც შემცირებულია. ყველა ბავშვი უნდა იყოს გამოკვლეული, მათ შორის ის, ვინც სპორტში დადის და აქედან გამოავლენთ ტელტერფიანსაც, სკოლიოზიანსაც, ჩიყვიანსაც და სხვა ქირურგიულ პათოლოგიასაც შესაძლო და ტრავმატოლოგიურს. ამიტომ ერთობლივად უნდა ვიმუშაოთ თქვენთან, სპორტის კომიტეტთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან, განათლების სამინისტროსთან, იმიტომ რომ ის, რაც თქვენ ბზანეთ, რო ეს სწორად განვახორციელოთ. რაც შეეხება ფინანსურ საკითხს, ამაზე მე მგონი შევთანხმდით და მე ცალკე უნდა ვისაუბროთ. ეს ცალკე საუბარია. აქ ამ შემთხვევაში მე აქცენტი მექნება პოსტდიპლომურ, ანუ ბაკალავრის დიპლომის მქონე სტუდენტების რეზიდენტურაში მომზადებაზე. სპორტულ მედიცინაში მე არაერთი, არაორი ექიმი ვიცი, რომელიც ბარსელონაში სადღაც გადიან, იქ ცდილობენ რომ მოხვდნენ, რომ გახდნენ მაღალის დონის სპორტის ექიმები და ესე არ გამოვა. ჩვენ სახელმწიფო პოლიტიკა უნდა გავატაროთ აქ, რომ ეს ახალგაზრდები, რომელიც ვერ პოულობენ ადგილს რეზიდენტურაში, გაუშვათ სპორტულ მედიცინაში, მივამაგროთ სპორტულ კლუბში, მოამოუშვათ თქვენთან, მშვენიერი ცენტრი გაქვთ და ვასწავლოთ, აბა ჩაუთვალოთ ეს სწავლა რეზიდენტურაში. იქ და სპორტ დეფიციტი გვაქვს ძალიან დიდი, გუნდებს არ აყავთ ექიმები. ყავთ რეაბილიტოლოგები, რომელსაც არა აქვს უფლება ყველაფრის გაკეთების. ყველა გუნდთან ვერ ვიქნები მე, ხო, სულ ესეა. ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა, ჩვენი მხარდაჭერა სრული, სათავადო თქვენ ჯანდაცვის კომიტეტზეც მოგისმინოთ. კი ბატონო, ზუსტად. მადლობა. კაი რაღაცა მითხარი, სხვა და შეიძლება რაული მეუნე შემოდი, ვინმე მაკაროვი რა ქვია? ისა დოპინგი, აა, შენ მითხარი. ანუ Facebook გვერდზე დაარეგისტრირდა და დოპინგების ყიდვას თავაზობს, აქ ჩამოვიდა. ანუ ადრე ხო იმაშო, წეღა და მითხარი რომელიღაცა. ხო და განსაკუთრებით მეტად ავამაღლოთ ცნობიერება ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ყველას უნდა რომ ჯამთელი ლამაზი ისეთი სხეული ჰქონდეს, ძლიერი და ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოდის და მათთვის ეს ცნობაა, თქვათ, გარკვეული რაღაცეები. ის სპორტული დანამატები, რასაც თქვენ ბზანებთ, ცემულო, ესენი არ შედის დოპინგის ჯგუფში და ეს არ ახდენს გავლენას ჯამთელობაზე უარყოფით, მაგრამ მისი ზედმეტი მიღება და მისი თქვა პირობითად არასწორი მიღება, რა თქმა უნდა, სასარგებლო არ არის. ბატონმა ზურამ სწორად თქვა, თუ პირობითად კუნთოვანი ქსოვილი არ არის იმდენად მომზადებული, რომ მან აითვისოს ცილის ისოდენობა ან თქვა ამინომჟავის ისოდენობა, რასაც აწვდის, ის რა თქმა უნდა გარეთ გამოედინება და ამასობაში იტვირთება თირკმელები და ის ორგანოები. ეს სხვა რაღაცა. მეორე უკიდურესი პრობლემა არის ის, რომ უშუალო დოპინგური პრეპარატების, ასე თქვათ, მოხმარება ხდება და ჩვენ იმისი გაცნობიერება გვინდა, რომ ავამაღლოთ, რომ ცნობიერება ავამაღლოთ, რომ რა სავალალო შედეგები მოსდევს ამ პრეპარატების მიღებას და დავარწმუნოთ ეს ხალხი, რომ ამ პრეპარატების მიღების გარეშეც საკმაოდ მაღალი შედეგები შეიძლება გაკეთდეს. პრეპარატი არ ცვლის. ბევრი ადამიანია მსოფლიოში, ვისაც ბევრი ფული აქვს და პრეპარატებით რო შეიძლებოდეს გარეგნობის შეცვლა, ძალიან ბევრი შეიცვლიდა, ხო? ასე რომ ბატონ ზაზა, თან რა არის დოპინგთან და ჩვენ 2013 წლის მე, როდესაც მივიღეთ დოპინგმა და სპორტულ მედიცინამ ერთობლივი გადაწყვეტილება ამაზონიდან და ვაკონტროლებთ მაგას, გავედით საბაჟოებზეც კი, რომ იქ ვინც არის სპორტსმენები, რომ არ მოხდეს ეს ამანათების, მაგრამ რა არის, რომ აი ერთადერთი შემთხვევა ბოლო 9 წელიწადში იყო ბენო აბრამიანი, რომელიც უბრალოდ დაანება თავი, გაიკეთა და მე აჩუქეს ლიცენზია. ვინც აჩუქა, იმანვე ჩაუშვა და დაგვატა ოლიმპიადაზე. არანაირი სკანდალი ჩვენ არ გქონდა, რატო? ყველას ვთხოვთ კვები დანამაძე სერტიფიკატს. თუმცა არ ეკნება სერტიფიკატი, მე იმის პროდუქციას არ ვყიდლობ. მით უმეტეს ეს სპორტის სამინისტროს პოლიტიკა კარგად იცრო, ბაზრის კვლევა ხდება და პირდაპირ ამ ბაზრის კვლევების დროს შენ გადაწყვეტე, მე შეიძლება მე არ ვერევი მაგ იმაში. ამიტომ ფასსაც თვითონ არეგულირებენ, სამინისტრო ამას უკონტროლებს და პირდაპირ მე რო დღეს სიტყვაზე GPS-ში ვინმე წამალი აიღოს თუ ავერსი მაჩუქებს, კომპიუტერი პირდაპირ სამინისტროს ბუღალტერიაში და ყველაფერი. ბატონო, ეს ახლა პასუხს აძლევთ ზაზას?
ხო არა, მას არა დოპინგის ის რო იყო მაგიმაზე რა. და პირიქით, მადლობა უთხარ და მზათავა მეტი ჯანდაცვლი ამ საკითხს. რატის უნდა რაღაც კითხოთ? ბატონო, სწორად იგისმენთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ ბატონო ილაკლი, რომ ასეთი საინტერესო მოსმენა უზრუნველყოთ ხმა კომიტეტმა. მე ამ კომიტეტის წევრი არ ვარ, მაგრამ ცაც გავიგიორო ბატონი ზურაბის მოსმენა იყო, თავი ვალდებულა ჩავთვალე რომ მოსულიყავი. Dar ce în zânele niște lovan să câteva titcmiș factorul de coordonări mudmivi comunicația cu acesta erta dudgavar timp să acum să străni paralimpiadi sportmene bis să erta șorisul a dat pare zo baze girseulit armucenari samitom ne cargat bici istam să xure bazdam niște lova să rast cu engag zogada dam modra obismi marta zogada sportul istam carus mi martat mitumete să desa ce în schimb trebuie să iei damate biti scoa tu se bebiza damate biti scoa mitgome bici ართო არის აუცილებელი. ხო, ოდესაც თქვა იგივე ადაპტური მედიცინა ინდონეზია არის საქართველოსში განვითარებული. სამედიცინო რეაბილიტაციის კურსიც, მომზადების კურსი ჩვენი სპორტსმენებისთვის ინდივიდუალურად კიდე განსხვავებული მიდგომებით გამოირჩევა და საჭიროებს და ამიტომ აქ ყველაფერს კიდე ძალიან განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და აქ დეტალები კიდე ათმაგად ფასობს. იმისთვის რომ ჩვენი სპორტსმენები ღირსეულად და ზუსტ დროს ზუსტად კარგ ფორმაში იყვნენ, როდესაც საერთაშორისო ასპარეზობაზე არიან და თან ამასაც ჩვენც ერთად ვსწავლობთ რაღაცას და ერთმანეთს ამ ცოდნას უზიარებთ, ეხმარები და ეს მნიშვნელოვანი არის. ამიტომ პირველ რიგში მოვედი იმისთვის, რომ ჩემი თქვენდამი მხარდაჭერა, რაც ზუსტად აი ამ საქმიდან გამომდინარე არის ზუსტად მეგობრობაზე აღარ საუბრობ და მეფიქსირებინა და ასევე ალბათ ხელსაც თქვენ საჭიროებებს უსმენ ერთ-ერთი მთავარი გასაკეთებელი თემა რაც არის ალბათ რომ ნუ საბოლოო ჯამში ყველაფერი ჩვენ შესაძლებლობებს ბიუჯეტიდან ვიღებ და ბიუჯეტი გვაძლევს ან გვიკეტავს იმის გაკეთების შესაძლებლობას რაც სწორად მიგვაჩნია და საქმიდან გამომდინარე აუცილებელი. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი მთავარი ალბათ აზეც კომიტეტის იმჯერებს აზეც მეც ჩართული ვიქნები და ამას აუცილებლად ჩვენ სხვა და რეკომენდაციებში იქნება, უკვე საშემოდგომო სესია, პარლამენტში საშემოდგომო სესიაზე ყოველწლიურად ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არის მიღება სწება, ეს არის მომდევნო წლის სახელმწიფო ბიუჯეტის დამტკიცება, ამიტომ ამ პროცესში მაქსიმალურად რომ გავითვალისწინოთ ის საჭიროებები, რომელიც თქვენ გაგიჩნიათ და იმიტომ რომ თქვენი ამ შემთხვევაში ხარ ბაზისი აბსოლუტურად ყველა სპორტული ფედერაციის იქნება, ეროვნული პარალიმპიური კომიტეტი იქნება თუ ოლიმპიური კომიტეტი იქნება. ყველაზე მეტი აგენტურა ყველა ყველა ინფორმაცია აქვს. ხო, და ცალკე მინდა შეიძლება ჩემ კიდევ ერთხელ პატრიციმადან ხარდაჭერა დაუფიქსირო თქვენს ექიმთა გუნდს, რომლებიც ჩვენს ნაკრებებთან ერთად რეგულარულად ყველა ტურნირზე შეჯიბრებებზე იღებენ მონაწილეობას და აი მართაც ამ პრაქტიკამაც საჩვენარო ექიმთან ერთად ისინი ხშირად ხდებიან პერსონალური ასისტენტები შეშიმო პირების. იქნებიან ესენი ეთლით მოსარგებლეები, თქვა ხედველობის ამქონეები თუ სხვა, გაცილებით უფრო მეტ საკეთებენ, ვიდრე მხოლოდ ექიმს ევალება და ეს ძალიან დასაფასებელია და რაც თავარია, ხა მე ამას განსაკუთრებით უყურებ ხოლმე და განსაკუთრებით ვაკვირდები თვითონ პარასპორტსმენების მხრიდან როგორი ნდობით სარგებლობენ. ანუ თვითონ როგორ ენდობიან უკვე და ეს ადამიანები ძალიან სწორად ენდობიან ხოლმე როგორც წესი და ძალიან ძვირად ენდობიან ხოლმე, მაგრამ ახან ეს დაიმსახურეს, ესე იგი მართლა წესი, ამიტომ ძალიან დიდია რა თქმა უნდა ის საქმე რასაც თქვენ აკეთებთ და ჩვენს შემთხვევაში იგივე შეიძლება თქვა აბსოლუტურად უფრო მეტი სათქმელი არ აქვს, ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტურო ჩემი მხარდაჭერა და პატივისცემა თქვენ, თქვენს საქმეს, თქვენს გუნდს და აი ამ მხრივ ჩვენ ვეცდებით ბატონ ირაკლის და მეც ისედაც ბერჯერ გვილაპარაკი ამ საკითხზე ჩვენ ერთმანეთთან ამაზე კომუნიკაცია ყოველთვის გვაქვს ხოლმე, რომ აი ზუსტად მომდენო წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით რომ ადეკვატურად იყოს ასახული საჭიროებები, რაც მარტო თქვენზე არა, პირველ რიგში ისევ ჩვენზე, ჩვენს პარასპორტსმენებზე, ან სპორტსმენებზე ნაწილდება. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. მე მინდა ერთი უფრო წეღან გამორჩა და ტანვარჯიშსაც გამორჩა. ჩვენ ვუთხარით ბატონ ლერის კაი იქნებოდა რომ ყოფილიყო ოლიმპიური წარმომადგენელი. მომოა წეს სამი ოლიმპიური თამაშების ეგიდით დანიშნული შეჯიბრია, რომელიც კოვიდის გამო გადაიდო და გადმოიწია. ანუ ეს არის ქვიშის თამაშები, სოფლიო თამაშები, სადაც წარმატებული გუნდი ყო და იქ დელეგაცია წავა. ეს არის ახალგაზრდული ფესტივალი, რომელიც შარშან წესსაც ჩატარდა, მაგრამ ეს იყო გადატანილი 2020 წლიდან და მომავალ წელს ტარდება და ნუ კიდევ ევროპის თამაშები, მესამე თამაშები, რომელიც ტარდება პოლონეთში
Krakovshi, sadats randomime sakheobats ardgeni. Da mis garda, nu ekha soplyo chempionatebi da iseni rogorc sheshevo pirevshi aseve imaji, ari da plus batochon litsenziebi. Icit ro dziudos da imas ak tavisi qelas chet protokoli igve chidaobasas da tu ar tsaiqvan litsenzia ige amzade shen ekha, amito qelapes tavisi isavda. Amito savi zhan didi ghonizieba da me ekha kai olimpiada arareba, olimpiadaze ekha imis gamo ro biudzheti moaklos sportul medicinas 40 katsi tsaviqvaret mashi, imito ro litsenziebi tsaviqvan. Ormuți cazi, asta nu este exclamă cu asta, ce-i ce? Ho, igiveci, i-a dat obaz, i-a dat tu ki șe șecreba, suzdi, da, ima, i-a dat obaz, tu, ziudo, i-a dat obaz, i-a șecreba, zime, cu obaz, da, n-am atât ce-i deba, rispactorii, tramvi, s-a ci deba, da, cu el ape, i-a mitom, i-a suda gaiza, duzeha, i-a tu zde mi-ar urge, mi-ar avisar, i-a șo, i-a mașime, gaucer de bida, gaucer de babis, reabilitația, dar a gata, i-a sat, șo, vačkare, ta proces. Ai să ris, să te samți chiar o arab, îi dă pe proporțiuni geometrice proporțiuni loba. Pardon, Victor Sark, ce kitva? Madloba, madloba, pardon, zura, îndă idevert chel, ce îmi bate visemat, da, gîdas turotă, madloba gîtrat, cu el a prisuit răsăs, tu ai năc etepta, ești și mătru chiar rudesc, tu ai nijapa, așa tu cât, met năc lebat, să zogă de visuit, nu bilecșirea, tici cum aleba chon, așa tu cât, ciurtil, mi-am aris, tu ai năiri. Să mergi în personalist, japa, mim sportsmenis, mihte, stristam, tu ai nicio întrebare, ești tot popular, ești tot arheolog, da, mi-am dat loba ghitra, am gola prisus, mi-am picro, prop, tu ai rasat sau prop, tu ai rasat sau prop, tu ai rasat sau prop, pizmozadebis, sakit, higiveis, psihologebis, mi-am dorit să trevandel. Tanamedrove sportchi esaris sats indari sportsmenisvis im magali mixtebisvis svogvarat sheuzlebeli es chem tavdedats moqs gamostili da ubrod me sruliad viziarep im sportuli reabilitatsiis arsebobas da mis saqiroebas ratkmaunda ubrod adrevandel vitarebashi ramdenad aris imis resursi asada chem saubrobt ro igive regionebshi tvkat is aramarto psikhologebis kutkhit zogadat ais sportuli medicinii sunt multe, pentru că chimie bis cutchi, tătru, iros, chiar mi s-a tăiat un barut, cât gâg zău, nu tăcut es, chimie bis, tăcut da, ic, armarul seminarii ce a tăron, tundat, ana zăvule bisiem tăcuași, tătru, tăcut adgil zei, cum ne xerat, dar mai bisiem tăcuași, ubro fizicul ce uzi de vel dor, tânche biara, cât ramdenat dari, sami s resursi, im resurse, mi-ți tăcut că amuclo bis cutchi, tăcari, s-o ce amot halut, că n-am udat nimie. Hospital, da, ma cutchit, a se tu ise, uniero, aris, ce s-a zăluba, da, aim, kitchazero, ama, sarevelitatio centri, sarseobi, șem, tu vași, gasa, gebioro, kadam zade, bis, mohtebe, kormana, trevandel, realoba, șem, dinna, ce s-a zăluba, mitoro, mi-a picrobat, tu, federacii, scutchit, atunai, o samaze, mușo, mitoro, regiune, psi, clube, psi, academie, psi, arca, acte, smit, go, sai tot, gazre, bultur, am dat nici nouă, nu, sai tot, zo, club, psi, arca, arce, vops, arce, nechimi, capta, arce, pizon, zade, bis, nu, Scoate ce nu este, scoate informile buluba gauzardeta, gaiz zazres, clube, da, aci sta amis motho, naiem și motho, și rogul hteba resurse. Zan, magari, kitho, imadoro, batul mazazam, ehan zusat rat bitharul, rezident uraș, da imaș, ce-au tot, zan, beuri, echimierul, mesac, ai unda ce n-a mușaoba, magram, nu, pelis, region, ce-a toalet, hoala pe, regiune, și zgauit, anu, hoala pe, ca te ce n-i biugit. Ce n-i, ce n-i, anu, sportul s-a mizut, m-a pus, verga monitoro, vergamua ce magtaza nu ragața tanca și movida ragața movige duvața ragața sponsorida e greu modi regiune și gavide magram am regiune și am deja gavacet batonul Victor anu ertche chavat batunșie ertche anu ertiera de saule bat zanzneli amitom de care asta cum zan tfilișiro chamuvalt gavacet amitom regbi simași regcota upro finansurat se de organizează sponsorii bici acasă. Randeni adamieni, ca imagda, că este nevoie, urmă o tramedie. Otchmoții adamieni, este nevoie, da, gadam zade. Otchmoții, ahal gaza, specializi, romes. Surulatarie, da, complexe bule. Am văzut gaua că este rectan, este mara. Agi Akari, am văzut federații prezident. Ho, Agi Akari, batoi, puli, echimiro, gami, pano, șegib, zesadat, martlat, ikverbi, haos. Anu, hoela perim, este că mi-am magazin, amat hridan noi, o să mut hoela rom, cirdeba. Îmi dor rar, ci dresi se deștabe, ci ne bădam ce ro, hoela federația, ohond ragața, mi-vihot,
ყველა ჩუმა ბიჭო თქვი რომ ეს ჭირ დაასაბუტე როგორც ეგანუთ ხარით არის კითხვა ვინ დასვა რომ დაასაბუ იქება 5 მილიონი ჭირდება და ამ 5 მილიონში მარტო ჭიმაზე ნუ ვიფიო ვიფიკოთ ერთობლივია ამიტომ ერთად უნდა ვახსენოთ რომ ესე ჭირდება და მე ინფოს მუნიციპალიტეტს დავუმატებით მე დავიმატებ არის მე დღეს ვიზახი იმიტომ მინდა ეს მიზნობრივად ეს გაკეთდეს რომ რეგიონებში მუნიციპალიტეტ გამგებლეს აქ სოციალური ისა დაემატოთ 10000 იქნება 15 ის ნახა ჩვენ არ ვჭირდება მე არ ამაკ უფლება მაღალი მიღწევების სპორტის ვაკონტროლო ბავშვთა ფსიქოლოგია და ბრწყელი მაგრამ იქონდეთ იმ ექიმებს ჩვენ გადავამზადეთ უანგაროდ მაგის გარანტიას გაძლევთ აი ჩვენ თვითონ ჩავალთ რამდენი ფსიქოლოგი წავიყვა დოპინგი წავიყვა და რა პრობლემა მაგრამ რამდენიმე კაცი წავა ვინდაი ზაგი გიორგი წავიყვა და ჩაუტაი ამის გარანტიას გაძლევ რომ მოვწავ დავანახოთ რა დონეზეა და მომავალს ბიუჯეტში უკვე შემდეგ რო დაინახავენ რა კარგია მე რო უკვე თვითონ მოითხოვ მე ამას დღესაც ვითხო რომ იქ მინდა თანხა იყოს მე თანხა არ ჭირდება პირდაპირ ვიძახი რა მაგრამ არც ის არ ჭირდება რომ თქვენ თანხა მისცეთ მაგრამ ვიღაცა მტყუილად რაღაცაში დახარჯოს არამიზნობრივად იმიტომ მინდა მიზნობრივი დაერქვას რეგიონებს რომ რეგიონებში რომ ხულოში დღეს ბერძურომაული ძალიან მაგრებია ქარაში ძიუდო სკოლა იქ იყოს ეს თანხები და მწვდელმა გადაწყვიტოს როდის მე ჩავომიყოს თუ იქ ჩავიდე და პლუს თუ რამე არის იქ გადავამზადე მიწოვა სათქვი რომ მწვდელი უნდა იყოს კაი ფსიქოლოგი რომელსაც ჭირდება, მაგრამ ამას აღიარება უნდა, მაგრამ როდესაც ჩამოყავს თბილისში და კაი ფურშეც გაუკეთებს და კაი კოფებრი, ყველა წამოვა, მაგრამ ეს არ არის, არ მინდა რომ იყოს უბრალოდ შეხვედრა, მინდა რომ გულახდილი ის იყოს და იქ ვილაპარაკო დიმდოპის და ვიღაცას თითით დაუქნიო რომ შენ ფურასები რო დაალივნა დღეს გადაგარჩინე, იცი ზატებეგენი, ხო? ხვალე თუ არ ისწავლე, მაშინ კარგად იყავი. მაშინ ამას გავხსნი. მე დღეს ვმალავ ბევრ რაღაცას, მაგრამ ამასაც აქ საზღვარი. ამიტომ ჩვენ ისევ ამ რეგიონებზე და მე ვიცი რომ თუ კი გარდაბრის რაიონში ხა, ჩემი ძიუდოისტები აკეთებენ და ოპერაციის თანხაც აგვაქვს, რეაბილიტაციისაც, შეჯიბრზე წასვლისაც, ხო? ძალიან მაგრაც მიდის. ხო, ბატონო შოთაც იყო რაღაცა ღონიზებს ვატარებთ ხოში. ჩდებოდი ეგ თანხები, ხო, როდესაც ამიტომ ამობრო არის ყოველთვის ამას ხია კეთილი ნება. მეტი არაფერი. ჩვენ მზათავართ უანგაროდ ვემსახუროთ რაღაც ეტაპზე და მე ხა კი ბატონო, მიკროფონი ჩართ. ერთი წუთით დეპუტატებს არ არ შეკითხვა ქავატომაიას არ და მე შეგიძლია თქვენც გამოხდეთ. არ და მე არა მაგ შეკითხვა, მე მინდა ჩემი ემოცია გამოვხატო. მიუხედავად იმისა, ბატონო ზურაბრო, ძალიან ბევრ გაჭირვებაზე ვილაპარაკეთ დღეს, რაც ქართულ სპორტს აქვს და მითუმეტეს სამედიცინო მიმართულებით, ამის მიუხედავად ძალიან კარგი მოსასმენი ხო თქვენი დღევანდელი გამოსვლა. აი ამ ენთუზიაზმით, რომლითაც თქვენ ხართ, მე მგონია ყველაფრის მიღწევა შეიძლება. და მე მინდა კიდე ერთი პატარა ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომ იცოდეს თამსრე საზოგადოებამ, ბატონი ზურაბი მარტო სპორტსმენების ექიმი არ არის. მე როდესაც პოსტკოვიდური ტრავმა მივიღე პირდაპირი მნიშვნელობით, ბატონმა ზურაბმა დამაყენა ფეხზე, მაშინ როცა ვერ მოერია ვერც ერთი სპეციალისტი, ნევროლოგი და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა და ამიტომ მე ცოტა უფრო ახლოს ვიცი მისი დამოკიდებულება, პირად ურთიერთობებში ვიცი, რამდენად გულწრფელია ის ემოცია და ის ენთუზიაზმი, რაზეც დღეს ბატონმა ზურაბმა ილაპარაკა. ამიტომ სრული მხარდაჭერა მინდა გამოგიცხადოთ პირადად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ხო არ არის კიდე ხო არ გუნდა დეპუტატებს. რა თქმა უნდა მეც მოგესალმები ბატონო ზურაბ. დიდი ღვაწლი გაქვს სპორტის მედიცინაში, ამას ვაღიარებ. ერთი რა მინდა, რა მაინტერესებს ზურაბ. ეხლა ბიუჯეტები როცა მტკიცდება, ახლა წამყვანი ფედერაციები ამტკიცებენ ბიუჯეტს. თვითონ იქ გათვალისწინებული არის ბიუჯეტებში არა? ეხლა მე 19 წელიწადი ვიყავი მთავარი მწვრთნელი ისეთ ყველამ და ყოველთვის როდესაც ბიუჯეტი მტკიცდებოდა, იქ იყო პირდაპირ განსაზღვრული იყო პირდაპირ მედიცინისტვის პუნქტი და ამას ვაფინანსებდით, ვაფინანსებდა სახელმწიფო. იყო ეს პერიოდი. კი ბატონო. რა თქმა უნდა, მაშინ სპორტული მედიცინის ფედერაციაც არც არსებობდა, როგორც ახლა მახსოვს.
არ არსებობდა დღეის მდგომარეობით ეს გამორიცხულია ფაქტიურად შეგიძლიათ შეამოწმოთ 2012 წლის მერე ჯუდოს ფედერაციას ლარი არ დაუხარჯა 10 წლის განმავლობაში ხო ეს არის ძალიან კალათბურდება სათამაშო სახელმწიფო რომ მე რაღაც წეს ლეგიონერებს ზიარიან არა ვარ თორე ხვალე ბატონო ვიქტორ რომ მითხას იქაც ზათავარო იქ ბიჭებს ჩაუტარო რაღაცა თუმცა მაპატიე ბატონო შოთა დუდასანაძე არა გამახსენდა ის დუდასანაძე სერბებმა რო ისაკეთ მე ჩვენ დაუდეგით გვერდით რაღაცა დავატოზურავთ ხო ერთი სიტყვით ალბათ აი აქეთაც უნდა ვეძებოთ გზა მე ვფიქრობ რომ შენ რომ ცოტა გამოგითავისუფლდეს სვითარება და სიტუაცია რო გაგეუჯობესდეს ფედერაციები როდესაც ადგენენ და ეხლა მატება მართლა ისე არ უნდა გავიგოთ რომ უჭირს უკვე არის რაღაც სეგმენტებში სადაც უჭირს სპორტის სახეობებს მაგრამ გაუთხმაგებული ახლა თქვენ თუ გავიხსენებთ რამდენიმე წლის უკან რა ხდებოდა ქვეყანაში გაუთხმაგებულია ბიუჯეტი ახლა ნაგერ დამატებითი ბიუჯეტი ჩვენ მივიღეთ უკვე 44000-ით გაიზარდა სპორტის ბიუჯეტი კიდევ მილიონი ბოდიშით ხო 44 მილიონი გაიზარდა ნუ შემდგომში რა თქმა უნდა ახლა წლის ბოლოს შევდავამტკიცებთ მაგრამ ჩვენ უნდა ვეძებოთ ბატონო ზურაბ უნდა ვეძებოთ აუცილებლად ფედერაციებთან უნდა მოინახოს გზა აი ჯუდოს ფედერაცია არის აგერ აგერის ფედერაციის პრეზიდენტია ბატონი ვიქტორი აგერ პარასპორტსმენების პრეზიდენტიც აქ არის თვითონ შიგუნა გამოინახოს რესურსი დამერწმუნოთ რომ აი სופრო მიღწევადია ვიდრე დაუშვათ ცალკე ახლა იქაც რა თქმა უნდა დაფინანსება საჭიროა თქვენთან დაფინანსება მაგრამ აი თვითონ ფედერაციებმა უნდა გამონება უნდა იბოძონ მოდი ასე ვთქვათ რომ გარკვეულწილად იქ გარკვეული აი რომ ძალიან კარგი კითხვა დასვა რა კითხვა დასვა შენ აღიარებ მაგაზე რომ კითხვა იყო ყველაფერი უნდა იყოს გაწელილი და მე დარწმუნებული ვარ როდესაც იქნება გაწელილი და რაღაცა პუნქტებით იქნება გასასრული რომ ეს როგორ შეიძლება ეს მე წარმოუდგენლად მიმაჩნია მაგალითად შეჯიბზე წავიდეს და ექიმი არ იყოს ეს გამორიცხულია. ამას ჩვენ ვაკეთებდით ფედერაცია აფინანსებდა. ფედერაცია მიცოდა ძალიან კარგად რა სჭირდება მის გუნდს შეჯიბრზე რომ მიდის. ეს არის ექიმი აუცილებლად თავისი მედიკამენტებით ესე ვაკეთებდით ყოველ შემთხვევაში 19 წელი მე ვიყავი და ვიცი რომ რასაც ვაკეთებდი და ალბათ თუ დღეს ეს არ არის, ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა. თუ აი ამას რაღაცნაირად დააბალანსებთ მე გეტყვით რომ ძალიან ბევრ და მნიშვნელოვნების გადადგა წინ თუ აი ეს იქნება ესე კარგად ფედერაციების მიმართ მიერ განსაზღვრული აი ეს პუნქტი. როდესაც ტკიცდება ბიუჯეტი, მთელი წლის ბიუჯეტი, აი ბილეთებიდანაც იყოს საუბარი, ბილეთებზეც იყოს საუბარი და რაღაცა. იმიტომ არის ის 4 კვარტალი, რომ პირველ კვარტალში ტარდება. ეს შეიძლება მე ერთხელ დამიშოს წინა იმაზეც ვისაუბრეთ, წარმომადგენელი იყო აქ სამინისტროში და იქაც ვთქარი. პირველ კვარტალში იმიტომ განსაზღვრული ის ბიუჯეტი, რომ იმ კვარტალში უნდა იმ შეჯიბრებებს ზონა მიიღოს მონაწილეობა. თუ ის შეჯიბრზე არ გამომადგა მე ის თანხა, რაღაც მინდა მაშინ კვარტალი, თუ მეოთხე კვარტალში მივიღებ, მეორე კვარტალში რო შეჯიბრებები მაქვს სანდო წავიდეს. ერთი სიტყვით, ფედერაციების აქ უფრო მეტი მე მგონი პრობლემა და პრეტენზია უნდა ქონდეს ფედერაციების მიმართ. ფედერაციებმა უნდა განსაზღვრონ. ეხლა ჩვენ წინა იცი კარგად ძალიან ბევრი რამე გავაკეთეთ მედიცინის მიმართულებით, ჩვენ ისეთი კანონი მივიღეთ, მნიშვნელოვანი კანონი მივიღეთ, რომელიც აუნჯობესებს ექიმების ყოფას. იგივე იმით რა ქვია დაბეგრის თვალსაზრისით არ დაბეგრეთ ჩვენ და ამაზე ძალიან დიდი ეს პატარა თანხებთან არის მეგობრებო დაკავშირებული ეს არის აქ 200 300 შეიძლება 400 და უფრო მეტი 1000 ლარზია რომელიც გამოთავისუფლდა სამედიცინო პერსონალი იმ დაბეგრისგან რაც უნდა დაბეგრილიყო სახელმწიფოს ეს ჩვენ გავაკეთეთ წინა მოწვევის პარლამენტში ძალიან ბევრი ბრძოლა ლერი იყო მაშინ ხაბელოვი კომიტეტის თავმჯდომარე ეს საკითხი გადაწყდა ძალიან წინააღმდეგობები ჰქონდა ჩვენ მაშინ ფინანსთა მინისტრი იყო ხადური და კატეგორიულად დაუსვირო მთლიანად ჩავაგდებდით ბიუჯეტს თუ ეს საკითხი არ იქნებოდა მოგორებული ხარდაჭერა ეხლა სახელმწიფოს აქ კიდე გაიზღერა რომ აი სახელმწიფო რაღაცა სადა მე დამეწუნეთ რომ სახელმწიფო დღეს რო არის მომართული და მიზანმიმართულად არის ხარდამჭერი სპორტის ძალიან კარგად ვიცით ჩვენ რას ნიშნავს სპორტი აი აქ მიშამაც ისაუბრა სპორტის წილი ბიუჯეტში უნდა იყოს აუცილებლად და არის კიდევაც და იქნება მომავალში თუ ამას სწორად დაუდგებით გვერდში სახელმწიფო ამას აკეთებს ძალიან მიზან მიმართულად ძალიან სწორად ეტაპობრივად
და მე დარწმუნებული ვარ, შემდეგშიც უფრო უკეთეს იქნება თქვენი ბიუჯეტიც და თუ ეს იქნება დაბალანსებული, დამერწმუნეთ. ეს არის პირველი გზა, რომელიც შეგვიძლია ჩვენ გამოუმჯობესოთ თქვენი მდგომარეობა, რომ ფედერაციამ განსაზღვრონ რა სჭირდება. თუ ფედერაცია გამოვიდა და იტყვის, რომ მე მინდა და ამისთვის არ გადადგავს ნაბის, აი ამაზე უნდა ვიბრძოლოთ. ღონისძიებები თავისთავად ხადია, კარგია, მაგრამ ღონისძიებების პარალელურად უნდა იყოს დაფინანსებული და თქვენ უნდა გააკეთოთ, ფედერაციის ხელმძღვანელობა უნდა იბრძოლოთ იმისათვის, რომ თქვენ მოგცენ საშუალება, რომ იმ ბიუჯეტში, სადაც თქვენ წაადგენთ, იქ იყოს განსაზღვრული სამედიცინო მიმართულების დაფინანსება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონიშვილთა. მე გეტყვით ახლა უცბად, მადლობა იმ დაბეგვრას დაკავშირებით, მაგრამ მასში მყავდათ 15 ექიმი. დღეს ხავს 75 ექიმი. ზუსტად არა, მე რას ვამბობ, ზუსტად ხო და გავიგე და ნახე რა ხდება ბატონიშვილთა. ზუსტად იმ თანხებით, რომ ვიღაცას ეხა სიტყვაზე ველოსპორტი არ აქვს, შეიძლება რისკაცი რომ მუშაო ჩვენ ამდენი და ჩვენით ვადანაწილეთ, იმიტომ რომ მე წეღანაცა თქვი სტიპენდია, როდესაც 50% 100 ლარი აქვს, მე მაშინ რომ წავიდე, ხო? და მე არა ვარ შეუცველი, მაგრამ ეხა რა არის? მე მიფიქრია მაგაზე, რომ აი ექიმების იმაზე იქნება ჩემი ბრალია. მაგრამ ნუ რაღაცას ვამატებ, ანუ ვდგევარ და აი ეკრიბები ერთად და ვამობ, რომ მე გადაჭიღოს ასკურავას აქ თავის კლინიკა და მუშაობს და აქ თავის შემოსავალი ვიახოს აქ, მაგრამ მე ხომინდა რომ ამ ხალხმა იმაზე მეტი გააკეთა. თავისი საფენები, თავისი წამლები, თავისი დრო, ამაზე არავინ არ იმაშობა და მე ავდექი და ესეთ რაღაც ვიფიქრე, რომ მოდი ჯანმრთელობის გაუარესების გამო წავალ. და კერძო კლინიკას დავჯდებით და ერთად გავაკეთეთ მე და სამი კაცი დავჯდებით. და არა არა, ხო და რას უყურე, მაგრამ ერთ კვირაში ვარ დანიშნული ძიუდოზე, სოფიოზე თავარეკებად, ეს თავარეკება ის კი არის. კოვიდის მემაბარია ბატონო ზაზა. დოპინგსაც მევაბარებ. და ექიმი შეხა და ვერ გაყოლა ერთი წუთი, იმიტომ სულ დააკონტროლე, იმიტომ რომ არის იქა კონტინგენტი დაგხვდება. აი გარი ყველა ის წუთი. მაგრამ აქ რა ზევა ვიცი ბატონო შოთა, რომ აი ზუსტად სტიპენდიაზე ტატუ ახსენე ვიღაცა ტაქსოს ვიღაცა, მე იძულებული ვარ აი ეს გამოთავის მივიტანო ამ ბავშვთან, იმიტომ რომ მე მიტოვიდა რომ მოდი იყოს ხელფასი რაღაცა გავსადო 500 ლარი იყოს რაღაცა, სადაც ბევრი სპორტსმენი არ არის და ისა და ავიდეთ რაღაც 1500 ლარამდე, რომელიც როგორ შეიძლება 200 ლარზე, მე ექიმს ვერ მოვიყვან დარბაზში დიდი ღოში ნამდვილად ვერ მოვა თქვენ დარბაზში წარმოვარჯიზე იმ ხელფასს, მაგრამ მაინც მოდია, ხო? თუ არა და მომყავს საკეთკე და ამიტომ აი ესეთი რაღაც ძალიან ისეთი ის არის რა, არ მიყვარს წუწული, მაგრამ სულ წეგანაცა ვთქვი, ყველა ფედერაციის პრეზიდენტი სულ დაეტევა აქ. სულ დაეტევა რამდენი 58 აღიარებ ფედერაცია. მომზადნენ და ყველა მიქვა თქოს, მედიცინა თუ არ ჭირდებათ, მე დავიხურათ და პირე ხო და მაგას ვაო ბატონო შოთა. თქვა გეუბნები შენ, რომ შენი ასოციაცია უნდა განთავისუფლდეს ზედმეტი ტვირთისაგან. ეს ზედმეტი ტვირთი არის ის ფედერაცია ახლა, აი ახლა ვიქტორი აგერაკაძე და ვიქტორს ვეუბნები. მედიცინა ექიმი ხო შეიძლება გულს დაყავს, აუცილებლად ეყოლება, ხო? იმას ვინა ფინანსებს? თქვენაფისად აფინანსებს. აი ასეთი ანალოგიური უნდა მოხდეს. ყველა ფედერაცია, რომელიც არსებობს და არის წარმატებული ფედერაცია, მithumetes ეს უნდა შემოგეშველო შენ. ამან უნდა გამოგინთავისუფლოს ეს ტვირთი, რომელიც შენ გაწევს ახლა, როიძახი აი მიმყავს, ეგ მიმყავს. ესენი რა თქმა უნდა შენი ის არის, შენ ასოციაციის პრეზიდენტი ხარ და ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს. არავინ არ გეუბნება, მაგრამ მე გეუბნები, რომ გზა, ყველაზე კარგი გზა არის ეს. ძალიან ლამაზად არის, კარგად არის განსასაზღვრი ფედერაციის ბიუჯეტმა. გამო მე ახლა ერთ სამით არ მეპარება ეჭირო დაუშვათ ვიქტორი მაგას ვერ გამონახავს. იგივე მედიკამენტების თემას, იგივე იმისი რა ქვია ექიმის თემას, იგივე ძიუდო ვერ გამონახავს მაგას, იგივე ჭიდაობები ვერ გამონახავს, ყველა გამონახავს. თავარია რომ სახელმწიფომ სწორად დაინახოს მედიცინის მნიშვნელობა და მისი არსი. აი ეგ აქვს ჩვენ საუბარი, თორე ის რომ ახლა დიდ საქმეს აკეთებ და ის რომ ამას კოორდინაციას უწევ ამ საქმეს, ეს არ არის არახალია. ვიცი მე მახსოვს და ვიცი შენ რის გაკეთება შეგიძლია და რას საკეთებ, მაგრამ მე გეუბნები შენ, შენი ბევრი აი ეს პრობლემა რომელიც შენ გაქვს შესაძლებელია აი ამ კუთხით განანაწილდეს და დამერწმუნეთ რომ ძალიან ცოტა პრობლემა გექნება და უფრო კარგი იქნება და ეს ახლა ეს ცენტრი ამაზე ჩვენ საუბრობთ წლების მანძილზე. ცენტრი რო აუცილებელია და ეს გასავლელი გასაკეთებელია, ამაზე ორი აზრი არ არის. იყო რაღაცა წინააღმდეგობები არის, რაღაცა ისინი რა ქვია გადაწყვეტილებები მისაღები არის ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი და ამიტომ კერძო სექტორი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სახელმწიფო სტრუქტურამ დააფინანსო
ახსოვს. აი ამაშია უკვე სასაუბრო, გესმის და ეს სიღრმისეულად მე არ მინდა ამაზე ვისაუბრო, იმიტომ რომ წლების მანძილზე ჩვენ ამ პრობლემებს უყურებდით და მე გეუბნები შენ ძირითადად სად შეიძლება შენი ტვირთის ცოტა გამშეფსუნება. აი ხო და ეხა ზუსტად მაგას აი კიდე მივდიოდი რომ ახსნიშნა ხო ტანვარჯიშის ფედერაცია ვიგივე აღზე რატი. აქ რაზე მივედით რომ თანამედროვე ხა რო არ თქვა არ გამოდის რა მე რატო არ თქვიო. დღეს სპორტის ბაზრის კლუბიდან გამომდინარე ჭიდაობის ფედერაციას ქონდა ზუსტად ეგრე როგორც ვიქტორს რომ ეყიდა თავისვით რაღაცეები და ჩემთვის გაენთავისუფლა და კადეტები და ჭაბუკები ორჯერ დოპინგზე გადარჩნენ მხოლოდ იმიტომ რომ წინასწარ გავიგეთ ეგ ყველაფერი იმიტომ როგორც ყიდულობდნენ იაფიანს წეღა ბოგოთ ბატონს ასე თქვა ჩინურს და ჰაიტეჩი და ჰიტეჩი ერთი წერტილი არის განსხვავება ფირმაში ერთი არის ამერიკა მეორე ჩინური იმაში ტესტოსტერონი პროპიორატი ურევია რომელსაც არ გიწევს აი სად არა ბატონო შენ რას ვა ხო და ფინანსებზე მიდიარ ფინანსები გადავეცი მეთქი ჭირდება მონიტორინგი და შეიძლება არა ხო და მაგიტო მივდივარ არა ხო და ფედერაცია ექიმის გარეშე დაიწყო მაგისისა ექიმის გარეშე დაიწყეს მაგას ვიზახე აღარ მინდა და სამინისტრო მადგადა ოფიციალურად წესდებები რომ შეიცვალა იმ წესდებებში კიდევ იურიდიული ხელშეკრულებები შეიცვალა აგილაკარი ქალბატონი სპეციალურად დავიქირავეთ იურისტები რატო რომ ჭიდაობის ფედერაციას აეკრძალა მარტო ჭიდაობას ხო ესე იყოს ხო რა ეკრძალა რომ თვითონ ეყიდათ და ბიუჯბე პირიქით თან იმათ კონდათ და მე არც მომიმატეს არა იმათ ბიუჯეტი მომუმატეს შეკრებებზე მე არც ყვები დანამატეს და იმათ რაც კონდათ ის ჩემთან არ წამოსულა წავიდა სხვა რაღაცაში. ამიტომ ამოფრო მე იმიტომ მინდა რომ ყველა ფედერაციის პრეზიდენტი დაესო და აი ეგ რაცა თქვი ძალიან მაგარი რაღაცა თქვი. ყველა თქოს რომ ბატონებო მე მინდა 4 მილიონი ხო? მაგრამ 4 მილიონიდან მოდი ბატონი ზურამ გააკო მაგას ვამბო. და დღეს მე ჯიუდოში რომ დავხარჯე და ქემხიშვილი სულ მეკითხება რამდენი დახარჯე? 100000 არა 257000. იცი რა თქო ბატონო შოთა? ერთ დღეს ვიქტორ წარმოიდგინე ერთ დღეს 5 მენისკი გაწყდა. ერთეც აღარ ვამბო. ერთ-ერთ ქარელის ქართლის რაიონში ქართკახეზალი 5 მენისკი ერთ ვარჯიში რატო? იმიტომ რომ ჯერეთო შივრები იყვნენ. მე არა მართლა გეო სოციალური პრობლემაა. მეორე ცდელმა მოინდომა არა აღარ არა ერთ-ერთ რეგიონში ჩვენთან რა მარნეულის კიდე იყო ბავშვებს არ ყოდათ და სკოლა არა არა გითხრა რა იყო სოციალური არა გითხრა რა სამო ეკონომიური შობელს არა ის დახარო ვარჯიშის მერე აღედგინა და ბავშვებმა დამალეს მოვიდა დაღლილები და ვარჯიში და გაწმა. ხუთი ოპერაცია ერთ ეგვე ვარჯიშზე. ჯიუდოს ფედერაციაში. ვა მაგ რამდენი და ყველა საგარანტიო წერილმა დაკრეს ჯერთან ხარჩამერის მევის. ყველა საგარანტიო გეუბნები რატომ არ იმიტომ მინდა რომ მოვიდნენ. ყველასა დამაჭი და ვეთყვი პირში რა ხდება მაგათ პრობლემებს და როდესაც ეს გადავწყვიტე წაიხეთ მე დღესაც ვამბო. წაიღონ, მაგრამ დაღუპავენ. იმიტომ რომ მაგათ ყოველას თვითონ მოვენდომება რაღაცა ჰიტეჩის თუ ჰაიტეჩის წიდვა ანა იაფიანი ამისა და მე მირჩევნია რომ დოპინგთან და ქვეყანასთან მეც ვიყო მართალი რა თორე მაგი მაწყოს რომ ყველა თქოს რომ დღეს მე მჭირდება 100000 ლარი მედიცინაში 257 მე წეგრე მეფიქრა რომ მოდი 100000 ვიყოფინებ იმაზე მაგრამ ბიუჯეტი როდესაც მილიონი მაგ როცა 7 ბილიონი 700 მქონდა და ოლიმპიურიდან არაფერი და ნელი ხაბერმა ის რაღაცაში გადმომიგზავნა და მილიონზე ჩამოვედი მე დავჩერდი მე აპრილისთვის ფული არ ქონია ნახავ ეროდები რაღაცა რომ დაამტკიცეთ დიდი მადლობა მაგაზე და გალბატონი მინისტრი როდესაც იმასაც დიდი მადლობას გადავხდი მასაც მაგრამ მე ვამობრო როგორ შეიძლება ბიუჯეტი არ ეხილებოდეს და არ ვესწრებოდე მე იმ ფედერაციებთან იმათ უმატებ 4 მილიონს მე არაფერს არ ვიმატებ და რა არის ცი კარგად თქვი ზურო კახაბროში ყველაფერი არ შეეული მაგრამ ყველაფერი შეეულია დუდასანაძეს როდესაც სერბებმა წეღა და აღარა პრობლემა ქონდა და სულ დაიდაგე უთხე და დაამთავრე შენი სპორტი ზუსტად რამდენიმე აი სამქული არის მაგრამ რაღაც ხასიათზე მოყავ აბა იცის ვიქტორ მე გადაუსწრე მე უყიდე ჩვენ უყიდე შევამოდი იყო თემური ეგრე იგივე ფიგურული სრიალი ჩვენ არავის არაფერში არ თან ერთ რაღაცას გეთო ბატონო შოთა რა ყველა ზატომღაც გონე მოდი გავხსნათ კარტები და ვიდა 85000 ლარს უიღებ ლიცენზიიდან ფედერაციის რიში რა შეიგებს სპორტსმენის მომზადებაში ხო მედიცინის როლი არ არის იქა ლარი არავის გადარა მიხი პირიქით აკეთ ხარჯავთ ამიტომ მოდი რა მოვიდნენ აი ეს კომიტეტის სტომა იყოს დაჯდეს მინისტრის მოადგილეები სულ ყველა და პირში ვეთყვი ყველას ყველაფერს. ამიტომ არის თქვენი ხო და მაგიტო ვიზახე და ამიტომ გადავწყვიტე რომ ან უნდა ვიყოთ ისე როგორც ნახე ზურავ ან არ უნდა ზურავ ნახე ნახე სად მიდივართ
უკვე ლოგიკური საუბარი როგორ მიდის, ხედავ? მიდი ხარ. ძალიან კარგია. ჩვენ სახელმწიფოსთან კი არა გაქვს პრობლემა. პრობლემა გაქვს ფედერაციებთან. მაგას ვიცახე. ფედერაციებთან რო პრობლემა გაქვს, ეს უნდა მოაგვაროთ ფედერაციებთან, გესმის შენ და სახელმწიფო აი მე კიდე ვიძახი რა. ფინანსებით მართლა გასამაგებული და მართლა ყურადღების ცენტრში. ჩემთან არ მასულა გასამაგებული. ვერაფერს ვერ იმაზე. 2 მილიონი მქონდა და მილიონზე ჩამომიყვანა. კოორდინაცია, რომელიც თქვენ უნდა მოახერხოთ უკვე. თქვენ და მე დარწმუნებული ვარ, თქვენს გარეშე ფედერაციები ვერ გაკაჩავენ, ამიტომ თქვენ გააქვთ მაგის გამოცდილება. ამიტომ რაღაცა სისტემა ჩამოაყალიბეთ, ჩვენს დაგეხმარებით. იმათაც ვეტყვით. აგერ ფედერაციის პრეზიდენტი აქ არის. მარტო ფედერირებაში რა ქვია? იმაში პარლამენტში 4-5 ფედერაციის პრეზიდენტი არსებობს. ბატონო. გო და აქედან გამომდინარე, ჩამოყალიბდით კაცო, დაუკავშირდით ერთმანეთს. ვის აიდან მოხდეთ? მოხდეს გადანაწილება, თქვენი როლი, თქვენ გაინაწილეთ ესე რომ რაღაცა აი სადღაც არ დაიკარგოს რა, რაღაც არ დაიკარგოს სადღაც. არც ბიუჯეტი, არც ფინანსები და დამსახურებულად მიიღოს ეგ იმას და დამსახურებულად გასცეს ფედერაციებად. აი ეს არის ყველაზე მთავარი. ყველაფერში გეთახვე. გო და მე თქვენ დახვები, ვიმუშაოთ მაღაზე. მაღაზე ვიმუშაოთ. თუ საჭირო ჩართე დარჩება კომიტეტმა გააკეთოს მაგის ორგანიზება და შევიკრიბოთ ყველა ფედერაციის პრეზიდენტები შევიკრიბოთ და ჩამოყალიბდეთ როგორ იქნება უფრო უკეთესი მედიცინა, როგორ უნდა იყოს დაკავშირებული ფედერაცია, როგორ შეიძლება ფედერაციის ფედერაციაში ექიმის გარეშე იყოს. ექიმი არის ნომერ პირველი, მე მაგას გეუბნები. ბატონ კოტეს ის კონდეს. ყოველ წუთში ტრამვა არის მოსალოდნელი. ყოველ წუთში აქედან გამომდინარე იმის კურნალობა და იმის ეხლა უნდა იყოს კავშირი ორი აზრი არ არის. ამიტომ იძახი, ფინანსებიც რო იყოს ნორმალური და არ იყოს დაუშვათ რაღაცა პრობლემები ამასთან დაკავშირებით. უნდა მოხდეს ბიუჯეტის სწორად ჩამოყალიბება, სწორად დაგეგმვა, სწორად გადანაწილება. ექიმს რამდენი ეკუთვნის, სპორტსმენს რამდენი ეკუთვნის და მწვრთნელს რამდენი ეკუთვნის. ხელფასი სჭირდება თუ არ სჭირდება ექიმს? სჭირდება, ხო? ამიტომ უნდა გაითვალისწინოს როგორც აძლევს მწვრთნელს ხელფასს. ისე უნდა მისცეს ექიმსაც, იმიტომ რომ ექიმი არანაკლებია მწვრთნელზე. აი ეს უნდა მოხდეს, ზურა. თუ ეს არ მოხდება, შეგეკრი, შენ იტყვი რომ 70 კი არა, 120 იყავს, 200 იყავს. კი, იტყვი, მაგრამ პირდაპირ მიმართებაში რა უნდა შეასრულოს ექიმმა? უნდა ყოდეს პირდაპირ იმაში, რა ქვია, ფედერაციაში აუცილებლად ექიმი, რომელიც იქნება უზრუნველყოფილი ხელფასითაც, პრემიითაც და ყველაფერთაც. გაიხარით. დიდი მადლობა. რამეს აი ბოლოს ერთ სიტყვი და ბატონო. არა, სტიპენდიაზე სიტყვაზე ყოველთვის ახალგაზრდები რომ დავინახე რომ მაგას ახალგაზრდა. მე ხა ის ის არის. 100 ლარი მოვიკელი 7 თვის განმავლობაში. არა, გითხრა. და არა, მე დამეღუპა ერთი ექიმი, და ვიფიქრე რომ ის რაც დავიკელი მოვიმატე და ახლეს აღარ მომიმატეს. საერთოდ მომაკლეს ის თანხა. მაგას ვიძახი და ხა როდემდე უნდა ვიყო? ბატონო ზურა. ისვენთ. ერთ წუთი ძალიან დიდი მადლობა დეპუტატებმა, მე მგონი ამოწურეთ, მაგრამ შეიძლება ხო არ გაქვთ? არა. ესე ვქნათ. არა, ერთ წუთი ესე ვქნათ. თქვენ გეძლევათ ხოლოდ 2-დან 3 წუთამდე სუყოლას, ვინც გამოხართ რა, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ და თქვენ კიდე ჩაიწერეთ ხოლმე, ამათ ერთიანად უპასუხეთ. აიგინე. ცალ-ცალკე პოლემიკაში რო არ შეხვიდეთ, ამიტომ ძალიან გთხოვთ. აი ერთიან დავიწყო. ერთი წუთი სულ ჩვენი სოფლიო ანტიდოპინგური კოდექსი გვავალებს, რომ ნებისმიერ ინფორმაციას გავცეთ შესაბამის პასუხი, რაც შეეხება დოპინგს. შემოვიდა ჩვენთან ახლა ოფიციალურად ინფორმაცია, რომ ხდება ანაბოლური ანდროგენული სტეროიდების რეკლამირება და ამ სტეროიდებით სხვადასხვა ზოგი სპორტსმენის მომზადება, ზოგი არასპორტსმენის, ეგრეთ წოდებული რეკრეაციული ატლეტის მომზადება. და ჩვენ არა გვაქვს არანაირი საშუალება, რომ მათ გავცეთ ის პასუხი, რაც შეიძლება ამ დროს გაეცეს. კანონმდებლობის გამო, უქონლობის გამო უფრო სწორად. და როდესაც ახლა მინისტრის საათზე ქალბატონმა, მინისტრმა ქალბატონმა თეატრულოგიანმა განაცხადა, რომ ისინი მზად არიან და ინიციატივა უნდა ქონდეს კომიტეტს, მე ასე გავიგე. ძალიან გთხოვდით, ჩემი სურვილი არის ეს არ ვიცი რა მექანიზმით, მაგრამ რომ აღსრულებაში როგორმე მოვიდეს სასწრაფოდ, თორემ თუ შეუსაბამო მოგცა მსოფლიო ანტიდოპინგურმა სააგენტომ უკან დაბრუნება, რომ ჩვენ გავხდეთ შესაბამის კოდექსის მიმართ, იქნება გაცილებით ძნელი. ბატონიშვილთა ესწრებოდა იმ შეხვედრას, როდესაც იყო ემილიანო სიმონელი ჩამოსული, ზუსტად ასე განმარტა, რომ გაქვთ ახლა საშუალება, რომ აი ეს კანონი მიიღოთ, თორემ თუ მოგეცით შეუსამობა, შემდგომ ამ პროცესის უკან დაბრუნება ძალიან გაგიჭირდებათ. გასაგებია. და ჩემი თხოვნა არის, რომ თ
თუ შეიძლება რომ საკითხი ესე იგი მე მელოდებოდით ყველა ნიტო როგორ არის თქვენი საქმე ასე გამოდის აქამდე სად იყავი თქვენ და იქითა თქვენ დაიწყეთ ბატონი ირაკლიდა მე ვიცი რაც დაიწყე და რაც გავაკეთე ახლა მაგის მოყოლას ნაკლებად ვაპირებ მაგრამ იქითა კვირაში ბრუსულად მეორე კვირაში ანასასაციო კვირაში ჩვენ გვექნება კომიტეტის თემა ზუსტად მაგ საკითხებზე და ჩვენ კიდე პირველ რიგში ფეისბუქზე გავაკეთოთ განცხადება ერთობლივი რომ ზუსტად აი ეს ვიღაცები რომ ეგ ძალიან რო ელაპარაკოთ ხოლმე არ შეიძლება ზურა გისმენთ 3 საათია უკვე რა გისმენთ ბატონ ზაზას და ბატონ ვიკას მინდა ძალიან მოკლეს მივაწოდო ასოციაციის მხრიდან ინფორმაცია რაც შეეხება განათლებას ჩვენ ვიცით რომ ამის დეფიციტია ქვეყანაში და ამიტომ ასოციაცია მთელი წელი იანვრიდან მოყოლებული დაახლოებით 200-მდე ადამიანმა გაიარა გადამზადება ჩვენ გავუშვით ესენი ინტერის აკადემიაში რეგიონებში მათ შორის რაგბის კავშირთან ერთად ვახორცელებთ პროექტს რომ რეგიონებსაც ყავდეს გამზადებული კადრები გარდა ამისა საქართველოს სპორტული მედიცინის ასოციაციამ გურში გახსნა წარმომადგენლობა გახსნით რეაბილიტაციის ცენტრი დავიწყეთ ძვალსახსროვანი დაავადებების კვლევის დეპარტამენტის ფუნქციონირება და სოციალურად დაუცველ ბავშვებს ახლა სკოლიოზის პროგრამას თავაზობთ. რომ ჩვენი მასშტაბები და ფინანსური შესაძლებლობები დიდი არ არის და გორში ჩვენ სამედიცინო შემოწმება ქონდა ზესტაფონში, ზუგდიდში, ეს იყო სულად უსასყიდლო. ჩვენ ასევე ვმუშაობთ შიშილმო და სპეცსაჭიროების მქონე ბავშვებთან. ჩვენ რაც შეგვიძლია პირველ ეტაპზე ეს არის მხოლოდ შემოწმება, სამედიცინო შემოწმება, ის სტანდარტები რაც არის დასავლური, ამას მიუყვებით. შემდეგ გადავედით დიდ ნაკრებებზე, 13 სპორტსმენი შემოწმება ბერძნულ რომელ ჭიდაობაში და ორი ადამიანის გარდა ყველა იყო პრობლემიანი, აღმოჩნდა რომ 6 მოჭიდავე სათო ხედულობის პრობლემა ქონდა და ამ ჩეკაპებზე რადგან ლაპარაკობთ ჩვენ მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მოულოდნელი რაღაცა ძიმე პრობლემა გამოირიცხოს, ამიტომ ლაპარაკობთ ბავშვებზე და ჩვენ ვცდილობთ რომ ეტაპობრივად რაც შეგვიძლია პირველადი გასინჯვების ზონაზე მინიმუმ სოციალურად დაუცველებთან ეს გავაკეთოთ. განათლებას რაც შეეხება, გარდა იმისა რომ ადგილობრივად მიდის ეს სტაჟირების პროგრამები, ჩვენ საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტთან თანამშრომლობ და მიმართავთ ადგილობრივ საექს რომ გვიშვამდგომლოს დაფინანსებაზე, იმიტომ რომ სწავლა არის ძალიან ძვირი, მივედით იმ პრობლემამდე რომ ინგლისური ენა არის ციან და ვიწყეთ ასევე რომ ინგლისური ენა მაღალ დონეზე ვასწავლოთ ჩვენ მედიკოსებს რომ სერტიფიკატი აიღონ და უკვე სადიპლომო პროგრამებზე წავიდნენ აქ ვინც რეაბილიტაცია გაიარა და თქვით ექიმის დიპლომი არ აქვს ბატონ ზურას არ უყურს ხოლმე ამაზე ლაპარაკი მაგრამ ჩვენთვის განათლება არის პრიორიტეტი და ბევრს მუშაობთ ამ მიმართულებით და ბატონ ვიკას მინდა შევთავაზოთ თუ თქვენთვისაც იქნება საინტერესო რომ ეს სტაჟირების პროგრამა და გადამზადება და კადრები მოიძიოთ და შემდგომში დაასაბკოთ მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენ მზად ვართ რომ ვითანამშრომლოთ და მოგაწოდოთ და ერთობლივად გავზარდოთ მოკლედ ეს კადრები მადლობა. მე დავამატებ რომ გორისის ძალიან მომეწონა იმით რომ ჩვენ ბაკალავრები გავუშვით ის ხალხი რომელიც ჩვენთან მომეწონა სამი ადამიანი სასტუმროში ცხოვრობდნენ იქა ვიხდიდით სასტუმროს ხალხს და აპარატურა ჩვენ შევიდით. ანუ სამინისტროს და ოლიმპიოს არაფერი არ ქუჩება და რა იყო პრიორიტეტი ბატონო შოთა ქარელის გორის და იმის რაიონები და ბავშვები თბილისში კი არ ჩამოდიოდნენ ფიზიოზე. იქვე იყვნენ უთხეში და გვაკეთებით ისე რომ ვარჯიშე იქ სხირელის კლუბი თავისუფლების იყო ძიუდო ისე შეგველო რა რომ ბავში მოვიდო და გაიკეთებ და სწორად არის ტეიპირები ანუ ხელით კიოდა ფეხებზე დატვირთვას ვაძლევდა და ფეხით კიოდა ხელებზე და ანუ ბავში აღარ ჩავდა გამხელა იმიტომ რომ მე ხა პირდაპირ ყოველთვის ვაქცევ სოციალური მას რა ყურადღებას იმიტომ რომ იმ შობეს ის ფული ისევ შვილს მოახმაროს ვიდრე გზაში დახარჯოს ხა ცოტა არ დაჭდება მაგის ისა და ეს ამიტომ ამოფრო ისრაელები გაიედა ერთი ბავში რომელიც ყველაზე მაგარი იყო საერთოდ ნადალის აკადემიაში გაუშვით ესპანეთში ორი დღის წინ ქალბატონ რუსულთან თქვენ გიდოდოთ ხო მოკლედ. მე დიდი მადლობა მინდა ბატონ ზურაბს უთხრა. იცის ბატონმა ზურაბმა ყველა პრობლემაზე მას უკავშირდებით და ვეკითხებით ყველაფერს და ყოველთვის როგორც შეუძლია გვეხმარება ხოლმე. მე უბრალოდ მინდა გამოთქვა ახლა აზრი, რომელიც ახლა წარმოვიდგინე აი ეს სისტემა, რაც ბატონმა შოთამ ისაუბრა. თეორიულად ძალიან კარგია შეიძლება, მაგრამ პრაქტიკულად ახლა ჩვენ ფედერაციაში რომ დადგეს ესე საკითხი ხო ჩვენ არ ვართ ამის სპეციალისტები რა აღდგენით ის საშუალებები შევიძინოთ ან შეკრებებზე რა მივაწოდოთ სპორტსმენებს ამიტომ არ ვიცი ჩემი აზრია მაგრამ მე ვფიქრობ რომ ისევ იმ თანხების გამოყოფაზე რომელიც ბატონმა შოთამ თქვა
იქნებ ჯობია რომ ყველა ფედერაციისთვის რაღაც თანხა გამოიღოს და ეს თანხები ისევ იმ ცენტრს მიბარდეს რომელიც მე უშუალო ჩვენთან კავშირში იქნება то ჩვენ ამ საკითხს ვერ ვარეგულირებთ და ისე არ გამოვიდეს კიდე ბატონ შოთა ჩვენის 950000 დაგვჭება და პლუს დაგვემატება კიდე ექიმის შენახვა და წამლების ყიდვა და აი ესეც რო არ მოხდეს უბრალოდ მაპატიეთ თუ ზედმეტია კი ვის უნდა და კიდე იქ რაღაც ხელიათ თქვენ ხო არ გინდათ აუ რო შეხო არ გინდა Dizulat, samul pe CFS situa ga ak. Ara, bebi daro, psikologma ragatsa tkvas im problemi. Ara, nikitkhe da. Ara, egre kom shetakhvebuli to ro is problem rasats khedaos, sva qutkhit rugo sheileba kide davinakhot es chven. Psikholog isat chirdeba chven qolis voitsodera. Ki. მოგესალმებით, ფაქტიურად თავმჯდომარე, ფაქტიურად დეპუტატებო, აქ უბრალოდ ისეთ პრობლემებზე არის ლაბორატორი, რომ გადავწყვიტე, რომ არაფერი არ მეთქვამ რა ხა. ზურა მომთხოვა ორი სიტყვით ვიტყვი რაღაც. სინამდვილეში გულწრფელად რო თქვა, ჩვენი ურთიერთობა დაიწყო 2015 წელს და დაიწყო ასე რომ თქვა, მხოლოდ ერთი სპორტის მიმართ სიყვარული, სწორედ ბატონმა ზურაბმა იცის, რომ ანარი ფინანსური ინტერესი ჩვენ ამხრივ არ ქონია. ეს იყო უბრალოდ სპორტის მიმართ სიყვარულის დაკვირვება, რომ უბრალოდ სპორტსმენები შედეგებს ვერ აღწევდნენ მხოლოდ იმ მარტივი მიზეზის გამო. მე დიდ სპორტზე მაქვს საუბარი და განსაკუთრებით ოლიმპიურ თამაშებზე, რომ რაღაც ის მინიმალური რაღაც ძალიან ცოტა აკლდებოდათ უმაღლეს სინჯის მედლამდე. და მქონდა არერთ შეკრებაზე ვიყავით აბსოლუტურად უსასყიდლოდ, რა თქმა უნდა, უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ეს იმდენად კომპლექსური და რთული პროცესი ამას რაღაცა ერთი ჯადოსნური ჯოხის დაქნევით ვერავინ ვერ გააკეთებს, ვერც ერთ თვეში, ვერც სამ თვეში და ეს ძალიან ძალიან შრომატევადი საქმე. გარდა ამისა, საუბარია კადრებზეც, ანუ იმ ინტელექტუალურ რესურსზე, ვინც ეს საქმე უნდა აკეთოს, ხო, გულწრფელად. და ეს საკმაოდ ძვირადღირებული, ასე რომ ვთქვათ, ფუფუნება. მე არ მაქვს ლაპარაკი ისეთ ადამიანზე როგორც მე ვარ, მაგალითად, რომელიც სპორტით ცხოვრობს, ხო, მე შემიძლია რაღაცა ყველაფერი მოვიკლო, ყველა საქმე გადავდო და რაც შემიძლია, რა თქმა უნდა, და აბსოლუტურად უსასყიდლოდ ყველგან წავყვე, სადაც საჭიროა, მაგრამ როდესაც საუბარია იმაზე, რომ ეს დაინერგოს როგორც ინსტიტუცია, ესეთ შემთხვევებში სამწუხაროდ ჯერჯერობით მე ყოველ შემთხვევაში ამის როგორც რეალისტები, ვერც მატერიალურ და ვერც ტექნიკურ რესურსს ვერ ხედავთ დღევანდელ დღეს თუნდაც უახლოეს მომავლის პერსპექტივაში. უბრალოდ რაც არის მნიშვნელოვანი, ჩემი მაზურს ვიტყვით მოკლედ და ამით დავამთავრებ. ბოლო ოლიმპიურ თამაშებში უბრალოდ არაეთიკურია ჩემი მხრიდან სპორტსმენების სახელების და გვარების გაჟღერება უმაღლეს სინჯის მედლამდე, ჩემი აზრით, უმაღლეს სინჯის მედლამდე, ან ორი ვერცხლი გვაქვს და ორი ოქრო უნდა გქონოდ და ორი მეტი ოქრო უნდა გქონოდ და ჩემი აზრით მარტო ეს დაგვატყდა და სხვა არაფერი. უმრავლესი მადლობა, რო ასე რომ ვთქვათ, გამარჯვებული და ისეთ შეკრებაზე, სადაც პროფესიული აზრის დაფიქსირების საშუალება გვექნება, დიდი სიამოვნებით დავესწრები, ვინაიდან 2016 წლის 24 ოქტომბერს თარიღიც კი მახსოვს, ჩვენ დავწერეთ ერთობლივად ეს პროგრამა, მათ შორის პრეზენტაციას, თუ რა იყო საჭირო, როგორ იყო საჭირო, მაგრამ სამწუხაროდ 2022 წელია და ჯერჯერობით ამხრივ ვერაფერი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ მე არავის არაფერს არ ვაბრალებ ჩემი თავის გარდა, ანუ ყოველთვის ჩვენშია პრობლემა და შესაბამისად ვერ წავწიეთ ეს საკითხი წინ. მადლობა ყველას. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. ხო არ გინდათ ვინმეს? არა, რა. დიდი მადლობა ბატონ ირაკლი მოწვევისათვის და მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ საზიზღარი ვარ, ესე ვიტყვი რა და ვიტყვი ესე. აი დამთავრდა სოფლიო ჩემპიონატი და ვერ ავიღეთ ოქრო. რა? ვინმე გააკეთა ანალიზი? ისევ დაველოდებით იანვარს, რაღაცა კარგ მეკლეს, მერე დაველოდებით რამდენი იქნება ბიუჯეტი, მერე ვიჭრო, ვიღაცა გაჩუმდება, ვიღაცა არ გაჩუმდება, ვიღაცა მიიღეს და მე ისევ ისე. არა. აი მანალ მიზეზების აღმოფხვას რატო არ ვაკეთებ? ამაზეა ლაპარაკი რა. ამიტომ მე თხოვნა მაქვს სამინისტრო ოლიმპიური და თქვენ კომიტეტი ცალცალკე კი არა, ერთად შეხვდეთ, რომ ერთად ვილაპარაკოთ ამ პრობლემებზე, ამ მიზობრივ პროგრამას, რომ ყველა მაგიაროს, რომ ბავშვთა გამოკვლევა საჭიროა, ყველა მაგიაროს, რომ რეგიონებს მიეცეს თანხები, რომ ეს ბავშვები იკვლიონ, ყველა მაგიაროს, რომ კვები დანამატების საჭიროა, ყველა მაგიაროს, რომ ექიმი ჭირდება და ბიუჯეტში ჩაჯდეს ეს ყველაფერი, ყველა აგიაროს, რომ მეგობრულ დონეზე კი არ იყოს ავერსის კლინიკაში, არამედ კლინიკა ავაშროთ კი არა 10 და მე თავარი რასაც ვიზახი უბრალოდ სირცხვილია და სუბაზრის კვლევაზეა ლაპარაკი ბატონო ზაზა
ერთი ბაზა მე მგონი ან ბაკურიანშა ზღვაზე ეკუთრის ამ ოლიმპიურ გუნდს. მახსოვს როგორ ვემზადებოდით ხოლმე ბატონიშო და ხეები და ავიც ხედი და იმ არ შეიძლება რა. სირცხვილი არ უნდა ვიგებდეთ გეუბნებით და ყოველთვის ვერ მოიტანს კოკაცხალს და აღარ გეყოლებ ეს ტალახას და ეს ტალანტებით სანამ გაიზრდებია და მედიცინა არ ეყოლება გვერდში. შეიძლება ტალანტის ხარჯზე გეუბნებით ჩვენ ვეღარ ვიქნებით. მე მოგთხოვენ ყველანი პასუხს. აი ეს არის ჩემი მადლობა და გულისადილი და სურვილი. დიდი მადლობა მოწვევით. Zura, ak, roicul de Andarbași, zazast, cum s-a zis, ostaș, s-a lucrat, a fost zani și etat, treba, colaper. Me, zalen, didi malu, am ida, mogi ha tot suholas, ceni comitatis cevreps, albat, orive, sakit his musmen, unda mi i got snobat, da, rogot spirul sakit ze khovet, a se am sakit tandak au șirebit, unda mu albat, ce se picrobda, mere, kit ha tot comitatis cevreps, albat, unde vtrovot, Chandatsvis komitet, regionalul komitet, ganatlebis komitet, ai bavshta samedicino shemotsvebis saketan dakavshirebit, ikneba ertobliva chamoqalibdet da ragatsa adgilobri martvelobebshi gavxsnat es tema da gavides adgilobri martvelobebshi. Albat, albat ai komitete baton zazda, tken komiteti ikneba ert-erti qolaze tsamqvani, albat, imetoro ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ თვითონ ძანეთ და მოდით ამ საკითხს ერთხელ კი არა ბევრჯერ დაუბრუნდეთ და გავაკეთოთ ეს. ეს რაც შეეხება დოპინგის საკითხს ალბათ ჩვენ გასული ცდომას ერთს გავაკეთებთ და არა მარტო დოპინგის ორი საკითხი გვექნება იმ კომიტეტზე და ეს საკითხები ორივე უნდა გადავწყვიტოთ. ამიტომ მე გთხოვთ აპარასტოლო სამინისტრომ სამინისტროსთან მოამზადოთ შენიშვნები თუ რამე არსებობს ამ დოპინგთან დაკავშირებით ან თუ შემდეგ სხვა საკითხთან დაკავშირებით და ეს ორივე საკითხი მოამზადოთ და გავიტანოთ გასული ცდომაზე. ერთდღიანი გასული ცდომა გვექნება ჩვენ და კიდე რა მინდა ვთქვა, ალბათ რა ვიცი ორი წელიწადია აქავარდა ერთი ფედერაცია მოვისმინეთ, მე მგონი ჩვენ გააკეთეთ გრაფიკი და ყველა კომიტეტის თომაზე მინიმუმ ერთი ფედერაციას უნდა მოუსმინოთ რა. ყველა კომიტეტის თომაზე უნდა იყოს მინიმუმ ერთი ფედერაცია, ოღონდ საფუძვლიანად თუ საჭიროა მედიცინაც მოვიწვიოთ და სხვა ვინც იმ ფედერაციას სჭირდება დაუშვათ და გავაკეთოთ ეს გრაფიკი. ვიღაცებს მსოფლიო ჩემპიონატები დამთავრებული აქვთ, ვიღაცებს ეკრება და ანგარიში მოვისმინოთ, გავიგოთ პრობლემები. მე მაინტერესებს ძალიან რა პრობლემებია, იმიტომ რომ ეხლა ორი ფედერაცია მოვისმინეთ და ეს ყველაფერი მე 2000 წელს მოსმენილი მაქვს. და რაც შეგვეძლო გავაკეთეთ ის დოპინგის დიდ ოჯახს შეუერთით, მაშინ თავის დროზე და რაღაც დაიწყეთ ქმედებები. და ამიტომ გავიგოთ რა ხდება ფედერაციებში რა მდგომარეობა, მაშინ ბიუჯეტი 1.5 მილიონი იყო, ეხლა 150 მილიონია და პრობლემები იგივე პრობლემებად რჩება. ამიტომ გავიკეთოთ ყველაფერში, გავიგოთ რა არის, როგორ არის და თუ საჭიროა რაც ეხება კომიტეტს, მაგრამ რაც უნდა გააკეთოს, რეცეპტი გამოწეროს, გამოწეროთ ეს რეცეპტები. დიდი მადლობა ყველას მობრძანებისათვის და თქვენი საძულფასი დრო დავიკავეთ ამისათვისაც, ბოდიშს გიხდით. შემდეგში უფრო ესეთი გვექნება კომპაქტური.